მშვიდობისა, საქმიანად ვიწყებთ დილას ტელეპიროლზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად დღეს 13 იანვარია და საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის ჩვეულად მომზადებული. 560,645,083 ლარის C-ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებს ვადა გაუვიდა. ამის შესახებ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს 2018 წლის 31 დეკემბრით დასრულებული საანგარიშო პერიოდის კონსოლიდირებული ანგარიშგების ფინანსური აუდიტის ანგარიში წაიკითხავთ. დოკუმენტის თანახმად სოციალური მომსახურების სააგენტოს სხვა დანარჩენი მატერიალური მარაგების ანგარიშზე 31 დეკემბრის მდგომარეობით 2018 წლის ბოლოზე არის საუბარი. აღრიცხული აქვს C-ჰეპატიტის მართვის პროგრამის ფარგლებში 560,9 მილიონი ლარის მეტი ვადაგასული მედიკამენტები. საუბარია შემდეგი რაოდენობის ვადაგასულ მედიკამენტებზე 1222 ცალი ინტერფერონი, 5547 რიბავირინი, 2268 ზეპატიერზი, 16824 სოვალდოსი და 205,003 ჰარვონსი. რატომ გაუვიდა ვადა C-ჰეპატიტის მედიკამენტებს დაავადებათა კონტროლის ცენტრის გენერალური დირექტორი ამირან გამყრელიძე ამ კითხვაზე საპასუხოდ აუდიტის სამსახურის დასკვნას გამოეხმაურა და ამბობს, რომ სოციალური მომსახურების სააგენტოს სხვა დანარჩენი მატერიალური მარაგების ანგარიშზე 2 წლის წინ 31 დეკემბრის მდგომარეობით ჯამში აღრიცხული C-ჰეპატიტის მართვის პროგრამის ფარგლებში სწორედ ამ თანხის 560,9 მილიონ ლარზე მეტი ვადაგასული მედიკამენტი იყო და იქვე ამბობს, რომ საზოგადოებაში არასწორი ინფორმაცია თითქოს ამ თანხის მოცულობა სახელმწიფო ბიუჯეტიდან იყო განხარჯული. რა პრობლემები ჰქონდა რეალურად პროგრამას და რატომ გაფუჭდა წამლები, ამაზე იქნება აკაკი ზოიძე ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. ჩვენ 4 ოქტომბერს ოფიციალურად გავახმოვანეთ მშენებლობის დაწყება. ახლა ვართ საწყის ეტაპზე, რომელიც არის ნელი პროცესი და მოიცავს შემოწმებას. ამ ეტაპზე კი მიმდინარეობს ხიმინჯების დაყენება. ეს არის ყველაზე მთავარი ფაზა თანხითაც და დროის თვალსაზრისითაც. 2020 წლის იანვრის ბოლოდან კი დაიწყება გაფართოებული ფრონტით მუშაობა. SPI ჯგუფის ხელმძღვანელმა ირაკლი კერვალიშვილმა Forbes Georgia-ს მთავარ რედაქტორთან ინტერვიუში ისაუბრა. ამ ინტერვიუს კიდევ ერთ ნაწილს, რომელიც სასტუმრო კოსტეში ჩაიწერა, დღეს საქმიანი დილის ეთერში შემოგთავაზებთ. სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი 2019 წლის ბოლოდან ან 2020 წლის დასაწყისიდან უნდა მოქმედებულიყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჯანმრთელობისათვის საშიში ქიმიკატები დამუშავებული სათამაშოების ბაზარზე მოხვედრა მკაცრად უნდა გაკონტროლდეს. შესაბამისი რეგლამენტი მომზადებულია და ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული შესაბამისი ევროდირექტივის მიხედვით ევროკავშირის საუკეთესო პრაქტიკა უნდა გაითვალისწინოს. ამოქმედება თუ არა რეგლამენტი დათქმული ვადების მიხედვით და რა ეტაპზეა დღეისათვის ის მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად განიხილავს სტუდიაში რატი ობოლაძე სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსის მოადგილე შემოგვიერთება საქმიანი დილის ეთერში. ეთერში ველოდებით გიგა კობალაძესაც, საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელს ბექა ბაციკაძე უმასპინძლებს. ჩვენი სტუმარი დღეს 2019 წლის ანგარიშს წარმოადგენს და ასევე ისაუბრებს იმ საფრთხეზე, რომელიც მათ შორის ამ სფეროშიც ოკუპანტი ქვეყნის აქტიურობით იქმნება. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით ყველას ბედნიერ და ბარაკიან კვირაულს გისურვებთ. დღეს 13 იანვარია. ვიწყებთ საქმიან დილას და ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა კარგად უწყის ჩვენი კრიტიკული დამოკიდებულება იმ თავითვე სახელმწიფოს სრულიად არა თანმიმდევრულ ჯანდაცვის პოლიტიკასთან, მეტწილად მის დაფინანსებასთან დაკავშირებით, რომელიც საჯილდოა ვქვათ იქცა ბოლო პერიოდში დაფინანსების მოდელის ცლასთან დაკავშირებით, რაც თავის მხრივ სახელმწიფო ბიუჯეტში არსებულ დეფიციტს უკავშირდება. კლინიკების მიმართ დიდი დავალიანების მქონე ბიუჯეტი 2020 წელს უკვე საბოლოოდ ამბობს ვარს დაფინანსების გარანტირებულ ძველ მოდელზე, რომელიც ისედაც არც რთულად იყო განჭრეტადი, რომ ადრე თუ გვიან დასრულდებოდა და დასრულდებოდა ორი მიზეზით. ამისი საკმარისი ფული არასდროს არ არის და ეს უძირო ქვევრია და მეორე მიზეზი სახელმწიფო აპარატის მონიტორინგის და ზედამხედველობის შეუმდგარი
მონიტორინგია, მე ესე ვთვლი, რომელმაც ვერ გააკონტროლა, ან გააკონტროლა კორუფციულად კლინიკების დაფინანსება. ასე დაფინანსებას არათუ საქართველოს, არამედ რეალურად მდიდარი ქვეყანაც ვერ აუდის და ეს გამოჩნდა ძალიან ბევრი სხვა ქვეყნის მაგალითზე. მათ შორის შეერთებული შტატების და სომხეთი არ მომყავს მაგალითად, რადგან სომხეთთან ეკონომიკურ წინსვლაზე პაექრობაც კი ჩემთვის მიუღებელი და დილეტანტურია. ასევე ორი მიზეზით სომხეთს საქართველოსთვის არც ერთ პარამეტრში გაუსწრია. ჯამში ერთად მივჩანჩალებთ და მეორე თემა სომხეთზე არ ამგონია იყოს სწორი საქართველოს ედრებოდეს მეზობელ სომხეთს განვითარებაში საზომად და შესაძლებლად სრულიად სხვა ქვეყნები უნდა ავიღოთ, მეტად განვითარებული, მდიდარი და ჩამოყალიბებული ევროპული ქვეყნები. აი რაც შეეხება სომხეთს, თუ ის მდიდარი და ბარაქიანი იქნება, რასაც ჩვენს ყველა მეზობელს ვუსურვებ, ერთის გარდა იმ ერთმანჯერ ტერიტორიული სტატუს კვო აღადგინოს და მზად ვარ ჩემი გვარი გიორგი რუსად გადავიკეთო. ხო და რასაც ვამბობდი, რაც მეტი მდიდარი მეზობელი გვეყოლება, მათ შორის სომხეთიც, მით უკეთესი ჩვენი ეკონომიკისთვის, ასეა ცალატანემ და ამოვწუროთ ეს ბაზარ ვაგზალი სომხეთთან ეკონომიკის პაექრობაზე. რაც შეეხება მედიცინას, აქაც ორიოდი სურვილი მაქვს, იმედია სელექციური კონტრაქტირების და ინდუსტრიასთან აქტიური კომუნიკაციის მიღმა საქართველოს მთავრობა და კონკრეტულად კი ეკატერინე ტიკარაძის უწყება სადაზღვევო კომპანიების მეტ ჩართულობას უზრუნველყოფს ამ თემაში, ჯანდაცვის დაფინანსებას გულისხმობ. რადგან აქ არ მხოლოდ სერიოზული დაზოგვის რესურსს, არამედ სერიოზულ ინტელექტუალურ და ექსპერტულ რესურსსაც ვხედავ, რომელიც მეტად გამართავს და უფრო სისტემურს გახდის ჯანდაცვის დაფინანსების არსებულ მოდელს, მთლიანად სისტემას, რომელმაც გასულ კვირაში მორიგი დარტყმა მიიღო და მგონი თლად პირდაპირ ვერა, მაგრამ ირიბა თამაშიც მედია დაადანაშაულეს. თემა ეხება C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამას და მის მიმდინარეობას, რის შესახებაც უფრო სწორად ამ კურნალობისთვის საჭირო მარაგების სწორად მართვაზე კრიტიკული დასვნა 2018 წლის მონაცემებზე დაყრდნობით დადო სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა და არა რომელიმე მედიამ. აუდიტის სამსახური ხარვეზებთან ერთად მიუთითებს 9 მილიარდ ლარზე მეტი მედიკამენტების ვადის გასვლის გამო ჩამოწერაზე, რაც უნდა მოხმარებოდა C ჰეპატიტის პროგრამის პოტენციურ მონაწილეებს. მე მაინც შეგახსენებთ, რომ ეს კურსი 64,000-ზე მეტმა ადამიანმა გაიარა წარმატებით, თუმცა ეს არ მოიცავს სრულად ადამიანთა იმ რაოდენობას, ვისაც ეს უმძიმესი სენის ჭირს და სამწუხაროდ ამ 64,000 ადამიანშიც თუ არ ვცდები, არიან ისეთებიც, ვინც კურნალობა ბოლომდე არ მიიყვანეს. მოკლედ პრობლემები ამ მიმართულებითაც ბევრია და ჩვენ გვახსოვს ოპოზიციის ცალკეული წარმომადგენლების და ექსპერტთა წარმომადგენლობის მოსაზრებები, რომ ტემპი ელიმინაციის პროგრამის დაფარვისა არ იყო შესაფერისი და ის აუცილებლად გამოიწვევდა იმ შედეგებს, რაც შესაბამისი მედიკამენტების ვადაგასულობის გამო ჩამოწერას დასჭირდა. ასევე იყო პრობლემები დაფინანსების მოდელთან მიმართებაში და ღია კრიტიკა. რაც შეიძლება ცალსახად ითქვას, ეს არ არის სახელმწიფო ბიუჯეტის პირდაპირი ზარალი. ეს არის იმ დახმარების, რაც გნებავთ ის დააუძახეთ, გრანტის, უფრო მარტივად იმ საჩუქრის ნაწილი, რომელზეც ცხადია იხარჯება გარკვეული რესურსი ბიუჯეტიდან, რომ ამ მედიკამენტების ხელმისაწვდომიდან დაწყებული დასრულებული სრულფასოვანი მკურნალობით ყველასთვის, ვისაც სჭირდება, იყოს უცდომადი. თუმცა ფაქტია, რაღაცა აქაც დავაკელით მიდგომებში და ეს მეტწილად მაინც პროექტის უნიკალურობას უკავშირდება, რადგან რეალურად საქართველო არის სწორედ პიონერი ამ ტიპის პროგრამის განხორციელებაში, ამიტომაც ჩემი მოსაზრებაა, რომ ჩვენი საქმიანი დებატები უნდა მივმართოთ იქით, რომ ეს პროექტი არის ცალსახად კარგი, მას აქვს კარგი შედეგები. ეს არის დახმარება შეერთებული შტატების ერთ-ერთი ფარმაცევტული კომპანიისგან. ამ კომპანიას გელეადი ქვია თუ არ ვცდები და ეს მათი საჩუქარია და ჩვენი დებატები და შემდგომი სწრაფი გადაწყვეტილებების მთავარი გზავნილი უნდა იყოს, როგორ გავხადოთ ეს მართლა ძალიან კარგი პროგრამა, უფრო ეფექტური და ხელმისაწვდომი ყველასთვის, თუნდაც საბიუჯეტო სახსრების მეტად და უფრო ეფექტურად გამოყენებით. რომ არ მივიღოთ 9 მილიარდიანი ჩამოწერილი საჩუქარი, საკმაოდ ძვირფასი.
ჯერ კიდევ საკმაოდ ფასობს ეს წამლები საზღვარგარეთ, მიუხედავად იმისა, რომ მათი ფასი 2015-დან გნებავთ 2018 წელთან შედარებით ცადია შემცირებულია და მომწოდებელი, როგორც ამას ოფიციოზი ამბობს, საკმაოდ კმაყოფილია საერთო იმ სტატისტიკით, რომლითაც ვერ შედეგობრივად და ვერ სხვანაირად ვერ ვიქნებით კმაყოფილი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ. მე კატეგორიულად ვემიჯნები ასევე საკითხის პოლიტიზებას და პროგრამასთან დაკავშირებით ვრჩები C-ჰეპატიტის პროგრამის გულმხურვალე მხარდაჭერად და ყველას ვთხოვ, რომ მათ შორის BMG-ის პლატფორმებიც საზოგადოების მეტი ინფორმირებულობისთვის უფრო აქტიურად გამოიყენოს სწორი და ეფექტური შედეგების მისაღებად და არა მედიის დასადანაშაულებლად არასწორი ინფორმაციის გაშუქებაში, რომლის წყაროსაც აუდიტი სახელმწიფო სამსახური წარმოადგენს, რადგან დღეს ჯანდაცვაში არის პრობლემა და მათ შორის ამ პროგრამის ფარგლებში. ეს არსებული რესურსების მათ შორის მარაგების მართვის ხარვეზებია, ხარვეზები ზოგადად მენეჯმენტში და ხედვებში, რომელზეც სახელმწიფო არ არის შეთანხმებული, მე სრულად მიდგომაზე ვსაუბრობ და არა მხოლოდ ელიმინაციის პროგრამაზე ცხადია, სახელმწიფო არ არის შეთანხმებული საერთო თამაშის წესებზე და მოქმედების შედარებით მრავალწლიან გეგმაზე და უმთავრესი მაინც არსებული რესურსების და საკომუნიკაციო უნარების კატასტროფული ნაკლებობაა, რაშიც მერწმუნედ გაცილებით მძიმე შედეგები გვაქვს, ვიდრე ელიმინაციის არაჩვეულებრივ პროგრამაში, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და სტოპ-C არის ის და იქნება ჩვენი მთავარი გზავნილი ამ პროექტთან მიმართებაში ყოველთვის. საახალწლო პაუზის ოჯახური და პროფესიული ადაპტაციის შემდეგ რადიო თავისუფლების დახმარებით მაყურებელთა და ინტერნეტ მომხმარებელთა წინაშე კვლავ გამოჩნდა ჩვენთვის საყვარელი ადამიანი, ექიმიც, ყოველს ჯანმრთელობას გისურვებთ. ვაჟა გაფრინდაშვილზეა საუბარი, ექიმმა ვაჟამ გადაწყვიტა თანამისაკნეთა მონახულება, რომელთანაც ერთად იყო დატოსაღებული ცხინვალის იზოლატორში. მე აღარ განვრცობი მეც ვაჟა გაფრინდაშვილის და მისი ოჯახობის თემაზე. ჩვენ მასთან შეხვედრას Forbes-ის გალა მიღებაზე ვგეგმავთ, რომელიც 7 თებერვალს გაიმართება, თუმცა ერთს გეტყვით, როგორც ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქე, ოჯახიშვილი, თავად მამა და მოსიყვარულე, ჩემი მეგობარ ნათესაობისა თუ ამ ქვეყნის მოქალაქეებისა, რომ ასეთი ადამიანი და პიროვნება, რომ არის ჩვენს გვერდით, ვაჟა გაფრინდაშვილს გულისხმობ, უბრალოდ არის ძალიან მაგარი ამბავი და ძალიან კარგი. კარგი, ვნახოთ, მოდი რადიო თავისუფლების ძალიან მაგარი გუნდის მიერ მომზადებული ვიდეო ვაჟა გაფრინდაშვილის ვოიაჟთან დაკავშირებით. ვაჟა გაფრინდაშვილის ვოიაჟთან დაკავშირებით საოკუპაციო ხაზთან. მე უთხარი კიდევ ასა თავიდან, რომ შენ თუ ციხეს წაგიყვანეს, მეთქი არც მე მოვაწერ ხელს და მეც წამოვალ მეთქი და რა მითხრა ისი? სადიოში და შენ ცოლშიც მიხედე, შენ თავს მიხედე, ოცმო. რაღაცა იქნება, ყველაფერი გამოსწორდება. ვერ მოვასწრებთ ამ მშვიდობება ისე გამიყვანეს კამერიდან, მეგონა რომ გადამოგვუნებდნენ და არ მომცეს სხვების დამშვიდობების საშუალება. იცის რა ჩადიხარ? არა. როგორ ფიქრობთ, როგორი ემოციით დაგხვდებათ ეს? ალბათ გავხარდება, არ ვიცი. მე გამეხარდებოდა ხა. ასე უცბად თავზე დამატეს. არა, კაცი. დაგირეკა? როგორა? კარგად, როგორ ხე შეტე? დაგირეკა შემამე. ვალერიკომ დამირეკა, ვალერიკო. მოდი შენ. დაგირეკა? ჩემო ბიჭო დავირეკა ხო. როგორ ახარ მითხრა? როგორ გამოვახცე? რომ მოდიოდი ამერა თქვა. რატო არ მოგეთქვა, აბა? შოთის მე გადავწყვეტ. სახეზე კარგად ჩახარ. ხო, ამას პირველი ვინ იგებს? იგივე ეს იქ პატიმრები ვიყავით. იქაც ძმობას გვიწევდა, იქაც ისეთ სიყვარულს გვიწევდა, რომ არც ვერც ვიგზენით იქ რო პატიმრები ვიყავით, აქ თუ მithumedes ასლაპარაკობ. ამის დანახვა ჩემთვის პირველ ამესანიშნავს. პირველივე წუთებიდან უკვე ადამიანის შინაგან ბუნებასაც ხედავ რა, იგებ მაშინ ვთქვა, როგორი პიროვნება არის და რა როგორ შეიძლება რომ მე შემდგომში მასთან ურთიერთობა.
სამწუხაროდ შეიძლება იმდენის დროს და საშუალებაც არ ქონდეს, რომ ყოველდღიური ურთიერთობა ქონდეს სამწუხაროდ, მაგრამ ალბათ მე ვთვლი, რომ ერთი კარგი მეგობარი უკვე გორის რაიონში მყავს. შოთეკოსაც ასევე ჩემი იმედით წესით უნდა ქონდეს. შემოვიდა, ეხლა ამასთან ერთად ბატონ ვაჟასთან ერთად ერთი იყო კიდე და ნაცემი იყო, ძალიან ნაცემი იყო და არ იცოდა რუსული, ხო არ იცოდა იმან რუსული და რო ელაპარაკებენ უყურებს ყურმს, ახლა ისე უყურებს გაშტერებული და მივხვდით და ეხლა ბატონი ვაჟა მოსდევდა უკან, თან სიგარეტს ჰქონდა გაყიდებული ესე და ვიცახი ეს ვიღარი კაცო რა შეხედა, ან უფროსი მოიყვანეს ვიღაცა, ან რაღაცა. გააღეს შემოიყვანეს ესეც. ჯერ ჩუმად ვიყავი ხმას არ ვიღებდი, ეხლა როგორ ეხლა კაცო ესე ადამიანი შეატყობ ეხლა გლეხია, ინტელიგენტი ადამიანია, ხო შეატყობ ეხლა რა და მე თქვი შემოგზავნილია საერთოდ ხმას არ ვიღებდი რა და მე უკვე რო ლაპარაკში უკვე რო გავეცანით ერთმანეთს მე ორ დღეს თქვი უთხარი შემოგზავნილი მეგონა მეთქი ხო და თორე წაიყვანეს არ მიყავდათ საავადმყოფოში და ეჩხუბება კაცო რომ წაიყვანეთო საავადმყოფოშიო აუ ამას ვარაფერი ჭირს რა არა ჭირს კაცი ვეღარას უნთქავს აქედან ჰაერებია მომდისო იძახის ადამიანი და ცხვირი გატეხილი კი არა, რა ვიცი, რას უგავდა ცხვირი და მერე დიდი ვაივაგლახის მერე რა, ბატონი ვაჟას ჩარევის მერე როგორც იქნა წაიყვანეს რა. 100% ჩვენი მოქალაქე, რომელსაც სწავლებული საზღვარგარღვევის გამო აკავებენ, ხვდებიან აი ყველაზე გაუსაძლეს სიტუაციაში, რომელიც აი მართლა წარმოუდგენელია ხა. შოთეკო იძახდა, რომ დაბანის საშუალება კი არა, ტანსაცმელი არ გაგვიხდია იქ ყოფნის პერიოდში. ხო, ასე არის ხო? ხო. წარმოიდგინეთ, ხარ აი როგორც სახლიდან გამოსული, როგორც ჩაულებად, აი ესე ხარ დაკავებული და აბსოლუტურად არაფერი არ გაქვს. არ ჭიქა, კოვზი, კვილის ჯაგრის და კვილის პასტაზე და საფონზე ხო ზედმეტი ალაპარაკი. ხარ აი სრულიად უუფლება. ხო, ერთი აზერბაიჯანელი იყო კიდე მოიყვანეს, გამიხედა ცუდად აი კაცო. გული გამიხედა სველიტილვები ისე და რამის დაუნგრია ამან კაცო, წაიყვანეთო ძალით წააყვაინა. ეს რო აქ მოკვდეს ხო ჩვენ დაგვაბრალოთ, ეგრე არ იყო კაცო, ჩვენ დაგვაბრალებთ აქაო და წაიყვანეთო რა უნკურნალეთო. და წაიყვანეს კი მოქალაქე იყო თან ის რუსეთის მოქალაქე იყო ის აზერბაიჯანელი. ეგეთი შავი დღე. არა გაუსაძლესი პირობებია და აი ამ კაცმა ცოტა რაღაცა ჩაუნერგა თავში ხალხს იქ რომ როგორ უნდა მოიქცნენ ადამიანებთან რანაირად უნდა მოიქცნენ მეტნაკლებად მაინც რაღაცა პატარა შეღავათები გაგვიკეთა. პატარა კი და დიდი შეღავათები იყო ჩვენთვის. ეს კაცი რო არა ყოფილიყო იქ რავი რა გვეშველებოდა. კიდევ ერთხელ მადლობა რადიო თავისუფლებას ამ არაჩვეულებრივი ვიდეოსთვის. ვაჟა გაფრინდაშვილს მოკითხვების საუკეთესო საქმიანი დილის სტუდიიდან მადლობა არსებობისთვის. როსტები არიან ჩვენს გვერდით და არიან ჩვენი საუკეთესო მაგალითები. რადიო თავისუფლების გუნდის ამ ვიდეოს შემდეგ ახლა BMG-ს გუნდის ჩართვის როა. ანუ ნინი ლონგურაშვილი, თათია ჩაფიჩაძე, მარიამ ადამიანი, ანუკა ჯოხაძე, ლევან თაღიაშვილი. ყველა ვინც ყოველ ორშაბათს დილით აჯამებენ ჩვენთან ერთად გასული კვირის ტოპ მოვლენებს ბიზნესსა და ეკონომიკაში. ბიზნესმედიას აქტიურობის კვალობაზე რთულად განჭვრეტადი არც ერთი თემა არ არის. რა ხდება ხოლმე ჩვენი გუნდის თვალსაჩინოში, რადგან მათი უმრავლესობა იფარება ჩვენი სააგენტო საშუალებით და ასევე სხვადასხვა მოსაზრებებისთვის ყოველთვის არის გახსნილი სატელევიზიო ეთერი, რომელსაც ბექაბაციკაძე უძღვება და სრულად გამოიკვეთა მაყურებელთა მრევლი ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკაზე, რომელიც ყოველ პარასკევს საკმაოდ საინტერესო მიმოხილვით ბლოკებს გთავაზობთ. და ეს ყველაფერი იმ ფონზე, რომ მხოლოდ ახალი წლის პირველ კვირაში ჩვენი სააგენტოს, რომელიც რაღაც 3 წლის არის, 72,000-მდე უნიკალური მყიდველი ყავდა. ხოლო გასული წლის მონაგარი, ეს უკვე Google Analytics-ის მიხედვით არის სრულიად შთამბეჭდავი, საუბარია 2,414,000 მკითხველზე, უნიკალურ მკითხველზე და სტუმარზე BMG-ზე, ცხადია საუბარია ქართულ და ინგლისურ ენოვანზე, სხვადასხვა ინფორმაციების გასაცნობად შემოსული. კარგი, მოდი მივხედოთ გასულ საშობაო კვირას, მიუხედავად უქმე საშობაო დღეებისა, რით დაამახსოვრა თავი გასულმა კვირამ ჩვენს ბიზნეს საზოგადოებას. დილა მშვიდობისა, იუბილარი თუთას დედას და ნინი ლონგურაშვილს, ანუ BMG-ს გუნდის სხვა წევრებთან ერთად მათ ბედნიერ მგზავრობას, მშვიდობიან მგზავრობას უსურვებ ჩვენი ოფისისკენ და ასევე ბარაკიან კვირაულს. აბა ვნახოთ.
უკვე აღნიშნავს დაბადების დღეს, ხო? შემოდგომის გებადარი. რადგან? გამარჯობა, შემოდგომა არ დგება, მაგრამ კარგ ხასიათზე ვარ, აი ამ საქმიანი ზამთრის ორშაბათ დილას. და თან კარგ ხასიათზე ვარ გამომდინარე იქიდან რომ არ გათენებულა და აი ეს ჭაღი მანთია თავზე. ხო, მშვიდობით მოვალთ, გიორგი, სამსახურამდე, იმიტომ რომ ესეთ კარგ ხასიათზე ვარ, სულ რამდენიმე წუთში შემომიერთდება მე მარიამ ადამია და ლევან თაყიაშვილი და ისინი კიდევ უფრო კარგ ხასიათზე დამაყენებენ, იმიტომ რომ კვირას შევაჯამებთ, არც თუ ისე ლაით კვირას. ეხლა მე დავიძრები მათკენ და სანამ სამსახურთან მოვალთ, შევეცდებით რომ ეს ეკონომიკური მთავარი მოვლენები ერთად შევაჯამოთ. ხო, მშვიდობიანად მოვალ, ნუ ერთი თვალსაზრისით იმით, რომ მე მარცხენა საჭიანი ავტომობილი მყავს და რატომ ვამახვილებ ამაზე ყურადღებას, იმიტომ რომ 1 აპრილიდან მიმდინარე წლის 1 აპრილიდან მარჯვენა საჭიანი ავტომობილებისთვის ეს რეგულაცია იცვლება ტექ ინსპექტირების და 1 აპრილის შემდეგ ვინც პირველად გაივლის რეგისტრაციას, მათ ეხებათ და თუ ისინი საჭეს მარჯვენა საჭიც ჩამოიყვანენ საქართველოში, აღარ უნდა შეცვალონ და იქ უნდა დატოვონ, სადაც იყო ეს იქნება შუაში, მარცხნივ თუ მარჯვნივ, მოკლედ უნდა დაჭეს. ჩემი ჯერის მოვიდა წინ. დღეს გადავწყვიტე რომ ჯენტლმენი იყო და მარიამ ადამიანს დაუწმე წინა ადგილი. კაი, მე ტექ ინსპექტირებაზე ვესაუბრებოდი ჩვენს მაყურებლებს და მოვასწარით, ვარ მოვასწარი, მოკლედ დანარჩენი BMG-ზე შეგიძლიათ წაიკითხოთ. და მე მაგდონალდშიც მოგისწრია, მაგდონალდშიც მომისწრია, გამოგვა, დიახ, ყავა მივირთვი მაგდონალდსის და აი ამაზე გამახსენდა ჩვენ BMG-ზე გვედო არაჩვეულებრივი. მოკლედ მეგობრებო, ამ კვირაში მქონდა ძალიან საინტერესო ინტერვიუ ბატონ თემურ ჭყონიასთან. 2020 წელს ძალიან დიდი გეგმები აქვს, როგორც Coca-Cola-ს, ასევე McDonald's, გამოვაჩინოთ. მოკლედ ორი ახალი რესტორანი დაემატება McDonald's, ეს იქნება ერთი აღმაშენებლის ხეივანზე და მეორე იქნება კახეთის გზატკეცილზე, ასევე ბურგერის პურის ქარხანა დაემატება. სულ რამდენია? 18 იქნება ჯამში ამ ორთან ერთად და თან თებერვლის ბოლოს Coca-Cola-ს ქარხანაც ამუშავდება სრული დატვირთვით, ასე რომ ძალიან დიდი გეგმები ხდება ბატონო. ლევან, ეხლა მე ყავით არა, მაგრამ წყლით ვარ მოსული, განსხვავებით სამთრის. თან აწერი ამ წყალს ბაკურიანი, განსხვავებით ბაკურიანისა და გუდაურისა, სადაც წყალი კიდევ არ მიეწოდება და პრობლემა არის და გრაფიკით მიეწოდებათ დამსვენებლებს. ისევ კი, რამდენიმე გუშინ რამდენიმე თოვლი მოვიდა? თოვლი ჯერჯერობით არ ბაკურიანში კი თოვდა, მაგრამ თოვლი რომ დაბადნოთ არ არის არც თოვლი, არც წყალი. აქვე ხაზგავს მხოლოდ რედკოს დასახლებაზე არის საუბარი გუდაურში. თუმცა პრობლემას უკვე ძალიან ბევრი ადამიანი აგვარებს და მგონი ამ კვირაში გადაწყდება საბოლოოდ. ამ კვირაში ჩვენ BMG-ს გვექნება ესეთი ერთ-ერთი საქმე კიდევ დაგვემატა გარდა მიმდინარეებისა, რომ ტურისტებიც დავითვალოთ, ხო, აი ახალი წლების პერიოდში რა ქნეს სახალხოდ განათებულ საქართველოს რამდენი ისე წყალზე გამახსენდა, ცოტა დავნაღვლიანდი. ანაკლის ამბავი იყო ერთ-ერთი ანუ უფრო დიდ წყალში გადავინაცვლეთ, ღრმა ზღვაში და ასე და თან ღრმა, ასად არის ისეთ როგორც ანაკლიაში და ძალიან სამწუხარო ამბავი მოხდა. ჩემი სუბიექტური აზრია ეს ყველაფერი, რომ ძალიან შემცირდა აი ამ პროექტის. და არა მარტო ჩვენთვის, დასავლეთისთვის ზოგადად აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი და ძალიან შემცირდა ზოგადად ამ პროექტის განხორციელების შანსები, იმიტომ რომ გარკვეულწილად რაღაცნაირად ტოქსიკური გახდა ეს პროექტი და ძალიან რთული იქნება ჩემი აზრით აი ამდენი რაღაცა ეტაპის შემდეგ ბოლომდე მიიყვანა ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი. ჩვენ ცხადია გაგვიხარდება მხოლოდ თუ ეს პროექტი წარმატებით დასრულდება, მაგრამ რეალურად რომ შევხედოთ აი ამ სამართლიან ჩარჩოდან გასვლა ძალიან რთული იქნება და იმ ბიზნესის რელსებზე დაბრუნება საკმაოდ გაუჭირდება ანაკლის. მოდი ისევ წყალზე გავაგრძელოთ და წყალზე კი არ გავაგრძელოთ, ეხლა გავაგრძელოთ ენერგიაზე, ანუ წყალი, ქარი, ანუ ყველაფრიდან ხო ენერგია შეგვიძლია გამოვიმუშაოთ. ხო და მოდი გაზზე გადავიდეთ პირდაპირ. ბაკურიანიდან წყლიდან და გაზზე. სემეკის დადგენილება, მორიგი, 5 ქალაქს ეხება, თუ არ ვცდები, ბათუმი, ფოთი, ქუთაისი, ნუ ძირითადად თვითმმართველ ქალაქებს. ახალი აბონენტების დაერთების შემთხვევაში, მოკლედ საფასური გაზის გაორმაგდა და 400-იც ნაცვლად გახდა 800 ლარი. არც მეტი, არც ნაკლები. 8 0 და 0. მოდი ახლა მე გადავუხავ ხა თემას და ცეჰეპატიტზე გავამახვილებ ყურადღებას, რომელიც კიდევ ერთი გაზიდან არ გვექნება, წყალი თუ არ გვექნება და აუდიტის დასკვნაზე, რომლის თანახმადაც 560 მილიონი ლარი სამკურნალო წამალს გაუვიდა ვადა თემაზე მუშაობს თათია ჩაფშაძე დღეს შემოგვიერთდება უახლესი მონაცემებით და ასევე ანუ უკვე
უკვე გადავდივართ ანონსებზე გადავიდეთ. მოდი და აქვე ძირითადი ამბები კაკი ზოიძეს. აი ეს ამბები იყო, ხო? გასულ კვირაში და მიმდინარე კვირაში ასე თუ ისე გაგრძელდება და ანუ შაბათს საცივიდან თავი ამოვყავით. აღარ არის დრო რუკია გავიდა. ჯერ არ გასულა, ხვალ არის ისა ძოლით ახალი წელი ლევან რა გჭირს. მაგრამ მაინც კაცო საცივი კვირა უკვე. ანონსები, ესე იგი, ცეჰეპატიტი და კაკი ზოიძე შეაჩამეთ და შეაფასებს. დღეს საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ოკეი, მე მექნება კიდევ ამ კვირას გამოვითხოვ ინფორმაციას, რომელმა მუნიციპალიტეტმა შეასრულა ძალიან კარგად ბიუჯეტი და რომელმა შედარებით ცუდად, ანუ ეს პროცენტული მაჩვენებელი ამას გამოვითხოვ და კიდე ვაპირებ სტარტაპერებისთვის საინტერესო თემის გაკეთებას, უნდა ვესტუმრო საქპატენტს და გავიგო რა პროცედურა არის, რამდენად საინტერესო პატენტები არის დარეგისტრირებული და ზოგადად რა ღირებულება და მოკლედ ყველაფერს მოვიცავთ და ვეცდებით რომ საინტერესო მოგაწოდოთ ეს. მიმდინარე კვირაში საინტერესო სიუჟეტი გვაქვს ყველას ერთად BMG-ს გუნდს გაერთიანებული თუ რა გააკეთა წინა საახალწლოდ ბიზნესმა და რომელიც კვერები მორთო და გაგვიხალისა ასე ვთქვათ წინა საახალწლო პერიოდი 15-ის კვერი მოიქცა საბოლოო ჯამში ბიზნესის მიერ. აჰა, ნინიმაც დააპარკინგა და მოვედით უკვე. მეც დავაყენებ ხა ავტომობილს. ხო და უკვე ნავთობისა და საფონდო ბიჟების მიმოხილვით სულ ცოტა ხანში შემიგეთ. და ასევე სათამაშო რეგულაციებს მიმოვიხილავთ დღეს სტუმართან ერთად. დროებით. დროებით. მუსიკას აუწიოთ. თუ გადავიდეთ. კაი გამარჯობა და დილამშვიდობის. კარგად კი არა და გამარჯობა. ყველას მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის და სულ მალე ეს ტრიუმვირატი, ეს ტრიო რომელიც შეგიჯამოთ გასული საშობაო კვირა და დაგიანონსათ გარკვეულწილად მიმდინარე კვირაც უკვე ჩემთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად ჩაებმება უკვე საქმიანი დილის ფერხულში. სულ ცოტას დაგველოდეთ, პირველი შევისებს ხურჯინს სარეკლამო პაუზით და მალე გიბრუნდებით და ვაგრძელებთ 13 იანვრის საქმიანი დილას. საბადროებით. მსოფლიო ბანკმა 2020 წლის გლობალური ეკონომიკური მიმოხილვა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც წელს მსოფლიო ეკონომიკა 2.5%-ით გაიზრდება, რაც 2019 წელს არსებულ 2.4%-თან შედარებით 1.1%-ით ნაკლებია. გლობალურად ტემპი წარსულში არსებულ ზრდასთან შედარებით მნიშვნელოვნად ნაკლებით აქვს მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმს განსაზღვრული 2019 წელს საქართველოს საერთაშორისო მოგზაურისა და ტურისტების რეკორდულ რაოდენობას უმასპინძლა ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ და მისმა ხელმძღვანელმა განაახლეს ინფორმაცია გასული კვირის მიწურულს მარიამ ქრივიშვილის თქმით გასულ წელს ქვეყანაში ჯამში 9.317.964 საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტი შედგა. პროექტი 50 იქონება შენი სასტუმროსათვის ფარგლებში თელოვანის მიმდებარედ არსებულ ჭირის ტბაზე სასტუმრო ინფრასტრუქტურა მოეწყობა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით სასტუმროს მოწყობისათვის არანაკლებ 2 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნება. გათხევადებული აირის აირბალონიანი ავტოსატრანსპორტო საშუალებისათვის ინსპექტირების დროს აირბალონისა და მისი მოწყობილობის ტექნიკური გამართულობის დამადასტურებელი სერტიფიკატების წარდგენა სავალდებულო გახდა.
11 თვეში 2019 წლის 11 თვეზეა საუბარი საქართველოსთან ექსპორტზე 17 მილიონის მწვანილი გავიდა. სტატისტიკური ინფორმაცია BMG-ს საქსტატიდან გამოითხოვა და ამ ინფორმაციის საფუძველზე ირკვევა, რომ მწვანილების კატეგორიიდან საექსპორტო ბაზრებზე ყველაზე მოთხოვნადი ნიახური იყო, რომლის ექსპორტმაც 13 მილიონ 800,000 დოლარი შეადგინა, მოცულობით 11 ტონა იყო, ძირითადი საექსპორტო ბაზრები კი სომხეთი, აზერბაიჯანი და რუსეთი გახდათ. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი ბორჯომი ჰესის რეაბილიტაციისათვის, რომელიც ექსპლუატაციაში პირველად 1899 წლის 15 იანვარს შევიდა, ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე ტენდერს მიმდინარე თვის ბოლოს გამოაცხადებს. BMG-თან ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი გიორგი ჩიქოვანი ამბობს, რომ ობიექტის სამომავლო სავარაუდო დადგმული სიმძლავრე იქნება 11 მეგავატი, თუმცა ამ და სხვა ყველა პარამეტრს კვლევა დააზუსტებს. კომპანია ინშაათ საქართველოს კიგვიძის ბაღში სარეაბილიტაციო სამუშაოების გაჭიანურების მიზეზებს განმარტავს და კომპანიის ხელმძღვანელი შოთა ბაღათურია BMG-თან ამბობს, რომ პროექტის ცვლილებების გამო ადგილზე სამუშაოების შესრულება გაჭირდა, რამაც ვადების კიდევ გაჭიანურება გამოიწვია. მისივე თქმით, კომპანია ვადა გადაცილების გამო ჯარიმებს იხდის. საპენსიო სააგენტოს ახალი დირექტორის შერჩევა კი დაწყებულია. ვაკანტურ თანამდებობაზე განცხადებების მიღება 31 იანვრამდე გაგრძელდება. ამავე განცხადებაში მითითებულია, რომ სააგენტოს ხელმძღვანელის ხელფასი 10-დან 15,000 ლარამდე იქნება. გაეროს განვითარების პროგრამა UNDP და ტექნოლოგიების კომპანია ბითფური ჯგუფი თანამშრომლობას აანონსებენ. მათი თანამშრომლობის მიზანია შეავსონ და განაახლონ ტყის საფარი ყაზახეთში. ამასთან დაკავშირებით UNDP-ს ოფიციალურ ვებ გვერდზეა ინფორმაცია გამოქვეყნებული. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის ამ ბლოკში რამდენიმე სიახლეს შემოგთავაზებთ, ცხადია ანა ლაპიაშვილთან ერთად. ჩვენი სიახლეები განსაკუთრებულად გვახარებს და მთელი BMG-ს გუნდი ენთუზიაზმით არის სავსე ესეთი ამბების გადმოცემისას. მანამდე კი მომზადებისას ჩვენი სააგენტოს რეპორტიორების მიერ იგრძნობა განსაკუთრებით ეს ენთუზიაზმი და ეხლა ტესტებით. სხვათა შორის სიუხვეს უჩივით ასეთი ამბებისა. მართლაც დაგვიგროვდა საინტერესო რამდენი ამბავი, რომელიც ამ საახალწლო დღეებში და საკმაოდ რთული საარჩევნო 2020 წლის დასაწყისში ძალიან სასიამოვნო მოსასმენი და წასაკითხი არის. ასევე მაყურებლისთვისაც მე მგონი საინტერესო გასაზიარებელია სიახლეები, რომელიც ქართულ ბიზნესს უკავშირდება და რომელსაც დარწმუნებული ვარ, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ ელოდებიან მაშ ასე მოდი დავიწყოთ კომპანია კოდალათი, რომელიც სოციალური საწარმო გახლავთ და მასთან პარტნიორობით არც მეტი არც ნაკლები სათამაშოების მწარმოებელი გერმანული კომპანია გოკი დაინტერესდა, რომელიც საქართველოში წარმოებითაც არის დაინტერესებული. კოდალას დამფუძნებელი კოტე სვანიძე ამბობს, რომ ამ ეტაპზე გოკი დაკვეთებს ბულგარეთში ახორციელებს და დაინტერესებულია, რომ თავისი წარმოების ძირითადი რესურსი საქართველოსკენ გადმორთოს. წარმოებული ქართული სათამაშოები გოკის ბრენდის ქვეშ Made in Georgia სიარლიყით გაიყიდება, რაც ძალიან მოგწონს ხოლმე. აი ეს ეთყობა უკვე ჩვენს ვებგვერდსაც და ნებისმიერ მკითხველის გამოხმაურება ამაზე ყოველთვის თვალსაჩინო არის. წელიწადზე მეტია, რაც მიმდინარეობს ამ სქემაზე მოლაპარაკება და იმედია ფინალამდეც 2020-ში ძალიან მალე მივალთ. ინტერესი გამოიწვია სოციალური საწარმის ფაქტორმა და პროდუქციის ხარისხმა და ფასმა. ასევე DCFTA-ის ფაქტორმა ყოველთვიური შეკვეთის მინიმალური მოცულობა უნდა იყოს 30,000 ლარზე მეტი და ეს მე მგონი კომპანიისათვის ძალიან საინტერესო შეთავაზება არის სხვა ყველა კომპონენტთან ერთად. კი ბატონო, და იცის დავამატოთ, მოდი ანა, ცნობისთვის კოდალა სათამაშოების გაყიდვებს ადგილობრივ ბაზარზე, ანუ საერთო გაყიდვები თავად ამ კომპანიის 60-დან 70%-მდე უჭირავს, ექსპორტზე ჯერჯერობით, ხოლო 30-40% გადის იმისთვის, რომ საწარმომ გაზარდოს თავისი საექსპორტო პოტენციალი კომპანიის მესვეურებმა და ხელმძღვანელებმა, სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს გაფართოება და გაზაფხულიდან კომპანიის წარმოება უკვე ახალ მისამართზე გადავა. რომელსაც პირველ რიგში BMG-ს გუნდი გახარებთ, ამაშიც დარწმუნებული იყავით. სათამაშოებთან ერთად კიდევ რა უყვართ ბავშვებს განსაკუთრებით, ჩვენ ქართული ნუთელა დავარქვით ამას. თხილის პასტის წარმოებელი ქართული კომპანია ჭკვიანი თხილი 2020 წელს წარმოების გაზრდას გეგმავს. ესეც BMG-სთან ჭკვიანი თხილის დამფუძნებელმა ნინო ანდრიაძემ თქვა და ის ადასტურებს, რომ წარმოებისათვის აუცილებელი დანადგარები უკვე შეძენილი აქვთ. საწარმო მთლიანად დამფუძნებლების ინვესტიციით აშენდება, შერჩეულია რამდენიმე ლოკაცია და საწარმო თბილისში იქნება განთავსებული. ჯამში ის კიდევ 10 ადამიანს დაასაქმებს
ახერხებს და ამისათვის $50,000 ინვესტიციას განახორციელებენ. მისი წარმატება კი 100 კილოგრამამდე გაიზრდება. თუმცა როგორც ჩვენი რესპონდენტი ამბობს, კომპანიის განვითარების გრძელვადიანი გეგმები უფრო ექსპორტისკენ არის მიმართული და საამისოდ კონკრეტული ბაზრების მოკვლევაც მიმდინარეობს. წელს, ანუ 2020-ში კომპანია საწარმოს ამუშავების, აშენების და შედარებით გაზრდილი ნაწარმის შემდეგ უკვე სავარაუდოდ რამდენიმე გასაღების ახალ ლოკაციასაც გახსნის დედაქალაქის მოლებში და იმედია, რომ 2020-შივე მოგიყვებით მათ შესახებაც, რა თქმა უნდა, იმ ქვეყნების შესახებაც, საიდანაც გეზი ამ კომპანიას უჭირავს. 2021 წლიდან კი უკვე ქართული თხილის პასტის ექსპორტზე გატანას აანონსებენ. ამისათვის ინგლისისა და დანიის ბაზრების მოკვლევა მიმდინარეობს ამ ეტაპისათვის. ხო, ეს მართლა ესეა, ოღონდ ეს მაინც შედარებით ჩორეული გეგმებია. მანამდე კომპანიას რთული და საინტერესო გზა აქვს გასავლელი. საკუთარი წარმოების დაფუძნების და გამართვის გზაზე ეს არ არის იული პროცესი და აქაც მათ გამორჩეულ წარმატებებს უსურვებს. სხვა შორის ვიკამ ღებრიშვილმა ჩვენი სააგენტოს შედარებით უკვე ახალმა რეპორტიორმა კითხვაც და სხვა საქართველოს ბაზარზე კითხვა დასვა უბრალოდ საქართველოს ბაზარზე არსებული კონკურენციის შესახებ და ვიკას კითხვა მდგომარეობდა იმის შესახებ თუ რამდენად მძაფრია ეს კონკურენცია, რაზეც ნინო ანდრიაძე, ჭკვიანი თხილის მესვეური და დამფუძნებელი ბრძანებს, რომ მათ უცხოურ კომპანიებთან და მათ მიერ იმპორტირებულ პროდუქციასთან უხდებათ კონკურენტულ გარემოში ყოფნა, თუმცა აქაც აქვთ უპირატესობა, გარდა იმისა, რომ მხოლოდ ჩვენში შეიძლება იყოს, ამას ნინო ბრძანებს, ნინო ანდრიაძე, ჩვენში შეიძლება იყოს თხილი მართლა გემრიელი და ის იყოს იმავდროულად ჭკვიანიც, ამას უკვე მე ვამბობ. როგორც ეს ამ კომპანიას ქვია, ანუ ჭკვიანი თხილი. დიახ. არ ვიცი, აჭკვიანებს თუ არა ეს თხილი, მე თვითონ თხილი ჭკვიანი. ატკბობს ბუნებრივად ცალსახად, კი. კიდევ ერთი პროდუქტი, ეს პროდუქტი ცალსახად არის ნიშური, იმპორტირებული უმრავლესობა შეიცავს პალმის ზეთს, შაქარს და მარილს და ჭკვიანი თხილის შემთხვევაში ასე არ არის და ცალკე მოსაყოლე ამბავი არის, რატომ არის ეს პალმის ზეთი ასეთი, მავნე მით უმეტეს თუ კი სითბური ეფექტი მოქმედებს მასზე, მოკლედ აქაური პასტა შეიცავს მხოლოდ თხილს, ცოტა თალფსა და მადაგასკარის ვანილს, ხოლო ვეგანებისათვის სპეციალური შეკვეთითაც მზადდება დაუთმობელი პროდუქტი და ეს ნამდვილად არის მნიშვნელოვანი კომპონენტი მათთვის, ვინც ჯანსაღი პროდუქტის მიღებაზეა ორიენტირებული. ისე უნდა ვთქვა აქვე მოკლედ შენიშვნად, რომ სათაურთან დაკავშირებით, რომელიც ვიკამ შეარჩია ამ ახალი ამბისათვის, კომპანია ჭკვიანი თხილი ბაზარზე 2017 წლის ბოლოდან არის წარმოდგენილი და დამფუძნებელი ამბობს, რომ მოხმარების ყურადღება მიქცეს სახელით და გასაკვირი არ არის ეს. მცირე ოჯახური ბიზნესი თავიდან სერიოზული გეგმებით შემოვიდა ბაზარზე და ბრენდის შექმნაში $20,000 ინვესტიცია ჩადეს საკუთარი. ჭკვიანი თხილი 3 დასახელების და 6 სახის პროდუქტს აწარმოებს და ყველა სახელი არის ისეთი, რომ თითოეული მათგანი დასამახსოვრებელია. ჭკვიანი თხილი, ნუში ყოჩაღი აქვთ, მოხერხებული მიწის თხილი ყავთ და ამ ყველაფერმა შექმნა ის, რომ ჯამში მომხმარებელი საკმაოდ აქტიურად გამოეხმაურა ამ ყველაფერს და მათი შეძენა ონლაინ მაღაზია სოფლიდან ჯიზე და მაღაზია თაქსელ ჯორჯიტაში არის შესაძლებელი. მოკლედ ასე სრულად ადამიანური მაღაზიათებლებით ეს გზეული შეგიძლიათ პასტის სახით სწორედ ამ ფორმით შეიცნოთ. იანვრის ბოლოდან კი ქართულ ბაზარზე კივის ნატურალური წვენიც გამოჩნდება. ესეც BMG-მ გაგვიზიარა ეს ამბებით. ნატურალური წვენების წარმოებელი კომპანია ხილარის გენერალური დირექტორი თამას კაკუშაძე არის და ის საუბრობს სწორედ გეგმებზე. კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ დღეს ბაზარზე ანალოგიური პროდუქტი არ არსებობს და კომპანიას ჯერჯერობით კონკრეტულ ფასზე საუბარი არ შეუძლია. თუმცა მისივე თქმით, პროდუქტის საფასო კატეგორია საშუალოზე მაღალი იქნება. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ხილის გადამამუშავებელი საწარმოო შეფასა ხილარი სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ერთიანი აგროპროექტის ფარგლებშია შექმნილი და გორის მუნიციპალიტეტის სოფელ შავშებში 2017 წლიდან ფუნქციონირებს და ბაზარზე ამ სიახლეებთან ერთად, რომელსაც ეტაპობრივად გვსაუბრობს ხოლმე, ახლა უკვე კივის პროდუქტსაც შემატება. უნდა აღინიშნოს, რომ საწარმო მისარგებლა შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 700,000 ლარიანი სასხაზით. ასევე მიიღო სახელმწიფოსგან 600,000 ლარის ოდენობის გრანტი და ამ ეტაპზე ის თორშტები 7 ადამიანს ასაქმებს. პროდუქციის შეძენა თბილისსა და ბათუმის რამდენიმე მაღაზია თაქსელშია შესაძლებელი. ექსპორტზე კი წვენები უკვე
გადის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ყატარში. ალკოჰოლის სასმელების თემა უნდა გავაგრძელოთ, ალკოჰოლიანსაც მივუბრუნდებით ხოთაშორის და ამის ინსპირაცია Forbes-ი გახდა, მაგრამ იქამდე კიდევ ერთი სატელევიზიო ისტორია მინდა შემოგთავაზოთ, რომელსაც ჩვენი გუნდის კიდევ ერთი გამორჩეული წევრი ამზადებს ყოველკვირეულად საქმის კურსის მაყურებლებისთვის, მაგრამ საქმიანი დილაც არჩება ხოლმე მაყურებლების წინაშე ვალად. მისი რუბრიკის მხოლოდ ქართულის გმირი სალომე ჭიპაშვილზეა საუბარი, ამჯერად კომპანია SKADA TBC-ის კომფორტული მენეჯმენტი და საკუთარი ბიზნესის ასაწყობად გადაბარგებული გიორგი ტალახაძე გახდა. საკმაოდ საინტერესო ისტორია და დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესი პერსპექტივები SKADA-ს პროდუქტისათვის კიდევ მომავალში უფრო გაჩნდება. საკმაოდ მრავალფეროვან ასორტიმენტსაც შემოგთავაზებენ. კომპანიის და მისი პროდუქტის უმაღლეს ხარისხში კი თავად დარწმუნდებით. ოღონდ ჯერ სიუჟეტი უნდა ვნახოთ. SKADA-ს იდეა გაჩნდა რამდენიმე წლის წინ, გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა შედარებით ჯანსაღ საკვებზე ორიენტირებული საკვები ობიექტების ქსელი, რომ გადავხედეთ ბაზარს, მივხვდით რომ ჯუსბარის მიმართულება, ეს წვენების მიმართულება არ იყო და გადავწყვეტეთ რომ აგვეღო ეს კატეგორია და ასევე დაგვემატებინა სხვადასხვა რაღაცა შედარებით ჯანსაღი პროდუქტები, როგორც არის მაგალითად თაფლიანი წყალი. გონია რომ თვითონ პროდუქტი, რომელიც იქნება სრულად ქართული ინგრედიენტებით გაკეთებული, გაამართლებს აუცილებლად ბაზარს. მსოფლიოშიც სულ ორი ქვეყანაა, რომელიც მასიურად ასხავს და აწარმოებს თაფლიან წყალს, ეს არის კანადა და ინგლისი. გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა სამი მიმართულება, ეს არის პიტნა, ლიმონი და ჯინჯერი. გამომდინარე იქიდან რომ ამ პროდუქტს ჩვენ მაინც ხედავთ როგორც ფუნქციურ სასმელს და სამივე მიმართულებას აქვს თავისი კონკრეტული სარგებელი. ლიმნიანი თაფლიანი წყალი შეიცავს ძალიან ბევრ ელექტროლაიტს, რომელიც არის აღდგენისთვის, კუნთის და ორგანიზმის აღდგენისთვის ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალება და ვარჯიშამდე და ვარჯიშის შემდეგ არის მართლა ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, რეკომენდირებული სასმელი. რაც შეეხება პიტნიან თაფლიან წყალს, პიტნა მოგეხსენებათ არის დამამშვიდებელი, არის ანტიდეპრესანტი, აწესრიგებს ასევე ძილის ციკლს და რაც შეეხება ჯინჯერს, ჯინჯერი და თაფლი ცნობილია ზოგადად რომ ვირუსის წინააღმდეგ და იმუნიტეტის დაქვეითების წინააღმდეგ ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალებაა და აქედან გამომდინარე გადავწყვეტეთ ეს სამი რადიკალურად განსხვავებული მიმართულება. თაფლიან წყალთან დაკავშირებით ამჟამად გვაქვს რამდენიმე დიდ საწარმოებთან მოლაპარაკება, რომ 2020-ში გავუშვათ ეს პროდუქტი მასიურ წარმოებაში და უკვე საცალო ქსელში მთელ საქართველოში გავიდეს და გაიყიდოს სუპერმარკეტებში და ასე შემდეგ. ამჟამად ეს პროდუქტი სამწუხაროდ მხოლოდ ჩვენთან SKADA ჯუსბარში შეიძლება რომ მომხმარებელმა შეიძინოს. ამის მიზეზი არის ის, რომ ფრეშად რადგან ვაკეთებთ 48 საათი არის მხოლოდ ვადა, ღირებულება არის 2 ლარი და მგონია რომ დაახლოებით იგივე საფასო სეგმენტში გაიყიდება საცალო ქსელში. მოლოდინმა ნამდვილად გაამართლა, ყავს ძალიან განსხვავებული სეგმენტის მომხმარებელი თვითონ პროდუქტს. აუცილებლად ვაპირებთ, რომ შეთავაზება გავაკეთოთ სასწავლო დაწესებულებებისთვის, ბაღებისთვის, სკოლებისთვის, რომ ახალ თაობას შევთავაზოთ ეს პროდუქტი და ახალი თაობა მივაჩვიოთ, ასე ვთქვათ, ამ კულტურას უფრო ჯანსაღ ყვებას. ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ ლანჩბოქსის, ასე ვთქვათ, სეტები, რომელშიც იქნება თაფლიანი წყალიც, იქნება ლანჩბოქსიც, იქნება რაღაცა შედარებით ჯანსაღი დესერტიც და ამ ფორმატით შევთავაზოთ როგორც მშობლებს, ასევე სასწავლო დაწესებულებებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის იმდენად ჯანსაღი და იმდენად ემოციურად ახლო პროდუქტი მთელი საქართველოსთვის და არა მარტო საქართველოსთვის, არამედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვისაც, რომ იმედი მაქვს, რომ საექსპორტო პოტენციალიც ექნება. კიდევ ერთი კარგი ქართული კომპანიის ამბები მოვიკითხეთ. ნათენაძის მარნის მესხური ღვინოები Forbes-ის საუკეთესო დასაგემოვნებელ ღვინოებს შორის მოხვდა და ჩვენც რა თქმა უნდა გავაახლეთ ინფორმაცია მათ შესახებ. მესხური ღვინის მწარმოებელი და ნათენაძის მარნის დამფუძნებელი გიორგი ნათენაძე BMG-სთან ამბობს, რომ 2018-19 წლებში მათი ღვინის წარმოება 70%-ით არის გაზრდილი. 2013 წლიდან ექსპორტზე გამაქვს ღვინო, პირველად იაპონიაში გავიტანე, დღეს კი უკვე 7 ქვეყანაში ვარ წარმოდგენილი, მათ შორის არის
შტატები, იაპონია, ბრიტანეთი, დანია, შვეიცარია, ბელგია, გერმანია, იტალიასთან და შვედეთთან მოლაპარაკებები გვაქვს და ვფიქრობთ, რომ ამ ქვეყნებშიც შევალთ. ასევე მივდივარ პირველად ესპანეთში საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობის მისაღებად და მსოფლიოში ჩემი ღვინის რეკლამირებისაგან მიღებულ შედეგს ყოველთვიურად ვხედავ. თუ წლების განმავლობაში 1000-1500 ბოთლის წარმოება ხდებოდა, 2018-19 წლებში წლიურმა წარმოებამ 5000-ზე მეტი ბოთლი შეადგინა, ამბობს BMG-თან ნათნაძის მარნის დამფუძნებელი. მისივე განცხადებით, გაზრდილი წარმოების პარალელურად გაიზარდა ექსპორტირებული ღვინის მოცულობა და შესაბამისად ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი. წარმოების 90%, როგორც ჩვენი რესპონდენტი განმარტავს, გადის ექსპორტზე, ღვინის მოცულობა კი 70%-იან ზრდას აჩვენებდა ჯამურად. ერთი ბოთლი ღვინის საშუალო ღირებულება 15 ევროს შეადგენს. სამი სახის ღვინის წარმოებას ახერხებენ ნათნაძის მარანში, მათ შორის არის მესხური თეთრი, მესხური წითელი და თამარის ვაზი, რომელიც ყველაზე მცირე რაოდენობით 670 ბოთლი წარმოება დაახლოებით. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის ინფორმაცია, რომელიც BMG მესხური ღვინის წარმოებლისაგან მოიპოვა. მეღვინემ ბაზრების დივერსიფიცირების მნიშვნელობაზეც ისაუბრა ჩვენთან და ამბობს, რომ ერთ ბაზარზე დამოკიდებულება სავალალოდ არა მხოლოდ კონკრეტული ბიზნესისთვის, არამედ ქვეყნისთვისაც არის. მათ უსურვებთ, რომ კიდევ უფრო მეტ ქვეყანაში წარმოადგნოს საკუთარი პროდუქცია და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი ღვინის ექსპორტი განახორციელონ, როდესაც ასეთ ხარისხიან ღვინოზეა საუბარი და არწმუნებული ვარ, რომ მოთხოვნაც რა თქმა უნდა გაიზრდება. ჩვენ გვაქვს მეორე კომპანია ვარძიის ტერასები, ამბობს ნათნაძის ღვინის დამფუძნებელი, სადაც 24 სახეობის მესხური წარმოების ვაზის ჯიში 10 ჰექტარზეა გაშენებული და პირველი მეურნეობა, რომელმაც 2013 წელს დაიწყო ღვინის ექსპორტზე გატანა, დღეს კი სწორედ 7 ქვეყანაში გადის ამ ადგილიდან წარმოებული ღვინი. როდესაც ვარძიის ტერასებიდან გვექნება ის რაოდენობა, რომ ჩამოვასხათ იდეალური ღვინო, ჩვენთვის საექსპორტო ბაზრები გახსნილი იქნება. თუ შეგვექმნება ერთ ქვეყანაში რაიმე სახის პრობლემა, მაშინ მოგვიწევს სხვა ქვეყნის ბაზარზე შესვლა. ამიტომ ვცდილობ რაც შეიძლება მეტ ქვეყანაში მიცნობდნენ და მეტ ქვეყანაში იყოს მოთხოვნა, თუნდაც ახლა მოვისმინეთ, რომ ტრამპმა განაცხადა, რომ ევროკავშირისთვის ამერიკაში იმპორტირებულ ღვინოზე გადასახადი უნდა გაორმაგდესო. თუ შედის 15 ევროდ, გახდება 30 евро. შესაბამისად, ევროპიდან ღვინის ექსპორტი ამერიკაში მოიკლებს. ეს კი ჩვენზე არ ვრცელდება, მაგრამ შესაძლოა საქართველოს დადგეს დღის წესრიგში, ამიტომ ყოველთვის უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ რუსეთი იქნება ჩინეთი თუ ამერიკა, არ ვიყოთ მხოლოდ რამდენიმე ქვეყანაზე დამოკიდებული და შეგვეძლოს ბევრ ქვეყანასთან ურთიერთობა და გქონდეს გამზადებული ალტერნატიული ბაზრები. ამბობს გიორგი ნათნაძე და ძალიან საინტერესო რჩევა იქნება ალბათ ნებისმიერი წარმოებისათვის, რომელიც საქართველოსთან ექსპორტზეა ორიენტირებული. სხვა დანარჩენ ბიზნესებზე და მათ შესახებ სიახლეებზე, რომელსაც BMG გასული უქმეების განმავლობაში ამზადებდა, სულ რამდენიმე წუთში მოგიყვებით და მოდით დავიწყოთ ბიზნეს სიახლეების კოლაჟი. საქართველოში ბაზრებზე პროდუქტის უსაფრთხოების ზედამხედველობის სისტემის განვითარებისათვის ევროკავშირმა 1,5 მილიონ ევროს ღირებულების პროექტი განახორციელა. საქართველოს სარეზერვო აქტივები გაიზარდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით 31 დეკემბრის მდგომარეობით რეზერვებმა 3 მილიარდ 294 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს კი 165 მილიონი დოლარით მეტია წინა თვესთან შედარებით და 205 მილიონ 600 დოლარით მეტია წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ეროვნული ბანკი საპენსიო ფონდების ზედამხედველობის საერთაშორისო ორგანიზაციის მმართველი წევრი გახდა. მსოფლიო ბანკი მიმდინარე წელს საქართველოში 4.3%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება, რაც წინა წლის პროგნოზთან შედარებით 9%-ით შემცირებული მაჩვენებელია. ბანკის განახლებულ ანგარიში წერია, რომ ზრდის ეს ტემპი დამაკმაყოფილებელია იმ ფონზე, რომ საქართველოს რუსეთმა პირდაპირ ავიამიმოსვლაზე შეზღუდვა დაუწესა. ბანკმა საქართველოს 2021 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზიც 9%-ით 4.5%-მდე შეამცირა და იქვე აღნიშნავს, რომ ცენტრალურ აზიასა და ევროპის რეგიონში ეკონომიკური ზრდის ტემპი 2019 წლის ბოლო 3 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალ მაჩვენებელზეა, კერძოდ 2%-ზე, რისი მიზეზიც რუსეთსა და თურქეთში შემცირებული ზრდის ტემპია. 2020 წელს კი მსოფლიო ბანკი რეგიონში ზრდის 2.6%-მდე დაჩქარებას ელოდება. 2019
2019 წელთან შედარებით 2020 წელს სოფლის მეურნეობის მიმართულებით ბიუჯეტი მთლიანობაში 4%-ით იზრდება. აი ესეთის მონაცემებით ზრდა არის სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს და საქართველოს მელიორაციის მიმართულებით მცირედით იკლებს სურსათის ეროვნული სააგენტოს, სამინისტროს ცენტრალური აპარატის და ღვინის ეროვნული სააგენტოს ბიუჯეტები. 2020 წელსაც უმსხვილესი მიმართულებები იქნება სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო, საქართველოს მელიორაცია და სურსათის ეროვნული სააგენტო. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო კი გააგრძელებს დაახლოებით 10 სხვადასხვა პროგრამის დაფინანსებას, რომელთა შორისაც უმსხვილესი შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი არის 74 მილიონი ლარით. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს კოოპერატივების განვითარების სააგენტო შეუერთდა სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს. სამინისტრო 2.400.000 ლარს გამოყოფს მიწის მართვის ეროვნული სააგენტოს დასაფუძნებლად. ეს მიწის მდგრადი მართვისა და მიწათსარგებლობის მონიტორინგის ეროვნული სააგენტო იქნება, სადაც 70 ადამიანი დასაქმდება. პასუხისმგებელი იქნება ქვეყანაში მიწის ბალანსის შედგენის, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის რესურსების აღრიცხვის და მონაცემთა ერთიანი ბაზის ჩამოყალიბებაზე. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროზე მოდის 353 მილიონი ლარი, მთლიანი ბიუჯეტის 2.4%, ხოლო უშუალოდ სოფლის მეურნეობის მიმართულებით სამინისტრო დაახლოებით 293 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს, ხოლო 60 მილიონი ლარი გარემოს დაცვის მიმართულებას მოხმარდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო სოციალური ქსელის მომხმარებელთათვის ინფორმაციების მისაწოდებლად, ანუ რეკლამირებისათვის 20.000 ლარს დახარჯავს. უწყებამ ამ თანხის ფარგლებში გამარტივებული შესყიდვა ითხოვა. თანხა სამინისტროს საქმიანობის დაგეგმილი და მიმდინარე რეფორმების, ასევე განხორციელებული ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის ხელმისაწვდომობის გაზრდაზე უნდა დაიხარჯოს. Facebook კი სოციალური ქსელის მომხმარებელთა დიდი რაოდენობის გამოა შერჩეული. შესყიდვები განხორციელდება ინტერნეტის გამოწერის გზით ეტაპობრივად თანხების მიღებიდან 2020 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი EBRD ქვეშეთიკობის საავტომობილო გზის გვირაბის სექციაზე კონსულტანტის შესარჩევად ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. დავალების შესრულების ვადად 2020 წლის თებერვლიდან 24 თვეა განსაზღვრული, ჯამური ღირებულება კი 150.000 евро. დამფინანსებელი ჯერ კიდევ განსასაზღვრია. განცხადების მიღების ბოლო ვადა 29 იანვარია. გვირაბის მშენებლობისათვის EBRD ADB-სთან ერთად ფინანსებს გამოყოფს. ევრობანკ ჩრდილო-სამხრეთი დერეფნის მაგისტრალი შემადგენელი ქვეშეთი გვირაბის მშენებლობის თანადაფინანსებისათვის 60 მილიონი დოლარის რესურსი აქვს დამტკიცებული. ასევე ცნობილია, რომ ქვეშეთიკობის გზისა და გვირაბის მშენებლობისათვის აზიის განვითარების ბანკმა ADB-მ გამოყო 415 მილიონი დოლარი. კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალქალაქში 12 ნომრიანი სასტუმრო აშენდება. პროექტის მხარდასაჭერად ქონების ეროვნულმა სააგენტომ 1122 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობა ელექტრონულ აუქციონზე გაყიდა. ქონება აუქციონზე 20.500 ლარად არის გასხვისებული. ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით პროექტ 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში ბაღდადში, სოფელ ბარციხეში ანანოვების ყოფილი სასახლე იყიდება. საპრივატიზებო ქონება 77.500 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთს და მასზე განთავსებულ შენობა ნაგებობას მოიცავს. ელექტრონული აუქციონი 2019 წლის 31 დეკემბერს არის გამოცხადებული და 2020 წლის 13 იანვარს დასრულდება. აუქციონზე გამოტანილი ქონების საწყისი ღირებულება 1.360.000 ლარია. სიანის მაღალტექნოლოგიური ინდუსტრიების ზონის განვითარების კომპანია კი საქართველოში ინვესტირებით დაინტერესდა. საპარტნიორო ფონდი აღნიშნავს, რომ ჩინური კომპანია ფონდთან თანამშრომლობას რამდენიმე სექტორში განიხილავს, მათ შორის საქართველოში მაღალტექნოლოგიური ინდუსტრიული ეკონომიკური ზონის მშენებლობის, ენერგეტიკის, კერძოდ განახლებადი ენერგიების, ასევე მაღალტექნოლოგიური და ინოვაციური წარმოების მიმართულებით.
საქართველოს თავდაცვის ძალებს 12 ახალი სატრანსპორტო საშუალება შეემატება, რომელიც ქართული მხარისათვის გერმანიის ფედერაციულმა რესპუბლიკამ შეიძინა. სატვირთო ავტომობილების პარკის განახლების მიზნით გერმანიის თავდაცვის სამინისტროს შუამდგომლობით გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს შესაძლებლობების გაფართოების და გაძლიერების ინიციატივის ფარგლებში 1,5 მილიონი евро გამოიყო. გრანტის ფარგლებში 8 წყალმზიდის და 4 კონტეინერმზიდის შესყიდვა განხორციელდება. დიდი ბრიტანეთის ეკონომიკამ ბრექსიტის გამო სუმცირ 170 მილიარდი დოლარით იზარალა. ინფორმაციის გამოცემა Bloomberg-ი ავრცელებს და სააგენტო აღნიშნავს, რომ ბრექსიტით გამოწვეული ზარალი 2020 წლის ბოლომდე კიდევ გაიზრდება. ქვეყანა ჯამში 265 მილიარდ ამერიკულ დოლარს დაკარგავს. მათი თქმით, ევროკავშირის დატოვების შემდეგ ბრიტანეთის ეკონომიკა 3%-ით შემცირდება. ამასთანავე, ექსპერტების აზრით, ევროკავშირის დატოვების შემდეგ ათასობით ბრიტანელი სამუშაო ადგილს დაკარგავს, რაც ქვეყნის ეკონომიკაზე უარყოფითად აისახება. დიდ ბრიტანეთში ევროკავშირის წევრობის შესახებ რეფერენდუმი ჯერ კიდევ 2016 წელს ჩატარდა. ქვეყანამ ევროკავშირი საბოლოოდ მიმდინარე წლის 31 იანვარს უნდა დატოვოს სავარაუდოდ. ვაშინგტონმა ბაღდადის ხელისუფლებას განუცხადა, რომ თუ მათ მოუწევთ ერახთან ამერიკელი სამხედროების გაყვანა, ბაღდადი ვერ მიიღებს ამერიკის ბანკებში შენახულ იმ თანხებს, რომელიც ბაღდადმა ნავთობის გაყიდვიდან მიიღო. Wall Street Journal-ი წერს, რომ მათი წყაროებზე დაყრდნობით, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა სატელეფონო საუბარში ერაყის პრემიერის მოვალეობის შემსრულებელს უთხრეს, რომ მათი ფედერალური სარეზერვო ანგარიში ნიუ-იორკის ბანკში დაიბლოკება. ეს კი არის ერთ-ერთი 12 ბანკთაგანი, რომლებიც შედიან ამერიკის ფედერალურ სარეზერვო სისტემაში, სისტემა კი ცენტრალური ბანკის როლს ასრულებს შტატებში. ანგარიშზე ინახება ერაყული ნავთობის გაყიდვიდან მიღებული შემოსავლები. Wall Street Journal-ი აღნიშნავს იმასაც, რომ ეს ნაბიჯი უდიდეს დარტყმას მიაყენებს ერაყის ეკონომიკას, კონკრეტულად რაოდენობის თანხაზეა საუბარი. ეს დაკონკრეტებული არ არის, თუმცა გამოცემა წერს, რომ ისლამურ სახელმწიფოსთან საეჭვო კავშირის გამო ამერიკამ ერთხელ რამდენიმე კვირით უკვე შეზღუდა ამ ანგარიშზე წვდომა ერაყისათვის, რამაც ამ ქვეყანაში სერიოზული ფინანსური პრობლემები გამოიწვია. ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრე ლუკაშენკომ ხელი მოაწერა განკარგულებას ნავთობის ტრანზიტზე გადასახადის შემოღების შესახებ. ამ თემაზე ინფორმაცია რუსული მედიის მხრიდან არის გავრცელებული და იქვე აღნიშნულია, რომ გადასახადი დაწესდა ბელარუსის მაგისტრალური მილსადენებისათვის, რომლის მეშვეობითაც ქვეყანაში ნავთობის და ნავთობპროდუქტების ტრანზიტი ხდება. 2019 წლის აპრილის ბოლოს მაგისტრალურ მილსადენში, საიდანაც რუსული ნავთობის ტრანზიტი ევროპაში ხდებოდა, ქლორიდებით დაბინძურებული ნედლეული მოხვდა. ნავთობის გადაგაცვლა შესაბამისად შეჩერდა. ტრანზიტი 2019 წლის 1 ივლისს აღდგა. ტრანსნეფტმა კი ამ ინციდენტის გამო რუსულ მხარეს 23 მილიარდი რუბლის კომპენსაცია მოსთხოვა, თუმცა კომპანიამ მიყენებული ზარალის შესახებ საბოლოო ანგარიშს 2020 წლის შუაში წარმოადგენს. ახლა ტრადიციულად ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში, რომელიც გაგვაცნობს ქართულ საფონდო ბირჟაზე და ქართული კომპანიების ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასული კვირის მონაგარს, როგორ დაისტარტა 2020 წელს ქართული კომპანიები. მისგან გავიგებთ ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანამეო სამი ჩვენს მაყურებელს. როგორ ჩანს, განსხვავებით უცხოური ბირჟებისგან, საქართველოს საფონდო ბირჟაზე დასვენება საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა. 1 იანვრის შემდეგ მხოლოდ ერთი აქტივობა ფიქსირდება, შეპრესეს საქართველოს სალიზინგო კომპანიის ორი ობლიგაცია გასხვისებული $293. 26 დეკემბერს ვაჭრობიდან მოიხსნა მისო კრისტალის ობლიგაციები, როგორც ამას ბირჟის ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ. ამის მიზეზი კი ფასიანი ქაღალდების მიმოქცევის ვადის დასრულება იყო. გვაქვს ახალი ობლიგაციებიც ბირჟაზე, სააქციო საზოგადოება EVX-ის ჰოსპიტალების მიერ გამოშვებული 5 წლიანი ფასიანი ქაღალდები დაეშვა ბირჟაზე, რომლის ჯამური ღირებულებაც 50 მილიონი ლარია. ის B კატეგორიის ლისტინგში იქნება განთავსებული, მისი აგენტი კი გალთენ ტაგარტი იყო. წარმატებები EVX, ჩვენ კი სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციებს გადავხედოთ, რომელიც ლონდონში ივაჭრება. წელი ჯერჯერობით ორივე კომპანია მოარყოფითად დაიწყო, თუმცა
მცირედი კლება შეიმჩნევა მათი ფასიანი ქაღალდების ფასებზე. ამჟამად საქართველოს რკინიგზის ერთი ობლიგაცია $109.9 ღირს, ნავთობისა და გაზის კორპორაციის კი $104.45. თუმცა სამართლიანობისთვის უნდა აღვნიშნოთ, რომ ისინი შესაბამისად 6 და 3.72% არიან გაზრდილები წლის ჭრილში. რაც შეეხება ბირჟაზე განთავსებულ კომპანიებს, გალთენ-ტაგარდის ინფორმაციით, ბოლო ერთ კვირაში ყველა მათგანის აქციების ფასი გაუფასურდა. საქართველოს ბანკის 215,000 აქცია გასხვისდა 3.3 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 125,111 მილიონად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 407,477 ფუნტად, TBC ბანკს რაც შეეხება, მისი 120,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 1.59 მილიონ ფუნტად. ლონდონის საფონდო ბირჟაზე ყველაზე ძვირად ღირებული ქართული კომპანიის სტატუსს კვლავ საქართველოს ბანკი ინარჩუნებს 771 მილიონი ფუნტით, შემდეგ მოდის TBC ბანკი 682 მილიონით, შემდეგ ჯორჯია კაპიტალი და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 155 მილიონით. აღსანიშნავია, რომ ერთი წლის ჭრილში მხოლოდ საქართველოს ბანკის აქციების ფასია გაზრდილი თითქმის 3%-ით, დანარჩენი 3 კომპანიის კი გაუფასურებულია, კონკრეტულ რიცხვებს კი ეკრანზეც ხედავთ. დავბრუნდეთ საქართველოში, ვნახოთ ბირჟის ინდექსები როგორ იწყებს 2020 წელს. ამჟამად JSX-ი 92.6 ერთეულისგან შედგება და ის დეკემბრის შემდეგ არ შეცვლილა. ბირჟის კაპიტალიზაცია კი 31 დეკემბრის მონაცემებით 1.962 მილიონი ლარია. ასე ხდება ბირჟა 2020 წელს და მედია გაცლებით უკეთესი შედეგები გვექნება წელს ვიდრე 2019-ში. მადლობა ლევანს, თუმცა მას არ ვამშვიდობებით. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ლევან, ველოდებით ჩვენგან უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვას. ძალიან მალე საქმიანი დილის შემდეგი ბლოკით ვიქნებით ეთერში. იქამდე სარეკლამო პაუზა გოლდება წინ. დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. რუბრიკის წარმდგენია G4-ი. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. როგორი იყო 2020 წლის პირველი 2 კვირა ნავთობის როგორც საერთაშორისო ისე საქართველოს ბაზრებზე ტრადიციული მიმოხილვით ლევან თაღიაშვილი აგრძელებს ჩვენთან ერთად საქმიან დილას. ის გვეტყვის რას უნდა ველოდოთ და როგორ გადავანაწილოთ ჩვენი ბიუჯეტი ამ მიმართულებით და ამ კვირაში. კიდევ ერთხელ ლევან დილამშვიდობის და გისმენთ ყურადღებით. მოკლედ, გასული კვირა მომხმარებლებისთვის ძალიან ხელსაყრელი გამოდგა, რადგან ნავთობის ფასმა იმაზე მეტად დაიკლო, ვიდრე ირანელი გენერლის მკვლელობამდე იყო. კლება $4-ზე მეტი იყო და ამჟამინდელი ფასი ნიუ-იორკში $49 და 4 ცენტია. ტრენდი იგივე იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი იუაჭრება. აქ გაუფასურება დაახლოებით $4 იყო და ამჟამინდელი ფასი თითქმის $65. რაც შეეხება მიზეზებს, მოგეხსენებათ ახლო აღმოსავლეთში ვითარება შედარებით დასტაბილურდა და ტაბლოიდები ამ გაუფასურებას სწორედ სიტუაციის დამშვიდებას მიაწერენ. კარგია, რომ ნავთობის კრიზისი როგორც წესი დიდხანს აგრძელდება ხოლმე და ქართული ნავთობ კომპანიებიც ვერ ასწრებენ ფიზიკურად ფასის მომატებას, რადგან ერთი წლის განმავლობაში თითქმის 1 ლარით არის ბენზინის ფასი მომატებული საქართველოში. თუმცა ბოლო 2 კვირაა ფასები არ შეცვლილა ნამდვილად, მას შემდეგ რაც ბოლო მიმოხილვა წარმოადგენთ ბენზინის ღირებულება არ გაზრდილა და არც შემცირებულა. ყველაზე ძვირად პრემიუმის ტიპის ბენზინი ვისოლში იყიდება 2 ლარად და 65 თეთრად, რეგულარი კი გალფშია ყველაზე მაღალ ფასად 2 ლარი და 57 თეთრად შეგიძლიათ მისი ყიდვა. შედარებით ბიუჯეტური ფასები აქვს ლუკოილს, როგორც წესი ასე ხდება ხოლმე. პრემიუმი 2 ლარი და 59 თეთრი ღირს, რეგულარი კი 2 ლარი და 45 თეთრი. აქვე შეგახსენებთ, რომ თითქმის ყველა კომპანიას აქვს ლოიალური მომხმარებლის ბარათი, რომლის გამოყენების შემთხვევაში ფასები დაახლოებით 7-10 თეთრით იკლებს და ფასდაკლებად საკმაოდ გამოსადეგია, ასე რომ მომზადეთ და შესაბამისად გადაგეგმეთ თქვენი 2020 წლის ბიუჯეტი. იმედია წელს მაინც შეგვიწყობს ლარის კურსი და საერთაშორისო ფასები ხელს და ბენზინის გაიაფება საქართველოში. რუბრიკის წარმდგენია G4-ი. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ლევანს მადლობა. ნავთობის შემოტანა რომ საზღვაო გზით ხდება უმეტესწილად და ფოთის სპორტის საშუალებით, ბოლო სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ტვირთების ზრდა საკონტეინერო ნაწილში საკმაოდ სერიოზულია და თან მაგალითად გასული წლის შედეგებით იმაზე შთამბეჭდავის და არის, ვიდრე რაიმე ტიპის წინასწარი გათვლები ან პროგნოზი კეთდებოდა. ამასობაში საუკუნის პროექტად წოდებული ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი მინიმუმ დაპაუზდა, გადავადდა, მაქსიმუმ შეწყდა
არც ერთი დეფინირება ამ პროექტთან დაკავშირებით არ მხიბლავს. გაურკვეველი ანაკლის პროექტის და პორტის პროექტის, რომლის საერთო ღირებულება 2.5 მილიარდი დოლარია და ის 9 ფაზად უნდა განხორციელებულიყო მისი ბედი. საქართველოს მთავრობასა და ანაკლის განვითარების კონსორციუმის შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით კონსორციუმის პორტი აღნაგობის უფლებით 52 წლის ვადით გადაეცა და ამ შეთანხმების ფარგლებში ვალდებულებები კონსორციუმთან ერთად საქართველოს მთავრობასაც ჰქონდა. დღეს ოფიციალური შეტყობინება კონსორციუმმა მიიღო, დღეს არა, ეს მოხდა გასულ კვირაში ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით, თუმცა როგორ დაიწყო და განვითარდა პროექტი და როგორ მივიდა ანაკლის კონსორციუმი დღემდე. მოდი ვნახოთ სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტი. 2016 წლის 8 თებერვალი მთავრობის კანცელარიაში საუკუნის პროექტად აღიარებული ანაკლის პორტის დასაანონსებლად ემზადებიან. რამდენიმე წუთში პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი ტენდერში გამარჯვებულად ანაკლის განვითარების კონსორციუმს გამოაცხადებს. პირველი ჩანაფიქრი ანაკლის პორტისა ჯერ კიდევ 1966 წლიდან მოდის, იყო რამოდენიმე მცდელობა და მე ამ მთავრობას ულოცავ, დღევანდელ მთავრობას, ამ ხელა ამბიციური პროექტის დაწყებას, ჩემ თავს, ჩემ პარტნიორებს და პირობას ვდებთ, რომ ეს პროექტი იქნება წარმატებული. ამ ოპტიმისტური გამოსვლის შემდეგ უკვე ოქტომბერში საინვესტიციო ხელშეკრულების გაფორმება მოხდება. ეს უკვე ანაკლიაში. 2017 წლის ბოლოს პირველ ბარსაც დაარტყამენ, თანაც უმაღლეს დონეზე. ჩვენ ვიწყებთ ყველანაირი გადაჭარბების გარეშე 21 საუკუნის საქართველოს ყველაზე დიდ პროექტს. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას. და ეს პორტი, რა თქმა უნდა, არ არის მხოლოდ და მხოლოდ პორტი. ამ ცერემონიალში მონაწილე ადამიანებიდან დღეს აღარც ერთი პოლიტიკაში აღარ არის. თუმცა არა, უბრალოდ როლები შეიცვალა. ამ კადრების შემდეგ 2 წელში მამუკა ხაზარაძე პოლიტიკაში წავა და ამასაც ანაკლიიდან დააანონსებს. სხვათა შორის ხშირად სწორედ TBC ჰოლდინგის მიერ პოლიტიკური მხარდაჭერის დაკარგვას ასახელებენ ანაკლის პორტის მომდევნო წარუმატებლობების მიზეზად. რეალური პრობლემები კი 2019 წლის იანვარში იწყება, მაშინ როცა საქართველოს პროკურატურა ოფიციალურად ადასტურებს, რომ TBC ბანკის დამფუძნებლების მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მიერ ფულის შესაძლო გათეთრებაზე გამოძიება მიმდინარეობს. ცოტა ხანში იცვლება ანაკლის კონსორციუმის მიმართ მთავრობის რიტორიკაც. ამ ეტაპზე ინვესტორს აქვს ჯერ კიდევ მოლაპარაკებები დაფინანსებლებთან, ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, რათა მოხდეს საფინანსო შეთანხმებების ხელმოწერა, გარკვეული პირობების შეთანხმებაც მათ შორის, ანუ ამას დასჭირდება იმაზე მეტი დრო, ვიდრე იყო თავდაპირველად განსაზღვრული. მოვლენების სწრაფად ვითარდება. საუკუნის პროექტის დასამთავრებლად სულ 1 წელი აღმოჩნდა საკმარისი. პროექტს ვერც იმან უშველა, რომ ხაზარაძე ჯაფარიძე ანაკლის კონსორციუმიდან დისტანცირდნენ. სიმბოლურია, რომ პროკურატურის განცხადებიდან ზუსტად 1 წლის თავზე 9 იანვარს ვისმენთ გადაწყვეტილებას, რომ მთავრობა ანაკლის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულებას წყვეტს. ხელისუფლებას თავისი არგუმენტაციაც აქვს. მრავალჯერ გადავადების მიუხედავად კონსორციუმმა დღეისთვის ვერ შეძლო საკუთარი ინვესტიციების მოზიდვა, კერძო ინვესტორის მოზიდვა, კერძოდ 120 მილიონი დოლარის ოდენობით საკუთარი კაპიტალის შევსება, ასევე ვერ მოახერხა ინვესტორმა საერთაშორისო ბანკებიდან 400 მილიონი დოლარის ოდენობით სესხის მიღება. კონსორციუმში ამბობენ, რომ პროექტის განხორციელებას საქართველოს მთავრობამ შეუშალა ხელი. მათი თქმით, კონკრეტულმა პირებმა ხელისუფლებაში ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ინვესტორები დაეფრთხოთ. დაწყებული ხაზარაძე ჯაფარიძის წინააღმდეგ ბრალის წაყენებით, დასრულებული უცხოელი ინვესტორებისადმი არაკეთილგანწყობილი დამოკიდებულებებით. ამ შექმნილი გარემოებების და მიუხედავად შევძელით დაგვეინტერესებინა არაერთი ინვესტორი, დღესაც არის ესეთი დაინტერესებული ინვესტორები, რომლებიც ითხოვდნენ სულ მცირე რამეს, რომ მთავრობისგან შექმნილიყო კომფორტი მათი განსახორციელებელი ინვესტიციის თაობაზე ანაკლის განვითარების კონსორციუმში. ესეც კი ვერ მოხერხდა მთავრობის მხრიდან. და ზოგ შემთხვევაში პირდაპირი შეჩერების ნაბიჯი იყო გადადგმული, როცა კონკრეტულ ინვესტორს ეთქვა, რომ არ შემოსულიყვნენ. ამ
ამას წინ ბევრი მოვლენა უძღოდა. პარლამენტის ტრიბუნასთან მდგარი მამუკა ხაზარაძე, რომელიც მაშინდელი შს მინისტრის და მთავრობის დღევანდელი თავმჯდომარის გახარიას მუქარის წერილზე საუბრობს. მოულოდნელი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ფოთის სპორტს ღრმაწლოვანი ნავსადგურის მშენებლობისთვის წინამოსამზადებელი ნებართვა მისცეს, რამაც ანაკლიის სპორტის ინვესტორებში სერიოზული შეშფოთება გამოიწვია. კონსორციუმიდან კონტი ჯგუფის გასვლის, შემდეგ კი დარჩენის შესახებ ინფორმაცია და კიდევ ბევრი პოლიტიკური იწილო-ბიწილო. კონსორციუმისთვის წამზომი 2019 წლის 31 დეკემბრამდე ჩაერთო. მთავრობამ კი გადაწყვეტილება დამატებით დროში მიიღო. თუმცა როგორც უნდა განვითარდეს მოვლენები, ფაქტია, რომ ამ თამაშს გამარჯვებული არ ჰყავს. ამასობაში ვიდრე ანაკლიის ბედი გაურკვეველი რჩება, ფუჩი მოქმედი ტერმინალი გასული წლის მონაცემებით გამტარუნარიანობის პრაქტიკულად მაქსიმალურ მაჩვენებელზე გავიდა. ჯგუფი, რომელიც დღეს სპორტის ყველაზე მსხვილი მეიჯარია, სამშენებლო გეგმის განხორციელების შემდეგ 260 მეტრის სიგრძის ნაომისადგომს მიიღებს და 18 თვეში, როგორც პეი ჯგუფის ხელმძღვანელი ამბობს, მათ ნაომისადგომზე 50,000 ტონამდე ტვირთამწეობის გემი გამოჩნდება. ირაკლი გერვალიშვილთან ინტერვიუს კიდევ ერთი ნაწილი გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლისათვის მომზადებული, რომელიც სასტუმრო კოსტეში ჩაიწერა. რამდენად თუ ვითარებაში გვიწევს როგორც ქვეყანას, მოდი ცოტა გავშალოთ ამ შემთხვევაში პეისიდან გამომდინარე პოზიციონირება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მარტო ბაზარზე, ვართ საკმაოდ აგრესიული კონკურენციის პირობებში. რამდენად გვიწყობს ხელს ბატონ ირაკლი მიღმა გეომდგომარეობისა და ლოკაციისა ჩვენ იგივე ის ინფრასტრუქტურები რაც გვაქვს. მოდი მე ჩემს მოგახსენებთ ჩვენ ამ დარგში დიდი ხნის მოღვაწე და რა თქმა უნდა ჩვენი აზრი სუბიექტური, მაგრამ დამყარებულია ამ წლის გამოცდილებაზე. ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით საქართველოს კარგ მდგომარეობაში ვარ თუ ესე ვიტყვით. რა თქმა უნდა განვითარდეთ ამაზე, იმიტომ რომ ეს მომავალი წლების და სტრატეგიის ესე ვთქვათ ხო საფუძველია. მაგრამ თუ ეხლა ინფრასტრუქტურა გავყოთ ორ ნაწილად. სტრატეგიის თვალსაზრისით ჩვენ ჯერჯერობით წინა ვართ ესე ვთქვათ კასპიის რეგიონის ქვეყნებზე, სადაც იმიტომ რომ მაგალითად აღმოსავლეთის მხარე ყაზახეთში და თურქმენეთში არის სამი პორტი, ხო? ეს არის კუმრიკის, აქტაუ, თურქმენბაში თუ ამაზე ვლაპარაკობ. სამივეს ერთობლივი წარმადობა პოტენციალი რომ გადაამუშავოს ტვირთები, ну, თქვა შალ ტვირთებზე ვლაპარაკობ, ახლა თხევადზე არა. 20 მილიონი ტონა. მეორე მხრივ ბაქოში ვხვდებით მხოლოდ ორ პორტს. ანუ აზერბაიჯანში. არა ბაქოში. ეს არის ალიათი და გოქსანი. დღეს ორივე ჯამური წარმატება 5-6 მილიონია. როცა ჩვენი პორტების თელი ინფრასტრუქტურა წარმატება 30-35 მილიონი შეუძლება რკინიგზას და იმას გაატაროს ერთად. ისეთი თქმა ამ თვალსაზრისით წინა ვართ, მაგრამ ესენი სულ ყველა არ ვითარებენ ამ პორტებს. უბრალოდ მათ განვითარების ზღვარია. ეხლა უყურეთ ვლაპარაკობთ კასპიის ზღვაზე. ჩვენ ამანუ ეს კასპიის ზღვა ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ხშირად არ გვესმის რომ გონია რომ ეს კორიდორი ესეთი განყენებული ცნება ამ კორიდორში ყველაფერი არის. კასპიის ზღვაზე ყველაზე დიდი გემი რაც დადის არის 5-6 შალტვირთებზე 5-6 ტონა თვითამწეობის. ანუ ყველაზე ღრმა პორტი რომელიც შეიძლება ახლა ალიათი თანამედროვე 7 მეტრია. ეს ახლა კიდე თან ამავე დროს ის ერთობა რომ კასპიის ზღვის წყლის შემადგენლობა ის ბევრად წყნარია. ეს დაახლოებით მარტივად რო თქვით, კასპიის ზღვა 7 მეტრის სპორტი უდრის ფოთის სპორტში 6 მეტრის სპორტს. ანუ გემი უფრო მაღლა დგას შავ ზღვაში. ну შესაბამისად ხმელთაშუა ზღვაში კიდე უფრო მაღლა. თქვენ წარმოვიდგინეთ ახლა ჩვენ იმაზე ავეწყოთ ეგ 7 მეტრზე მეტი და 3 და 4000 ტონიან იმაზე მეტი არ უნდა ქონდეს. მაგრამ აი მაგალითად იგივე ჩვენაც აგვაქვს ახლა ნახშირი და ხორბლის მაგალითს გეტყვით. ეს უკვე რკინიგზით მოდის რუსეთიდან. ანუ რუსეთიდანაც დავიწყეთ. ახლა თუ პოლიტიკამ რუსეთის ამ ძალიან ხელი არ შეგვიშალა, მოვიზიდავთ ბერტვირთებს, რომ ჯობი ვართ თუ გინაგივე კავკასს ან ნავარასისკს. მაგრამ ეს ერთობლივია ჩვენი საქართველოს რკინიგზის, აზერბაიჯანის, ეს თავდაღუზო გავიდა დიდი ძალის არა, ეს ერთობლივია თუ არ მოხდა უბრალოდ. ჩვენ პორტმა მარტო ახლა მოვინდომთ ვერაფერსაც ვერ მივიღებთ რკინიგზა გვერდზე თუ არ დავიდგა, რა თქმა უნდა ჩვენი და აზერბაიჯანის. რას მივიღებთ საბოლოო ჯამში პეისის შემთხვევაში ყველაფერი ისე თანმიმდევრულად თუ წავიდა, თქვენ ახსენეთ რომ მიღმა ოპიკის 50 მილიონისა, თქვენ კიდევ 53 მილიონის მოზიდვა და ინვესტირება უკვე 25-ის ფაქტიურად განახორციელეთ უკვე.
ძირითადი წყაროები ამისიც მაინტერესებს ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ თქვენ პარალელურად არჩერდებით და საბოლოო ჯამში ოპიკის მოზიდული თანხებით, თქვენს მიერ მოზიდული თანხებიდან რა ტიპის ინფრასტრუქტურას ვიღებთ პეისის ტერმინალის სახით? ხო, მარტივად რომ ჩვენ ახლა ამ ეტაპზე პირველ ფაზაზე ვაკეთებთ ხო მთელი პეის ტერმინალი არის დაახლოებით ზუსტად 25 ჰექტარი. ჰექტარზე განლაგებული. ეს არის რო წარმოვიდგინოთ ადვილი გასაგები რო იყოს. ხშირად როცა ვამბობთ ფოთის სპორტს ყველა გულისხმობს APM ტერმინალს. APM-ი არის მფლობელი იმ ძველი პორტისა, აი ნიკოლაძის დრო და საბჭოთა დროა. ამის გარდა კიდე ორი სუბიექტია ფოთის ყურეში. ეს ვართ ჩვენ და არის სანაპირო დაცვა. ესე თქვა ორი ყურეა. ამიტომ ჩვენ ფოთის APM-ს როცა სახელმწიფოს იყო მაშინ იქიდან გამომარჯვეთ ტენდერებში და გზელვადიანი იჯარით ოპერირეთ შტალნავმის სადგომებზე, რომელიც რაოდენობა არის 8 ნავმის სადგომს და საკმაოდ ბევრს ვიხდით. ანუ ყველაზე დიდი განახვდელი ვართ მე იჯარე თელ რეგიონში რო თქვა 11 მილიონი გვიწევს წელიწადში. ჩვენ ჯგუფს რო გადავიხადოთ ამ ანუ იჯარა რაც სახელმწიფო შეძდის მხოლოდ არის 11 მილიონი. მაგრამ რა ვქნათ ეს ის თვითღირებულებას და ამიტომ ძალიან ზღვარზე ვმუშაობთ. ესე თქვა ბევრი მანიპულირება გვჭირდება და შემოქმედებითი მიდგომა რომ კონკურენტული ფასი ეს ხო მოვიზიდოთ ტვირთი და არ გაძვირდეს. და მეორე, ახლა ჩვენასაც ვაშენებთ, ეს უკვე ჩვენ პეის ჯგუფის საკუთრება, პეის ტერმინალია. ჩვენ ეს ტერმინალი უკვე მოგცა საშუალება დამატებითი ტვირთები წლების 2014-დან. ეს იყო ბიპის შაღდენიზის ნავთობსადენები, ეს ახლა კარბამედი რაც მოგვაქვს თურქმენეთიდან, გოგირდი რაც მოგვაქვს, პოლიპროპილენი, ამას ვასაწყობებთ ყველაფერს ტერმინალში, რა თქმა უნდა ვამუშავებთ. ანუ სასაწყობო მეურნეობა იმის გამო რომ ჯერჯერობით ნავმის სადგომი მზად არ არის, სასაწყობო მეურნეობას სპეის ტერმინალისაც ვიყენებთ, ხოლო ვამუშავებთ ნავმის სადგომებს. ხო, ეჯერით აღებულ ნავმის სადგომებზე. ამ ნავმის სადგომის შესვით კიდე რასაც ახლა 3 მილიონი ტონამდე ტვირთს ვეზდებით, რა თქმა უნდა პოტენციალი მეტი გვაქვს, მაგრამ ჩვენ რასაც უყურებთ, შევძლებთ ველოდებით დაახლოებით ეს ყველაფერი კიდე 5 მილიონით გავზარდოთ. რა თქმა უნდა ეს პროგნოზია, მაგრამ თვითონ უშუალოდ რომ ავიღოთ წარმადობა რამდენი იქნება, თითოეული ნავმის სადგომი თუ 8 არის და კიდე დამატებით 1, დაახლოებით 200,000 თვეში უნდა გავამრავოთ. იდეალ, ნუ 150 ხო. ანუ ეს თუ ეს მიუძგებით სუფთა თეორიულად, მაგრამ ჩვენ ასაც ველოდებით პრაქტიკიდან გამომდინარე, რა ტვირთებსაც ვხედავთ და რომელ ტვირთებზეც ვხედავთ, რომ შესაძლებელია მათი წამოღება და მოგვაქვს უკვე ნაწილი. აი მაგალითად, კარბამედი დავიწყეთ 2016-ში, ძალიან ცოტა იყო, ეხლა თითქმის ავედით თვეში 35,000 30,000 ტონას ვეზდებით. ველოდებით თვეში 50,000 ტონაზე ავიდეთ. მაგრამ ესეც სეზონურია. პრობლემა გვაქვს, აი კონკურენციაზე ველაპარაკეთ. 3-4,000-იანი გემები დაინიან კასპიის ზღვაში და იგივე გემი დადის ვოლგა-დონის იმაზეც რა ქვია. ანუ ერთი ტიპის გემი მუშაობს, ერთი სისტემაა. ზაფხულში წყლის ტრანსპორტს ვერ ვჯობივართ. მოდით ესე ნოვიტყვეთ, ტრანსპორტში ალბათ რკინიგზა უფრო და კარგად გეტყვით. ტრანსპორტი როცა ერთი საშუალებიდან მეორეზე გადადის ან პირიქით ეს აძვირებს მას, იმიტომ ამ მანიპულაციას არის თვითღირებულება, თავის თვითღირებულება ჯდება. ეს იქნება მშრალი პორტი, საზღვაო პორტი, ნებისმიერ რამე. ამიტომ წარმოიდგინეთ ახლა იქ შუაზეში თქვა თურქმენბაშიში დაიტვირთა და ევროპამდე ვოლგა-დონის არხით ჩავიდა პირდაპირ ჩადის თქვა ბულგარეთში, რუმინეთში. პრობლემა არა. აქ კიდე წარმოიდგინეთ ახლა ერთგან გემზე უნდა გადმოიდეს, გემზე გადმოიტვირთოს, მე პოჩი ისე რკინიგზაზე და გადმოიტვირთოს. მოკლე კი არის. აი რო დაუკვირდეთ. აი რასაც თქვენ თქვით ეს გეოგრაფია. გეოგრაფია ისე ძალიან ხელს არ გვიწყობს. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა ყაზახეთის ჩრდილოეთში დაიტვირთა ხორბალი და რკინიგზაზე დადგა ერთ კაბინეტში და ახლა ვარაუდები გვაქვს როგორ წდება რუსეთის რკინიგზის მეზორებში გადაწყდა საკითხი რამდენ ტანებს როგორც და ჩაიტანეს ნოვრასისკში ან იგივე კავკასში ახლა ტამანსაკეთებს ხო ნავთობის მოუშაობს უკვე და ნახშირს უკვე ღებულობს მეორე კიდე რაც კონკურენცია გვაქვს ჩვენ არის მახაჩკალის სპორტი მახაჩკალის სპორტი არის წარმოიდგინეთ როცა მოდის აზერბაიჯანის საქართველოს და შავ ზღვაზე გადის იმის პარალელური რკინიგზაა იგივე კასპიის ზღვაზე არის ოღონდ კავკასიონის ჩრდილოეთი მდებარეობს და ზუსტად პარალელური მაგრამ იმდენად ერევა ახლა რუსეთის რკინიგზა რომ არანვითარებს ამ მახაჩკალის სპორტს თუ მახაჩკალის სპორტს განაწილებს პატარა გემის ღებულობს უბრალოდ აქცენტირება გადააქვს რკინიგზას თავის სიმძლავრეების გამო
კაი, პეისს დაუბრუნდეთ და რას მივიღებთ ბატონ ირაკლი საბოლოო ჯამში პეისიდან გამომდინარე თქვენი ბიზნეს გეგმით? ჩვენი ბიზნეს გეგმიდან გამომდინარე მივიღებთ იმას, რომ გვექნება ამ ეტაპზე 260 მეტრის ნავმისადგომი. და ეს იქნება გზად რომელ წელს? არა, ეს 18 თვეში უნდა დამთავრდეს მთელი პროცესი. ძალიან დიდი ზედამხედველობის ქვეშავალ დიდი ვალდებულებები გვაქვს. ანუ ეს ეხლა რასაც ვამბობ, უნდა დამთავრდეს 2021 წლის ადრეულ გაზაფხულზე. თუ დავითვლით 4 ოქტომბრიდან როცა გავხსნით, ათულა რაც გაიხსნა ოპიკი. ნუ შეიძლება 1-2 თვე ადრე გადასცეს და ადრე დავამთავროთ, მაგრამ მაგის ძალიან შეზღუდული ვარ ჩარჩოებში. მივიღებთ 260 პირდაპირ ტექნიკური მახასიათებლების ზოგადად 260 მეტრის სიგრძის ნავმისადგომს, რომელიც დაიტევს 220-მდე სიგრძის გემს, მაქსიმალურ შესაძლებლობას ვამბობ, სიღრმე იქნება 12 მეტრი, ეს ნიშნავს 50000 ტონამდე ტვირთამწეობის გემი დადგება. ასეთი გემების ხშირი მოთხოვნა არ არის. მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ფუფუნება, როცა არის, რომ ის იყოს და ხო, როცა გვაქვს საშუალება, წელიწადში შეიძლება 3-4 ჯერ გამოჩნდეს. ან მეტჯერ, ამ ეტაპზე მეტი არ ჩანს, მაგრამ ამ გემებს კარგავთ. ამიტომ უნივერსალური ინფრასტრუქტურის მოწყობა დღეს უფრო უპრიანია, ვიდრე თქვათ ადრე იყო რა, კონცენტრირებული რაღაც ტვირთებზე, რაღაც ტიპის თქვათ ესე თქვათ გემებზე. და მთელი ჩვენ ახლა 3 მილიონს თუ ვატარებთ, წარმადობას გავსდით კიდე ამ წელს 5 მილიონი ტონით. ეს ვლაპარაკობ მშრალი ტვირთების, მშრალი ტვირთებზე, ხო. ნაწილი კონტეინერი, მაგრამ ამ კონტეინერებს ძირითადად ახლა ღებულობს APM-ი, ბათუმი და ჩვენ შევძლებთ სადღაც 100,000 ტეუმდე კონტეინერის მიღებას, კი. წარმატებები, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მილიონ 645,083 ლარის ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებს ვადა გაუვიდა. ეს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს 2018 წლის 31 დეკემბრის დასრულებული საანგარიშო პერიოდის კონსოლიდირებული ანგარიშგების ფინანსური აუდიტიდან ამონარიდია. რატომ გაფუძდა მედიკამენტები და რატომ ვერ შევასრულეთ პროგრამა სრულად? რამდენიმე წუთში ჩაკაკი ზოიძე შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში ამ თემაზე სასაუბრად. ელაკეთი აქსესუარების ბრენდი Size, რომელიც ფერად პრინტიან აქსესუარებზე ორიენტირებული ნიუ-იორკის ერთ-ერთ ონლაინ მაღაზიასთან ექსპორტისთვის მოლაპარაკებებს აწარმოებს. თხილის პასტის მწარმოებელი ქართული კომპანია ჭკვიანი თხილი 2020 წელს წარმოების გაზრდას აანონსებს. კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ წარმოებისათვის აუცილებელი დანადგარები უკვე შეძენილი აქვთ. იანვრის ბოლოდან ქართულ ბაზარზე კივის ნატურალური წვენი გამოჩნდება. წვენების მწარმოებელი კომპანია ხილარის გენერალური დირექტორის განცხადებით, ბაზარზე ანალოგიური პროდუქტი არ არსებობს. კომპანიას კი ჯერჯერობით კონკრეტულ ფასზე საუბარი არ შეუძლია. თუმცა, როგორც ისინი ამბობენ, პროდუქტის საფასო კატეგორია საშუალოზე მაღალი იქნება. ქუთაისში არსებული სამკერვალო იმერი მსოფლიოში ცნობილი ბრენდის Marks & Spencer-ის ტანსაცმლის შეკერვას უკვე ოფიციალურად იწყებს. სააგენტო საწარმოო საქართველოში ინფორმაციით იმერმა კომპანიასთან აუდიტი ცოტა ხნის წინ გაიარა და მისი ოფიციალური მიმწოდებელი გახდა. სამკერვალო კომპანია იმერი სააგენტო საწარმოო საქართველოში ინდუსტრიული მიმართულების ბენეფიციარი გახლავთ. 2019 წელს საქართველოს საერთაშორისო მოგზაურებისა და ტურისტების რეკორდულ რაოდენობას უმასპინძლა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მარიამ ქრივიშვილის განცხადებით, ტურისტების განსაკუთრებული ზრდა ევროკავშირის ქვეყნებიდან ფიქსირდება. 2019 წელს ქვეყანამ საერთაშორისო მოგზაურისა და ტურისტების რეკორდულ რაოდენობას მასპინძლობისას მიაღწია 9,347,964 საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტს. მარიამ ქრივიშვილის თქმით, წელს გაგრძელდება აქტიური მარკეტინგული კამპანიები ქვეყნის ცნობადობის ასამაღლებლად. 2018 წელთან შედარებით კი ამ რაოდენობის ვიზიტორთა რაოდენობა იყო 7,8%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ახლა მოდით უშუალოდ რიცხვებს ჩავხედოთ კონკრეტულ მიმართულებებიდან. საერთაშორისო ვიზიტორთა ვიზიტების რაოდენობა 7,725,774 შეადგინა და ზრდა იყო 7,3%. ტურისტული ვიზიტების რაოდენობა, როგორც გითხარით, 2018 წლის მაჩვენებელზე 6,8
8%-ით ზრდას აჩვენებს. ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი აზერბაიჯანიდან არის განხორციელებული, მას მოყვება რუსეთი, სომხეთი და თურქეთი. დიდი ზრდა დაფიქსირდა ისეთი ქვეყნებიდან, როგორიც არის გერმანია, პოლონეთი, საფრანგეთი, გაერთიანებული სამეფო და ნიდერლანდები სხვა ქვეყნებთან ერთად. განსაკუთრებული ზრდა ფიქსირდება უზბეკეთიდან 101.9%, მას რეიტინგულად თუ დავალაგებთ, ყირგიზეთი მოყვება თითქმის 100%-იანი ზრდით 99.6% იყო ზრდა, შემდეგი არის ყაზახეთი, ჩინეთი, საუდის არაბეთი, ქუვეითი და ასე შემდეგ. 2019 წლის დეკემბერში ქვეყანაში 667.612 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს არის 16.9%-ით გაზრდილი რაოდენობა დაახლოებით. საერთაშორისო ვიზიტორთა ვიზიტების რაოდენობა 534.722 შეადგინა და აქ ზრდა იყო 16.3%. ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ კი 312.046 შეადგინა ჯამურად და 2018 წლის დეკემბერს თუ შევადარებთ 15.9%-ით მატება დაფიქსირდა. დეკემბრის თვესთან დაკავშირებით კიდევ შეგვიძლია დავაზუსტოთ, რომ საერთაშორისო ვიზიტორთა ყველაზე მეტი ვიზიტი სომხეთიდან დაფიქსირდა, მას აზერბაიჯანი, თურქეთი და რუსეთი მოჰყვება. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდან წლის ბოლო თვეშიც, საიდანაც საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორთა ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდა ისეთი ქვეყნები, როგორიც არის პოლონეთი, იტალია, ლიეტუვა, საფრანგეთი, გერმანია და ასე შემდეგ. განსაკუთრებული ზრდა კი აჩვენა ყაზახეთმა, ყირგიზეთმა, ისრაელმა, ჩინეთმა და სხვა ქვეყნებმა. 2019 წლის დეკემბრის მდგომარეობით შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან ქვეყანაში შეადგენს $217 მილიონ. ზრდა იყო თითქმის 5.9%, ანუ 11 მილიონით მეტი წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. კიდევ ერთი სტატისტიკა გვაქვს. ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციამ განაახლა ეს მონაცემები, რომელიც მსოფლიოს ღვინის ექსპორტიორი ტოპ 60 ქვეყნის შესახებ ინფორმაციას მოიცავს. ორგანიზაციის ინფორმაციით 2018 წელს ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტი საფრანგეთმა განახორციელა 11 მილიარდ 55 მილიონი დოლარის ღირებულებაზეა საუბარი. ექსპორტიორი ქვეყნების ხუთეულშია იტალიაც 7 მილიარდ 369 მილიონი დოლარით, მას ესპანეთი მოჰყვება თითქმის 3 მილიარდ 9 დოლარით, შემდეგია ავსტრალია 2 მილიარდ 160 მილიონი დოლარით და ჩილე მილიარდ 999 მილიონი დოლარით. ამავე მონაცემებით საქართველოს ექსპორტიორი ქვეყნების სიაში მე-18 პოზიციას იკავებს. 2018 წელს საქართველოს მსოფლიოში 197 მილიონი დოლარის ღვინის ექსპორტი განახორციელა. საქართველოსთან და მეზობელი ქვეყნებიდან ექსპორტირებული ღვინის მოცულობა კი ასე გამოიყურება. საქართველოს შემთხვევაში, როგორც გითხარით, 197 მილიონი დოლარი, თურქეთის შემთხვევაში 10 მილიონ 100.000 დოლარი არის, სომხეთის ექსპორტმა 9 მილიონ 400.000 დოლარი შეადგინა, აზერბაიჯანიდან ღვინის ექსპორტის საერთო თანხამ 7 მილიონ 700.000 დოლარი დააფიქსირა და რუსეთის შემთხვევაში 7.5 მილიონი დოლარი ფიქსირდება. USAID საქართველოში ქალ მეწარმეთა ხელშეწყობას დამატებით რესურსებს მოახმარს. ამასთან დაკავშირებით USAID საქართველოს მისიის დირექტორმა პიტერ ვიპლერმა განცხადება სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა, მის Facebook გვერდზე წაიკითხავთ ასეთი შინაარსის განცხადებას, რომ ამ წლიდან ახალ რესურსებს მოახმართ ქალ მეწარმეთა ხელშეწყობას, რათა მათ დაიწყონ და გააფართოვონ წარმატებული ბიზნესი და თავიანთი წვლილი შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში და ეს მხოლოდ დასაწყისია. წელს ჩვენ დავასრულებთ ახალ 5-წლიან სტრატეგიაზე მუშაობას. ახალი სტრატეგია კი დაფუძნებული იქნება ჩვენს მყარ პარტნიორობაზე საქართველოსთან. გავაღრმავებთ პარტნიორობას საქართველოს მთავრობასთან და თანამშრომლობას კერძო სექტორთან. საქართველოს მოქალაქეები კი კვლავაც ჩვენი საქმიანობის ცენტრში იქნებიან. ვაგრძელებთ და განვაახლებთ ჩვენს ძალისხმევას მოქალაქეებზე ორიენტირებული მართლობის და ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის გასაძლიერებლად. ჩვენს მიერ დასახული პრიორიტეტები დაეხმარება საქართველოს საკუთარი რესურსების გამოყენებით, დაძლიოს არსებული გამოწვევები და გარე საფრთხეები. მოველით პარტნიორობას წელსაც და მომავალშიც, რათა ხელი შეუწყოთ საქართველოს გააგრძელოს სტაბილური პროგრესი ქვეყნის სრული გაძლიერების გზაზე, ნათქვამია ვიბლერის განცხადებაში.
საპენსიო სააგენტო ახალ დირექტორს ეძებს, რისთვისაც უწყებამ შესაბამის პლატფორმაზე განაცხადი უკვე განათავსა. სააგენტოს დირექტორის მოვალეობაში შედის საპენსიო სააგენტოს მართვა დაგროვებითი პენსიის შესახებ. საქართველოს კანონით განსაზღვრული მიზნების მიღწევის უზრუნველყოფისათვის. დირექტორი საპენსიო აქტივების საინვესტიციო საქმიანობის განხორციელების პროცესში არ მონაწილეობს და ანგარიშვალდებულია საპენსიო სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭოს წინაშე. გარდა ამისა, საპენსიო სააგენტოს დირექტორის უშუალო მოვალეობებს შორის არის საპენსიო სააგენტოს ინსტიტუციონალური ჩამოყალიბების პროცესის დაგეგმვა, განხორციელება და მართვა. დაგროვებითი პენსიის შესახებ საქართველოს კანონის და საპენსიო სააგენტოს დებულების შესაბამისად საპენსიო სააგენტოს ორგანიზაციული სტრუქტურის შემუშავება, სააგენტოს საქმიანობის წესების შინაგანაწესის შემუშავება და წარდგენა სამეთვალყურეო საბჭოს დასამტკიცებლად. დაგროვებითი პენსიის შესახებ ქვეყნის კანონის შესაბამისად საპენსიო სააგენტოს ინდივიდუალური საპენსიო ანგარიშგების რეგისტრირების, მართვის და ადმინისტრირების წესების შემუშავება და წარდგენა სამეთვალყურეო საბჭოსთვის დასამტკიცებლად და ასე შემდეგ. საპენსიო სააგენტოს დირექტორის ხელფასი ამ კონკრეტული ვაკანსიის მიხედვით 10.000-დან 15.000 ლარამდეა განსაზღვრული. 2019 წლის 11 თვეში საქართველოსთან ექსპორტზე 17 მილიონი დოლარის მწვანილია გასული. ეს საქსტატის ინფორმაცია, რომელიც BMG-მ გამოითხოვა და ამ ინფორმაციის საფუძველზე ირკვევა, რომ მწვანილების კატეგორიიდან საექსპორტო ბაზრებზე ყველაზე მოთხოვნადი ნიახური იყო, რომლის ექსპორტმაც 13 მილიონ 800.000 დოლარი შეადგინა, ჯამში 11 ტონაზეა საუბარი. ძირითად საექსპორტო ბაზრებს რაც შეეხება, ჩამონათვალში ნახავთ სომხეთს, სადაც 6 მილიონ 900.000 დოლარის მწვანილი გავიდა, აზერბაიჯანის შემთხვევაში საექსპორტო ბაზრის მოცულობამ 5 მილიონ 800.000 შეადგინა და რუსეთის შემთხვევაში მილიონ 200.000 დოლარი. სტატისტიკის მიხედვითვე გასული წლის იანვარ-ნოემბერში ექსპორტზე 1971 ტონა ცერეცოს ექსპორტი განხორციელდა და ქვეყანამ 2 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო აქედან. ქართული ცერეცოს მთავარი საექსპორტო ბაზარი კი რუსეთი იყო. მცირე რაოდენობით ცერეცო ექსპორტზე გადის უკრაინაში, რუმინეთში, საბერძნეთში, ბულგარეთში, აზერბაიჯანში და კიდევ რამდენიმე ქვეყანაში. საქსტატის მონაცემების მიხედვითვე ამავე პერიოდში 1283 ტონა გაციოებული ბოსტნეული, ანუ მწვანილები გავიდა ექსპორტზე, საერთო ღირებულებით მილიონ 100.000 დოლარი და ამ შემთხვევაში ძირითადი საექსპორტო ბაზარი რუსეთი იყო. საქართველოსთან მწვანილის ექსპორტიორ კომპანიებს შორის არის ჯეოგრინი, შეპესე ფრუტილია, აგროექსპორტი, ჯეოგრუპი, არომატ პროდუქტი და ჰერბია. C-ჰეპატიტის სამკურნალო 561 მილიონი ლარის მედიკამენტს ვადა გაუვიდა. როგორც აუდიტის სამსახურის 2020 წლის 10 იანვარს გამოქვეყნებულ ანგარიშში ნახავთ, ეს მონაცემები 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით არსებულ ვითარებას ასახავს. აუდიტის მიხედვითვე ვადაგასულ მედიკამენტებს შორის არის C-ჰეპატიტის სამკურნალო თანამედროვე მედიკამენტები, რომელსაც საქართველოს მწარმოებელი ამერიკული კომპანიისაგან უსასყიდლოდ იღებს. დეტალებით ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ამ პროგრამის შედეგებზე მოგვაწვდის ბოლო განახლებულ ინფორმაციას. თათია დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიახ, საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს სხვადასხვა მატერიალურ ანგარიშებზე C-ჰეპატიტის მართვის პროგრამის ფარგლებში 560 მილიონ 645.083 ლარის ღირებულების ვადაგასული მედიკამენტი აქვს ასახული, რომელიც მკურნალობის შემთხვევაში 2300-მდე ადამიანს ეყოფოდა. ამას გარდა სამინისტროს ცენტრალურ აპარატს ასევე აღრიცხული აქვს იგივე დანიშნულების 121.285 ლარის ღირებულების მედიკამენტი, რომელიც შემდგომი გამოყენებისთვის გამოუსადეგარია. აუდიტის მიხედვით ვადაგასულ მედიკამენტებს შორისაა ჰარვონი, სოვალდი, ზეპატიერი და ინტერფერონი, ანუ ის თანამედროვე მედიკამენტები, რომელსაც საქართველოს მწარმოებელი ამერიკული კომპანიებისაგან უსასყიდლოდ იღებს. როგორც აუდიტის სამსახური წერს, სოციალური მომსახურების სააგენტოს განმარტებით, მედიკამენტების ვადის გასვლის ძირითადი მიზეზი იყო ის, რომ 2017 წლის ივლისიდან მკვეთრად შემცირდა ბენეფიციართა მომართვიანობა. ასევე პროგრამის ამოქმედების თავდაპირველ ეტაპზე, ანუ 2015 წელს ძირითადი სამკურნალო პრეპარატი იყო სოფოსბუვირი, რომელიც სამკურნალო რეჟიმების მიხედვით ინიშნებოდა სხვა მედიკამენტებთან, ინტერფერონთან და რიბავირინთან კომბინაციით. 2016 წლის თებერვლიდან აღნიშნული პრეპარატი ჩანაცვლდა ახალი თაობის მედიკამენტით ჰარვონით, რომლის მიხედვითაც შეიცვალა სამკურნალო რეჟიმები და აღნიშნულმა მკვეთრად შეამცირა თავდაპირველ ეტაპზე გამოყენებული პრეპარატების მოხმარება. ასევე სააგენტოს განმარტებით არსებობს მკურნალობის თვითნებური შეწყვეტის ან გარდაცვალების ფაქტებიც. აუდიტის ანგარიში მოცემულია წლების
მიხედვით პაციენტების დაგეგმილი და ფაქტობრივი რაოდენობაც, რომლის მიხედვითაც 2015 და 16 წლებში დაგეგმილზე მეტმა პაციენტმა ჩაიტარა მკურნალობა, თუმცა 2017-2018 წლებში ეს მონაცემები ფაქტობრივად განახევრდა. ჯამურად ჯანდაცვის სამინისტრო 2015-18 წლებში ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში 65,000 ადამიანის ჩართვას გეგმავდა, თუმცა მკურნალობაში თითქმის 18,000-ით ნაკლები 47,407 პირი ჩაერთო. შედეგად დღეს 2,800,000 მოზრდილი ადამიანიდან, ვინც ცხოვრობს საქართველოში, უკვე სკრინირებული ყავს დაახლოებით 1,750,000, ანუ 60%-ზე მეტი. მკურნალობაში ჩართულია 65,000 ადამიანი, საიდანაც 58,000-მა სრული კურსი უკვე დაასრულა, განკურნების მაჩვენებელი კი 98%-ზე მეტია. მაშინ, როდესაც 2020 წლისთვის ქვეყანაში ცეჰეპატიტით ინფიცირებული 150,000 ადამიანის 90%-ის მკურნალობისთვის უნდა მიეღწია, ანუ 125,000 ადამიანისთვის, თუმცა ექსპერტებიც და სახელმწიფო წარმომადგენლებიც დღეს უკვე აღიარებენ, რომ მიმართვიანობის ამ ტემპით 2020 წლისთვის დასახული მიზნის მიღწევა ფაქტობრივად შეუძლებელია და არ გამორიცხავენ, რომ პროგრამის შეწყვეტის შემთხვევაში 10,000-ობით ადამიანი ძვირადღირებულ მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გარეშე დარჩეს. ინფორმაციისთვის ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ ის მედიკამენტები, რაც დღეს სრულიად უფასოა, მომავალში დაახლოებით შესაძლოა დაგიჯდეთ $80,000. ეს არის მისი საბაზრო ღირებულება. მადლობა თათიას. ამ პროგრამაზე, მის გამოწვევებზე, სამომავლო პერსპექტივაზე და ზოგადად ამ პროგრამის 2015 წლიდან მოყოლებულ თანმდევ გამოწვევებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. ძველი განახლებული სტატუსით შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში აკაკი ზოიძე. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. და მადლობა მომზადების. მე მგონი მას შემდეგ რაც პარლამენტიდან წამოხვედით, პირდაპირ ეთერი პირველია? ხო, გამოცილების მერე ასე ვთქვათ, შესვენების. და ახალწელს გილოცავდა. ასე, ბოლოს დაესწრეთ. ძველი თანხმობის განახლებული სტატუსი. თათია სტატისტიკით დავიწყოთ, კაკი. ანუ რეალურად პროგრამის შეწყვეტის საფასური შესაძლოა იყოს ის ღირებულება, რითაც მან რეზუმირება გააკეთა საკუთარი მიმოხილვის. მე აღარ ჩავდივარ დეტალებში მაჩვენებლებთან დაკავშირებით, რაც ელიმინაციის პროგრამას აქვს, რომ ეს პროგრამა რომ არსებობდეს, რომ არ იყოს ის კონკრეტული საჩუქარი ამერიკული გელიადისგან, ამერიკული ფარმაცევტული კომპანიისგან, რა ჯდება ეს მკურნალობა და არის თუ არა ის ტოლფასი, სრული კურსი, დაახლოებით $80,000 ეკვივალენტი ლარში, რაც დაუჯდება საქართველოს მოქალაქეს. ერთ მოქალაქეს, დიახ. თუ აქაც გადაჭარბებულია რაიმე შეფასება. მოგესალმებით, მართლაც მომდის თქვით, რომ უნიკალური პროგრამა არის, რეალურად რომელიც შესაძლებელი გახადა, მართლაც აი საჩუქარმა, რომელიც გაუკეთა ჩვენს ქვეყანას მთლიანად. ამერიკულ კომპანია გილიადმა, არა მხოლოდ ამერიკულ გილიადმა, იმიტომ რომ აქ ჩართული არის ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრები, ეროვნული ცენტრები, ჩართულია თვითონ ამერიკის მთავრობა, ჩართული არიან საერთაშორისო ექსპერტები და რა თქმა უნდა თვითონ მთელი ჩვენი საზოგადოება, სამედიცინო საზოგადოება, არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის თქვა სათემო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ რისკის ჯგუფებთან, ცეჰეპატიტის, თქვა იგივე თქვა ნარკოდამოკიდებულ ადამიანებთან და ზოგადად არის აი საქვეყნო და საშვილიშვილო საქმე პირდაპირ თქვათ რა ეს პროგრამა და ამ პროგრამის ხარვეზებზე საუბარი რა თქმა უნდა აუცილებელია და მის გამოსწორებაზე საუბარი მთლიანად საზოგადოებისთვის არის ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი და შედეგს ვახსენებ ერთს ის რაც ითქვა 58,000 ადამიანი რომელიც გადაურჩა ტანჯულ სიკვდილს პირდაპირ გეუბნებით 10-15 წლის განმავლობაში, შემდგომი 10 წლის განმავლობაში აუცილებლად ის დაავადება ან ღვიძლის კიბოს, ან ღვიძლის ციროზს გამოიწვევდა უმეტეს და უმრავლეს შემთხვევაში. მეორე 58,000 ოჯახი, რომელიც გადაურჩა ფინანსურ კატასტროფას და სიღარიბეს პირდაპირ, იმით რომ არ მოუწია $80,000 ნამდვილად გადახდა იმ პერიოდისათვის ეს თანხა. ხო, ცხადია. დღეს შეიძლება უფრო გააფებულია მთელ რიგ ქვეყნებში, მაგრამ რეალურად მე თქვენ არ ვიცით გახსოვთ თუ არა, მაგრამ ადამიანები მიდიოდნენ სასწარკვეთილი და ჰოლანდიის და რამდენიმე სხვა ქვეყნის სკანდინავიის ქვეყნების იქ დანაშაულს შადიოდნენ იმისათვის, რომ მოხვედრილიყო საპატიმროში ცეჰეპატიტის მქონე ადამიანები, რომ იქ ემკურნალათ, იმიტომ რომ უფასო იყო მკურნალობა პატიმრებისათვის.
ანუ ასეთ პირობებში, როდესაც ჩვენ ქვეყანასაც განსაკუთრებით მაღალია ამ სამწუხაროდ რო შეადაროთ სხვა ქვეყნებთან შედარებით ჩვენთან ავადობის 5.14%-ია ბოლო კვლევების მიხედვით, ანუ მოსაოდნელია 150,000 ადამიანს ჰქონდეს C ჰეპატიტის ვირუსი აი ამ ჩაღრმავებული ეპიდემიოლოგიური კვლევების შედეგად. ეს საკმაოდ მაღალი ციფრი არის, ანუ ზოგადად პოპულაციაში ეს მთელი რიგი სხვადასხვა მიზეზებით არის განპირობებული, რომ პრობლემური ნარკომანთა რაოდენობა მაღალია ჩვენთან 90-იან წლებში თითქმის არანაირი პრევენციული საშუალებები არ არსებობდა, სტომატოლოგია, სამედიცინო კლინიკები, უსაფრთხო სისხლის თემებია. ანუ მთელი რიგი მიზეზების გამო ჩვენთან ასეთ სურათ ხონდა მიღებული და ეს სურათი წელში გადატყდა დღეს ამ პროგრამით. ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს პროგრამა მივყვან ბოლომდე და ძირითადი პრობლემა რაც აი გამოჩნდა და რომელზეც არ იყო საუბარი რომ 25,000 ადამიანმა დღეს და მიზეზი რატომაც გავიდა ვადა რეალურად ამ წამალს და ეხლა ის ციფრი ძალიან შთამბეჭ დავაძღებს ხო 9 მილიარდის წამალი და აუცილებლად ყოველთვის უნდა დავაზუსტოთ რომ ეს არის კიდევ ერთხელ მეორე ძალიან ცუდი ფაქტი რომ 200,000 ადამიანი სამყოფი 200,000 ადამიანის სამყოფი წამალზე არის საუბარი სამკურნალოზე დაიკარგა, ანუ პრაქტიკულად ნაწილი ვადარო გაზდიოდა, გადაეცა ბელორუსიას, გადაეცა სომხეთის რესპუბლიკებს, სადაც არ აქვს საშუალება გაცილებით ჩვენთან დიდარი არის, მაგალითად ბელორუსია დღეს და უფრო მეც ხარჯავს ჯანმრთელობის დაცვაზე, მაგრამ მათაც არ აქვს საშუალება თავის მოქალაქეებს უკურნალონ. აი ამ როცა აი იმიტომ იყო ალბათ განსაკუთრებით დაკმული რომ რეალურად ჩვენ ეს მედიკამენტები მივიღეთ. ვიმუშავა ნამდვილად ქართულმა მხარემ ისათვის რომ ეს პროგრამა საქართველოში განხორციელებულიყო, მაგრამ ჩვენ მივიღეთ ფაქტობრივად ერთადერთი რაც საქართველოს სახელმწიფოს უნდა უზრუნველყო, ეს იქნებოდა ალბათ აქტიური მუშაობა იმისათვის, რომ სკრინინგი გაევლო ყველა პოტენციურ სამიზნე, თქვათ, ჯგუფის წარმომადგენელს, ამ ადამიანებისათვის უზრუნველყოთ მაქსიმალურად, მათ შორის მედიკამენტების დროულად მიღება, რატომ ვერ მოახერხეთ 60%-ზე ავედით ამ დროის განმავლობაში და თათიამაც ახსნა, რომ 2020 წლისათვის ძალიან რთული საპროგნოზო არის, ძალიან რთულია იმის თქმა, რომ რეალურად რაც პროგრამა რისთვისაც ჩვენ ეს პროგრამა ასე მივიღეთ და უფასოდ გვაძლევენ ამ მედიკამენტს, რომ ჩვენ შევასრულოთ ვალდებულება, რომელიც გულისხმობს, რომ რეალურად ყველა შემოწმდეს და მოდესეთ 20 წლისთვის უკვე ნათელია რომ არ იქნება რა თქმა უნდა ელემენტი პროგრამა დასრულებული, თუმცა ეს ამბიციური შეიძლება ამბიციური გეგმა იყო, მაგრამ ეს გეგმა იყო, მაგრამ ხელშეკრულება გაფორმებულია 5+5-ზე. წელი 5 წელი პლუს 5 წელი იმის პირობით რომ პირველი 5 წელი იქნება წარმატებული და დაიდება ის ტკიცებულება რომ ქვეყანამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ იმ ინსტრუქციის მიხედვით იმოქმედა რომ ეს პროგრამა წარმატებით დასრულებულიყო. თქვენ სწორედ აღნიშნეთ თავიდან, ეს არის უნიკალური პროგრამა. მართლაც პიონერია საქართველოს და პირველები გავდივართ. ხარვეზები რა თქმა უნდა იყო. თავიდან ძალიან მარტივად გეტყვი. პირველად მოვიდა ეს ხალხი ვინც იყო შეწუხებული იმით რომ მათ ქონდა ჰეპატიტი. დიახ. ეს ოდენობა იყო დაახლოებით 60,000 ადამიანი, ვინც გაიარა კურნალობა, ვისაც ქონდა სიმპტომები გამოხატული და მათ ძალიან ასე ვთქვათ, ახლოს ძალიან აქტუალური იყოს მათთვის სისტემა, რომ მათ ვირუსი ქონდათ და ის რომ ციროზი აღვიძლის კიბო განუვითარდებოდათ, ეს საფრთხე იყო მათთვის ძალიან ახლო და ემოციურად გასაგები ეს ვთქვათ რა. ფიზიკურად გზნობდნენ. და ჩვენთან ახლა არ სამწუხაროდ საზოგადოებრივი ჯანდაცვითი შეგნებას ვიძახი და არა ზოგადად არ მინდა არანაირი კრიტიკა ჩვენი ვარ ჩვეულებრივი ადამიანები, ქართველი როგორც არის ნებისმიერი სხვა ადამიანი, მაგრამ საზოგადოებრივი ჯანდაცვითი მენტალიტეტი ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართ, ხო, ზოგადად საკუთარი თავის მოვლის მიმართ, ჯანმრთელობის მიმართ ჩამოყალიბებული არ არის და ამიტომ სანამ ყველაზე გვიან არ არის ხოლმე, სანამ რაღაც სიმპტომი არ გამოიხატება ისე, რომ დაავადება არ გავითარდება იმ დონეზე, რომ შეგვაწუხოს, მანამდე არ მივიდეთ. არ კურნალოთ, მანამდე არ ვაკეთებთ. შესაბამისად, როცა გამოვლინდება ჰეპატიტის შემთხვევაში, შე შემთხვევაში უფრო გვიან არის უკვე. როცა აი ხა ვირუსი იცის 25,000 ადამიანს, წარმოიდგინეთ. 25,000 ადამიანმა იცის, მიღებული აქვს ინფორმაცია, რომ შემდგომი კონფირმაცია, ანუ პირველი გამოჩნდა რომ მას აქვს ვირუსი. ოღონდ დადასტურდეს ეს უფრო ჩაღრმავებული კვლევებით, მაგრამ ფორმალურად დადასტურდეს, რომ კურნალობა შესაბამისად შეერჩეს. ყველა ამ 25,000 ადამიანმა იცის, რომ შემდგომი დიაგნოსტიკა უფასოა, უკვე
დიდი ხანია, უკვე 7-8 თვეა და სწორედ ერთ-ერთი გააწყვეტილება რაც იქნა მიღებული, მათი გასულ შედეგად ჯანისუს მინისტრის მოადგილე მათ შორის ამ სტუდიაში ამბობდა, რომ აი ეს ეტაპიც გახდა საჭირო, საიმსო როცა ჩამორჩენას აღიარებს უკვე სამინისტრო. აი ამიტომ გახდა საჭირო. აი ეს მინიმალური თანხაც რაც 100 ლარამდეც არ გამოდიოდა, მოგოთ 100 ლარი იყო. 300 ლარი იყო, მე 700 ლარი იყო სულ თავიდან. ეხლა რაღაც გარკვეული ბარიერი უნდა ყოფილიყო, რომ დაუსაბუთებელი კვლევები ჩვენთან დღეს მეორე პრობლემაც არის, ხომ? ზედმეტი კვლევების ჩატარება. აქაც საუბარი იყო, რომ კონკრეტულად ამ შემთხვევაში 2015 წლიდან 2019 წლამდე იყო ეს გადასაჭირო? ხო, 16 იყო რაღაც გარკვეული სოციალურ დაუცველად და სრულად უფასო იყო თავიდან. ნებისმიერ ჩაღრმავებულ კვლევას მონიტორინგით და დღეს უკვე ყველასთვის უფასო არის. ანუ საუბარი იმაზე აღარ არის, რომ თქვა გადაგეხადა 300 ლარი და მიგიღო 80,000-ის ყურნალობა. ზოგს იმის 300 ლარიც არ ქონდა ამის საშუალება და გასაგებია, მაგრამ მათთვის, ვისაც არ ქონდა, ხო, სოციალურ დაუცველი სტატუსი თუ ქონდა, პენსიონერი თუ იყო, ბავშვი თუ იყო 5 წლამდე და ასე შემდეგ, მათთვის ეს რა თქმა უნდა იყო უფასო. თუმცა ახლა ეს კონტინგენტი ძირითადად მაინც დასრული არა ხანდაზმული. რა უნდა გავააქტიუროთ, რომ არ გქონდეს ესეთი? არა თქვენი მედია საშუალება ჩართული იყო ამ კამპანიაში, რომელიც მიმდინარეობდა ამ პროექტის. ყველა ჩართული იყო აბსოლუტურად. მაინც არ ყოფნის დღეს 25,000 ადამიანს პირადად აქ ინფორმაცია მიღებული წარმოედგინეთ, რომ ყურნალობაც უფასოა, შემდგომ დიაგნოსტიკაც უფასოა. აი 5 წელიწადში შეიძლება იგრძნოს უკვე. იცით რა, არ აქვს სიმპტომი, ამიტომ დროის დახარჯვა იმაზე რაღაცა უნდობლობის თემა. ეხლა ჩაღრმავებულები და კვლევამინდის რამდენიც მე ვიცი და ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა ჩვენი მხრიდან, სხვათა შორის, ჯერ კიდე როდესაც ეს თემები, ეს ეხლა მე იმან საზოგადოება რომ გაიგო ესე აქტიურად აუდიტის დათქმა, თორე ეს დათქმა ცნობილი იყო მთელი 2019 წლის განმავლობაში, ხო, რომ პრობლემა და ამის თაობაზე რომ ვადა გაზრდიოდა მედიკამენტებს და რეალურად ჩვენ გილიადის თანხმობის გარეშე ამის გადაცემა შესაძლებელი იყო სხვა ქვეყნების გადაგვეცა, ხო? არ შეიძლებოდა მხოლოდ ორი თანხმობა, იმიტომ რომ იქ პრინციპული საკითხია და სხვა შორის ამ მხრივ არის დღეს საქართველოს 5-იანზე აქვს შესრულებული ის თემა, ეხა 10-იანს იძახიან, უკაცრავად 5-იანი აღარ არის. 10-იანზე აქვს შესრულებული ის თემა, რაც ქვია რომ ეს არ უნდა მოხდარიყო ამ წამლების არამიზნობრივი გამოყენება, გაყიდვა, შავ ბაზარზე არ უნდა მოხვედრილიყო, იმიტომ რომ ეს ეჭვების პერიოდულად გადაცემაც ჩაითვლებოდა ამ კატეგორიაზე. არც ერთ შემთხვევაში არ მომხდარა, იმიტომ რომ ძალიან ყურადღებით აკვირდებოდა ჩვენი პარტნიორი და ეხლა მე მგონი საგამოძიებო ბიუროს შესაძლებლობებში არავის არ ებარება ამერიკის შეერთებული შტატების და დამერწმუნდათ ისინიც აკვირდებოდნენ იმ თემას, რაც ეხებოდა ახანეს იყო სახელმწიფოთა შორის შეთანხმება და პროგრამა, რამდენად ხდებოდა, ასე ვთქვათ, რაიმე სიგნალი ხო არ მოდიოდა ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, ან სხვა წყაროებიდან, რომ თქვათ შავ ბაზარზე მოხდა წამალი, ან სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ ცდელობა ამისი, რომ სხვა ქვეყნის მოქალაქეებს მიეღო და დამერწმუნდათ, სადაც კი არ ჩახვიდოდი ფორუმზე, კონფერენციაზე, მთელი აღმოსავლეთ ევროპა, მთელი ჩვენი რეგიონზე აღარ არის საუბარი ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებზე, არამედ აღმოსავლეთ ევროპა, რომელიც ნაწილი ევროკავშირის წევრებიც არიან. დღეს შურით არიან და არავითარ თეთრი შური შეიძლება არ დაერქვას ამას განწყობილი საქართველოს და მართლაც მათ არ აქვს საშუალება დღეს რომ უკურნალო საკუთარ მოქალაქეებს ეს ამ თემის რეზუმირება არის საბოლოო ჯამში ის რომ ჩვენ გავაძლიეროთ საინფორმაციო დაფარვა შეგნების ყველაზე მე ორი პრევენციული ღონისძიება დავწერა ორი რაღაცა თქვი რომ ორი საფრთხე მქრება ამ პროგრამას რა პირველი ძალიან კარგია და ხედავ დამოკიდებულებას და აქაც და ბევრ ადგილიდანაც რომ პოლიტიზირება ამ პროგრამას არ შეიძლება ეს არის თუ ეს არის მიღწევა ეს არის მიღწევა მთლიანად ამ ქვეყნის ამ სახელმწიფოს და ჩვენი ვალდებულება ჩვენი შვილების და შვილიშვილების მიმართ რომ ეს დაავადება ჩვენი თაობის სოცხლეში გაქრეს ეს ძალიან ძიმე დაავადება ამ ქვეყნიდან ამიტომ ამის უნიკალური შანსის გაშვება ხელიდან იქნება მართლაც დანაშაული ეს ერთი და მეორე ამ ადამიანებისთვის ეხა ეს ჩაღრმავებული კვლევა რო გითხარით რომ მიზეზები დავადგინოთ რატო არ მომდის ეს 25,000 ადამიანი რა უნდობლობა აქვს სისტემის მიმართ არის ნაწილი ამბობენ რომ ხანდაზმულები არიან და ეხა თვლიან რომ გამივიტანე ეხა სიმპტომი არ მაქვს და შემდგომში პრობლემა მაქვს მესამე არის რომ მიუხედავად სათემო ორგანიზაციების აქტიური მუშაობისა მაინც მე ვთვლი და ეს რჩება აქტუალურად რომ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია არის აუცილებელი ეს ადამიანები ძალიან დიდი ნაწილი 60%-ში იყო საინექციო საშუალებების ნარკოდამოკიდებულთა შორის სებადის გავრცელება ანუ თუ ჩვეულებრივ მოქალაქეებში მოსახლეობაში 5.4%-ია ნარკომოხმარებლებში ეს გახლავთ ნარკოტიკულ საშუალებას საინექციო ნარკოტიკის მომხმარებელში ეს გახლავთ 60%-ზე მეტი და ეს ეხლა ცოტა დაიკლო მაგრამ იმიტომ
რომ აქტიურად მუშაობს თქვა ზიანის შემცირების პროგრამები, მაგრამ მაინც დღესდღეობით ჩემი აზრით ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რჩება, რომ ეს ადამიანები არ გამოდიან სინათლეზე, არ მოდიან სამკურნალოდ, არ მოდიან შემდგომი კონფირმაციისთვის, რომ სისხლის ისა რომ არ მოხდეს თქვა მათი, იმიტომ რომ თეორიულად მათ ელოდებათ ციხე ამ შემთხვევაში თუ სისხლის აღების დროს და ესენი მოდიოდა დაუდგინოთ ეს. ამიტომ ეს მიზეზები დასადგენია, რატომ არ არის და ამ მიზეზები არის სამკურნალო რეალურად მისაღები. უნდა გაგრძელდეს ძალიან აქტიური საკომუნიკაციო მუშაობა. ის სკრინინგი რაც თქვით ხომ დღეს 1,750,000 საათ გავლილი, მაგრამ კიდევ არის რამდენიმე რეგიონი დარჩენილა ძალიან აქტიურად მიდის სამ დაავადებას ახლა მობილური ჯგუფებიც ყველაფერი არის გაკეთებული. იმ ინფორმაციით ბოდიშკერ ერთ კითხვას დავსვამ და ჩემგან ბოლო იქნება იმ ინფორმაციით და თქვენ ამ პროგრამას დეტალურად კარგად იცნობთ რა პერსპექტივა აქვს ქვეყანას რომ ვადების დარღვევის შემთხვევაში 5+5 კი ახსენეთ თქვენ მაგრამ 2 წელიწადში შეგვიძლია დავასრულოთ არანაირი პრობლემის წინაშე არდგებს ამ გაუქმებული თქვა ვადაგასული წამლების ამ ტყუილად დახარჯული თქვა ფინანსების ფონზე არა ტყუილად დახარჯული ფინანსები არც ერთი კაპიკი ამ პროგრამაში ტყუილად დახარჯული არ პირიქით იქ საუბარი იყო რომ არ დაიხარჯა არ დაიხარჯა მარცი თანხა ეხლა მოდით რა თქვენი ოპონენტებიც კი თვითონ ამ მედიკამენტების პატრონს კითხოთ ხო გილიადი გახლავთ ამ ვინციც მედიკამენტების ასე თქვა ხარჯი იმიტომ რომ არასწორი ინფორმაცია არ ვიცი ხა შეიძლება ყველა ინფორმაცია სწორად გავრცელდა, მაგრამ ზოგ-ზოგიერთებმა ხელოვნურად თუ უნებურად არასწორი ინფორმაცია მოეწოდეს, მე პოლიტიკოსებმა ძირითადად მე მოქალაქეებს რომ აი თურმე ბიუჯეტიდან 9 მილიარდი ლარი დაკარგულა ამაზე. ნუ ახლა ეს ცოტა არ იყოს აი ეს არის პოლიტიზირება და ქულების შესაძლებელი მომენტი რაც არის უბედურება და აქ საუბარია რომ თვითონ ამ გილიადის წარმომადგენლები არ ამას ამ პროგრამას ყავს ძალიან სერიოზული მრჩეველთა ტექნიკურ მრჩეველთა საბჭო რომელიც ყოველ 6 თვეში ერთხელ იკრიბება და პროგრამის დინარევს ამოწევს აქ შედის ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლები აშშ-ის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და თვითონ გილიადის წარმომადგენლები რამე პრობლემა რომ ყოფილიყო მერწმუნეთ ამ წამლის მესაკუთრე თვითონ პირველი დასავდა საკითხს რომ ვიცით რა პროგრამა შეწყვეტოთ იმიტომ თქვენ ან ვერ გეგმავთ ან ვერ აკეთებთ ამის დაგეგმვაში მონაწილეობდა ყველა ერთად. მაგრამ მოხდა ისე რომ როგორც კი პირველი ტალღა, ანუ 60,000 ადამიანი, ვისაც ჰქონდა 45,000 სიმპტომები გამოხატული, ჩათავდა, მე გაძლევდა მოზიდვა იმ ადამიანების და ანუ დღეს ჩემი აზრით დემონსტრირება იმის გაკეთებულია, რომ ყველაფერი გააკეთა ქვეყანამ ეს პროგრამა გაგრძელდეს. ჩემი აზრით ეს პროგრამა გაგრძელდება აუცილებლად. მაგრამ ერთ საინტერესო ფენომენს გეტყვით, ხა გუში ქონდა ჩემ კოლეგებთან, ექიმებთან, ხო, შეხება ამ თემაზე, ვინც მუშაობს, ცეებატიძე და ეს იმათმა მითხრეს, როგორც კი მედიაში წავიდა ინფორმაცია, რომ აი ხა შეიძლება პროგრამა საფრთხე მაშინვე ზარები, მაშინვე მოაწყდა, ანუ კლავაც ბოლო მომენტამდე, აი როგორც მართვის მოწმობაზე იქნება, ბოლო წინ დღე რო დგე, მაშინვე დგება რიგები. დაახლოებით ეგეთივე თემა არის თან მართებაში. ანუ რომ მოვასწრებ კიდე მე გადავდებ და არ შეიძლება საკუთარ ჯანმრთელობის და სიცოცხლის გადადება. ეს არ არის მართვის მოწმობა. ეს მინდა უთხრა ჩვენ საერთოდ დავინახოთ. ძალიან გთხოვთ, ვინც იცის განსაკუთრებით, მიბრძანდით და იმკურნალეთ, სრულად უფასო არის, ჩაღრმავებული დიაგნოსტიკა, სრულად უფასო არის მკურნალობა და ამით თქვენ თავს და თქვენ ოჯახის წევრებს აცუქებთ საკუთარ თავს და სიცოცხლეს. მეტი რა თუ არ მიხვალთ შეიძლება ვერ მოასწროთ, იქნება ამაში ეგაშინოთ, ბოლო დღე არის. იმოქმედ და დამერწმუნეთ რა. 100 ზარი მიიღო ჩემმა მეგობარმა. ის რასაც ეხება სახელმწიფო ბიუჯეტის ფინანსები, ელიმინაციის პროგრამას ეს სახელმწიფოს ბიუჯეტი არ ეხება, მეტიც მათ შორის აკაკი ზოიძის ყველაზე გულმხურვალე ოპონენტებიც კი საუბრობენ და უმბნობენ იმაზე, რომ მეტი უნდა დაგვეხარჯა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ამ პროექტის ხარდასაჭერად. ამიტომ დავცალოთ ეს ყველაფერი მართლა პოლიტიკისგან, მაგრამ ის რაც სახელმწიფო ბიუჯეტს ეხება და ის რაზეც მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, თქვენი წინა პოლიტიკური ცხოვრებიდან. სულ რაღაცა ეხლა მაინც ესე პოლიტიკა არ გამოვა სხვანაირად. 520 დადგენილება და ის მოსალოდნელი შედეგები, რაც იოლად განჭრეტადი იყო ჩემთვის, თქვენთვის, ყველასთვის, ვინც ჩართული იყო მოდელში, კაკი იმ დაფინანსებისა, რაც რეალურად ახდა ჯანდაცვის პროცესს. მანდ რეალურად რა დაინახეთ, რისი გაკეთება შეიძლება სხვანაირად და რამდენად გარდუვალი იყო ის სცენარი, რასაც სამინისტროს დღევანდელი მენეჯმენტი ახორციელებს. მოდ პოლიტიკურ შეფასებებზე თან შევიკავებ, მხოლოდ ვისაუბროთ იმაზე, რა ჭირდება ამ ქვეყანას. და ეხლა ჩვენ თქვენ გადაცემაში გვისაუბრია
არა მხოლოდ როცა პოლიტიკაში ვიყავ, არამედ იმ როლში, როცა ძველი ახალი დავარქვათ, ხო, როგორც თქვენ დაარქვით. ძველი და ახალი წელი მოდის თან, როგორ დაიწყო? ექსპერტი მაშინაც ვისაუბრია არაერთხელ და 2013 წლიდან ამაზე საუბარი მიდის. 2017 წელს პარლამენტის კომიტეტშიც კი ჩვენ შევიმუშავდა, შევეცადეთ აბსოლუტურად ზეპარტიული პროცესი წაგვემართა ყველა არასაპარლამენტო საპარლამენტო ოპოზიციის მონაწილეობით, რომ დაგვესახა გრძელვადიანი ხედვა ჩვენ ჯანდაცვის სისტემისა და როგორ და რა მოდელი უნდა ამაშენონ და ეს დოკუმენტი დაიდო სხვადასხვა, რომელსაც შეიძლება ბევრი დღეს აღარ იცნობს, მაგრამ ეს დოკუმენტი არსებობს და ამ დოკუმენტში პირდაპირ წერია ის ნაბიჯები, რომელსაც დღეს ახორციელებს სამინისტრო. ოღონდ ეს ნაბიჯები უნდა დაგვეწყო რამდენიმე წლით ადრე. დღეს ხდება ისე, რომ ხდება აი როგორც ცეებატის კურნალობის შემთხვევაში ადამიანების დროს, ხო, გვიან რომ მიდიხარ, უკვე სიმპტომები რომ გამოვლინდება და მე რომ მიდიხარ, აი დღეს უკვე სიმპტომები არის გამოვლენილი იმ პრობლემის, რადგან ჩვენ ქონდა საუბარი და ძალიან შორსასული სიმპტომები, რაც ეხებოდა იგივე აი ამ ხარჯვასთან მიმართებაში, დეფიციტთან მიმართებაში, დაგვიანებასთან მიმართებაში, რესურსთან მიმართებაში და ჩვენ რო ეს 4 წლის წინ დაგვეწყო, გასაგებად აი ეს ჩემ თავს პირველ შემიძლია ეს პრეტენზია წავუყენო, რომ საკმარისი ძალისხმევა არ მიმართა, საკმარისად არ გინდა შიგნით, გინდა გარეთ, გინდა პოლიტიკურ პლატფორმაზე, გინდა ტექნიკურ პლატფორმაზე, საკმარისად არ ჩავდევით ინვესტიცია იმაში და ძალისხმევა, რომ დროულად დაგვეწყო ეს პროცესები, რასაც ქვია ანაზღაურების მეთოდების შეცვლა, რასაც ქვია ამ სისტემას დღეს რაც აქვს პრობლემა, ეს არის მოხმარება, რაციონალური მოხმარება. რაციონალური მოხმარება. არა ამ რაციონალური მოხმარების გამოწვევას კერძო სექტორის კიდევ უფრო შეყვანა, სადაზღვო სექტორის. ცით რა მე სადაზღვო სექტორს თავის როლი გააჩნია, იმიტომ რომ დღესაც 50% დაახლოებით მინიმუმ არის ნახევარი, მაინც არის კერძო დანახარჯები, ხო? აქ სადაზღვო ეს კერძო დანახარჯი არის ჯიბიდან დანახარჯი უმეტესი ნაწილი. არ შეიძლება ჯიბიდან დანახარჯი არის ფინანსური კატასტროფა, არასამართლიანი სისტემა. ანუ კერძო სადაზღვო სისტემას მინიმუმ ეს 50% უნდა მოახერხოს და გადავიდეს წინასწარ გადახდის ან სადაზღვო პრინციპზე უნდა გადავიდეს და ადამიანმა გადაიხადოთ არა მაშინ როცა ჭირდებათ, არამედ წინასწარ იმისათვის რომ რისკები გადაანაწილდეს მდიდარიდან ღარიბზე და ღარიბიდან მდიდარზე და ავადმყოფიდან ჯანმრთელზე. აი ეს არის მთელი დაზღვევის პრინციპი. სწორად გავიგე, პროცესი რაც დაიწყო. თავარია რომ არსებობს უბრალოდ დაგვიანებული პროცესი და პრინციპები სწორია. ოღონდ ეხა ხორციელდება დაგვიანებულად, ხორციელდება ამის გამო უფრო ავრალის რეჟიმში მე ესე ვიტყოდი და გაცილებით ნაკლები მომზადების პირობებში რაც ჭირდება. ტექნიკურად ურთულეს რეფორმაა ეს. ეხა ჩვენ ეს 520 დადგენილება არის პირველი ნაბიჯი დაგვიანება. ეს არაფერი არის იმ რეფორმებთან შედარებით, რაც არის მან ჩასატარებელი და მე ამიტომ მივესალმებ იმას, რომ საყოველთაო ჯანდაცვის საბჭო შეიქმნა რეფორმის, სადაც შევლენ ასე უცხოელი ექსპერტები, შევლენ თვითონ კლინიკების ასოციაციების წარმომადგენლები და რეალურად აქ მე დიდი იმედი მაქვს, რომ შენ აბსოლუტურად გამჭირვალე იქნება ეს პროცესი, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ პროცესის დისკრედიტაცია. თვითონ პრინციპი არის აბსოლუტურად სწორი. ხა უტილიზაციის მართვას და მოხმარების მართვას მე ერთიანი სახელმწიფო გადამხდელი სოციალურ სააგენტოს სახით. ოღონდ გაცილებით ძლიერი დღეს სააგენტო ასრულებს იმის გამოწერე ჩეკი, გადაუხადა ფული. არავითარი ფუნქცია სტრატეგიული შესყიდვებს, რასაც ქვია, არა აქვს. განსხვავებით კერძო სადაზღვო კომპანიისგან, რომელსაც შეუძლია და აქვს უნარი ეს გააკეთოს. ანუ დღეს ეს უნარი გვეუბნება ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაცია, რომ ჯობია რომ ერთიანი გადამხდელი ერთ ადგილას მაინც იყოს ეს უნარი. ამერიკაში დღეს მაგალითად ეს ორ ადგილას არის. სახელმწიფოც გადამხდელი ძლიერია სტრატეგიულ შესყიდვას აწარმოებს და იმავდროულად სადაზღვო კომპანიებიც ძლიერები არიან და ეს სახელმწიფო ყიდულობს ამადგანს და პირდაპირ ყიდულობს სერვისებსაც. ანუ ეს მოდელი შესაძლებელია ნებისმიერ და დღეს ფუნქცია საერთოდ არცად არის მოხმარების კონტროლის და ამის გამო არის ის პრობლემები, რაც არის დეფიციტთან მიმართებაში, ამის გამო ბევრი სხვა პრობლემას და ის რაც არის ნაბიჯები და გეგმილი და ჩაწერილია პირდაპირ, რა შეგიძლიათ არ ვიცი, მოვითხოვოთ და შემდეგ გადაცემაში, როცა იქნება მოძებნოთ საქართველოს პარლამენტის არის 2017 წლის 2030 წლის გრძელვადიანი ხედვა. პირდაპირ წერია ყველაფერი შეგნა. რა არის გასაკეთებელი, როგორ არის და ისევ როგორც 2016 წლის პროგრამაში ქართული ოცნების მებღებელად მონაწილეობას იმ პროგრამის დაწერაში და ეს ყველაფერი ასევე წერია, რომ ეს დროულად არის გასაკეთებელი. რო წერია და რო რაც არის დავაგვიანეთ, აი ესაა პრობლემა. მე იმედი მაქვს, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. მაგრამ და იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი ჩადგება ისეთ კალაპოტში, რომ ამდენი უკმაყოფილო ამ პროცესთან მიმართებაში არ იქნება. ვიღაცები მაინც უკმაყოფილო იქნებიან, მაგრამ უკმაყოფილო უნდა იყოს პირველ რიგში პაციენტი და მოქალაქე.
აი ეს არის ჩვენი ეტაპობრივად მივყვებით ჩვენ საყოველთას და რესპონდენტი დაგვიბრუნდა? კი, არა, მე მაქვს რომ პროფესიული მსჯელობა ამ ინდუსტრიაში, ამ სფეროში არის აუცილებელი და მე იმედი მაქვს რომ კაკიზოიძე იქნება წარმოადგენელი როგორც Forbes-ის ავტორიც, Forbes-ის წარმომადგენელიც და რა ვიცი, მისი გეგმებიც ბევრია და თვითონ ისაუბრებს ამაზე მომავალში. მადლობა მას მობრძანებისთვის, რომ გახსნა ჩვენ კი შემდეგი ბლოკისთვის ემზადებით პარტნიორობის 10 წელი და უცვლელად უსაზღვრო ფანტაზია, რომ მომხმარებელს სიურპრიზები არ მოაკლდეს. ვულეუს და Unicard-ის სადღესასწაულო შეთავაზებებზე მოგიყვებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ბექაბაციკაძესთან ერთად ინა სულაბერძეს Unicard-ის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორს და ნინო ნოდიეს ვულეუს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს უმასპინძლებთ. დაგვირდით ბექაბაციკაძესთან ერთად დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის მოგესალმებით. ვულევუ და Unicard-ი მომხმარებელს საახალწლო განწყობაზე ზრუნავენ და 13, 14 და 15 იანვარს განსაკუთრებულ შეთავაზებას უმზადებენ ერთგულ მომხმარებელს. ვულევუში საახალწლო 20%-იანი და 50%-იანი ფასდაკლება გრძელდება, ხოლო ამ 3 დღის განმავლობაში მომხმარებელს უამრავი საჩუქარი და სიურპრიზი დახვდება. Unicard-ის და ვულევუს შეთავაზებაზე ამ კომპანიების თანამშრომლობაზე და სამომავლო გეგმებზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ინა სულაბერიძე, Unicard-ის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი, ნინო ნოდია ვულევუს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი არიან ჩვენი სტუმრები. დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში. ახალწელს ახანგრძლივებთ, ასე გამოვიდა. მოდი, ბექამ კი ახსენა პრინციპში ყველა რიცხვი და ყველა შეთავაზება, რომელიც შეიძლება შეხვდეს, მაგრამ ამ პარტნიორებიდან გამომდინარე, რას თავაზობს ვულევუ ამ დღეების განმავლობაში მომხმარებელს აქედან დავიწყოთ და მე გადავიდე. მე ვულევუზე მოვყვები და მე ინა. კი ბატონო. პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ტრადიციების ქვეყანა ვართ და დღეს ტრადიციულად კიდევ ერთი ახალი წელია. და აქედან გამომდინარე 13, 14 და 15 იქნება ზუსტად ის განსაკუთრებული ბოლო 3 დღე ამ აქციის ფარგლებში, რომელიც 1 დეკემბერს დაიწყო, როდესაც იქნება განსაკუთრებული შეთავაზებები. საერთოდ, როდესაც ვულევუში გეგმავთ ხოლმე რაღაც აქციას, ყოველთვის ვფიქრობთ იმაზე, რომ ჩვენ თვითონაც მომხმარებელი ვართ, ჩვენ თვითონაც რაღაცა ეკონომიური რესურსი გვაქვს და როგორ დავუშვათ, გავუკეთოთ საახალწლოდ მათაც, ჩვენს ერთგულ კლიენტებს ის განწყობა შევუქმნათ და ის პირობები, რომ მოვიდნენ და მაქსიმალურად იხეირონ, ესე ვთქვათ. ამიტომ ჩვენი ყოველთვის მიზანი არის, რომ მიიღე დღესვე, დაზოგე დღესვე და მიიღე შენი სასურველი პროდუქცია იმ სასურველ ფასად. ამიტომ რაღაცა წავედით სხვა გზით, არ გავაკეთეთ რაღაცა გათამაშებები, მოგეხსენებათ დიდია კონკურენცია დღეს ბაზარზე და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მაქსიმალურად რაც შეგვიძლია დღესვე დავუკლოთ, დღესვე მივცეთ იმის საშუალება, რომ დღეს შეიძინონ ზუსტად ის პროდუქტი, რომელიც საახალწლო საჩუქრები, საყვარელი და ძვირფასი ადამიანებისათვის. ეს არის 20-დან 50%-მდე ფასდაკლება. კონკრეტულ იმ ყველა მთელს ასორტიმენტზე. არის ასევე ყოველ მეორე შენაძენი და დღეს და ხვალ და ზეგ, ანუ 13, 14, 15-ში ამ ყველაფერს დამატებული პლუს 5 და 10% გარკვეული ბრენდების მიხედვით. ანუ ამ იმაზე. შემდეგ ყოველ მეორე შენაძენზე ნახევარი ფასი და კიდევ მესამე სამმაგი აქცია, იმიტომ ქვია, რომ მესამე არის ის პროდუქტი, რომელსაც ერთჯერად ვაუჩერებს ჩუქნით ჩვენს მომხმარებელს, რომელსაც მარტის ბოლომდე აქვს. ანუ ჯამში ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ პროდუქციას გააჩნია 60%-ამდე ფასდაკლება, ანუ 50% პლუს 10%. კი. თუ არა და ამ 50% პლუს 5%-იან 40%. ახალი წელი გრძელდება ეს 3 დღე განსაკუთრებული ფოიერვერკით. ის პარტნიორობა, რომელიც ბექამ ახსნა, აი ამ ნაწილზე განსაკუთრებით ნაგდავიდა, რამდენიმე ათეულ წელს მოიცავს Unicard-ისა და პირველი დღიდან. ვულევუს პარტნიორობა და თანამშრომლობა. როგორი არის ამ წინა საახალწლო ფორმატში თქვენი თანამშრომლობა? რას გეგმავთ სამომავლოდ? რომ ამ 3 დღის მიერ დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი სიურპრიზი გველოდება, რას აპირებთ და როგორ აგრძელებთ პარტნიორობას ამ დროის განმავლობაში? კი, მინდა აღვნიშნო, რომ ვულევუ ჩვენი ერთ-ერთი პირველი და სტრატეგიული პარტნიორია 10 წელია, რაც ჩვენ ძალიან წარმატებულად თანამშრომლობთ და ძალიან აქტიურად, ასე ვთქვათ, გეგმავთ და ვახორციელებთ სხვადასხვა სამოტივაციო აქციებს ჩვენს მომხმარებლებისთვის და 2020 წელიც უკვე მე და ზუზუ გავიარეთ, თქვა და დავგეგმოთ, როგორი აქტივობები გვექნება და მედია ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მომხმარებლებისთვის. მათი ნაწილის გაზიარება შეგვიძლია დღეს მაყურებლისათვის?
რას გულისხმობ? საომოლო გეგმის ერთიანი პარტნიორობის. ეს კონკრეტულად ჯერჯერობით არა, თუმცა ანუ ბევრი აქტივობა არის. ამ კონკრეტული 3 დღის მანძილზე გვექნება. კი, ამ კონკრეტული 3 დღის განმავლობაში 3 მომხმარებელი ის ყველაზე მეტ ქულას დააგროვებს, დაჯილდოვდება ჩვენი მხრიდან ანუ ქულების სახით და ვულევუ გადასცემს საჩუქრებს დამატებით. ეს 60%-იც არ არის, ანუ არა, მაგალითობით და. ხო, ახსენე უამრავ საჩუქრის უპრეზიდენტ კონსულტაციის ის ნაწილია საჩუქრის ამოხმარების. რაც შეეხება ასე თქვათ ახსენე რომ კონკურენცია ასე თქვათ ამ სფეროში არის დიდი. ამიტომ 2020 წელს რა გეგმები აქვს ვულევუს აი ამ კონკურენტულ გარემოში პოზიციონირების. იცით თვითონ ის ფაქტი რომ ვულევუ 30 წელზე უკვე მეტი არსებობს ბაზარზე. მე ვფიქრობ რომ არის პასუხი იმაზე რომ ის მუდმივად არის გაზრდაში იმაში რომ ჩვენ ფეხ მივყვებით ჩვენი კლიენტების და ჩვენი მომხმარებლების მოთხოვნებს. ამიტომ სულ ყოველ წელს არ არსებობს თვე და უშუალოდ რაღაცა ყვირა რომ ახალი პროდუქცია არ დაიდოს ჩვენ თაროზე, ახალი ბრენდი არ შემოვიდეს. რა თქმა უნდა, ეს სანამ არ დაიდება თაროზე არის კაცრად გასაიდუმლოებელი, მაგრამ ჩემი ოცნების ესე ვთქვათ და ჩვენი გუნდის, ვულევუს გუნდის მარკეტინგის სამსახურის უფროსი ნატა უხუტაშვილის რაღაცა 5 თუ 6 წელი უძილო ღამეების შედეგია ის ბრენდი, რომელიც წელს აუცილებლად იქნება ვულევუსში რამდენიმე თვეში. და ვერ ვამბობ, ხო, აი ვერ. მაგრამ ეს არ არის ეს მარტო ეს არ იქნება დამერწმუნეთ წლის განმავლობაში ჯერსეთი ვულევუში არის ძალიან ბევრი რესურსი იმისთვის რომ ჩვენი კონსულტანტები მუდმივად იზრდებოდნენ ტრეინინგები უტარდებათ ისეთი ბრენდებისგან როგორც არის ძიორი, გერლენი, ჟივენში, კენზო ჩამოდიან ეს ტრეინერები ყოველწლიურად ხან საბაზისო, ხან სიახლეების ტრეინინგებს უტარებენ ამავე დროს არის სულ რაღაც სამოტივაციო პროგრამები ჩამოდიან კლიენტის დღეებს გვიტარებენ მაღაზიათა ქსელში. ეს კონსულტანტი არის პროფესიონალი და გაძლევს სრულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რაც შენ შეიძლება არ იცოდე ან ვერ ხვდებოდე, მაგრამ მიდიხარ იმისთვის, რომ მიიღო რეალურად ეს ინფორმაცია და შეარჩიო სასურველი. და გარდა მაგისა, როდესაც აი ესეთი პროფესიონალები, რომლებიც დაუშვათ პარიზის და სხვადასხვა ქვეყნების წამყვან დაუშვათ სალონებში ატარებენ პროცედურებს მათი აი სრულიად გულწრფელად გეუბნებით ჩამოდიან ზუსტად ის კონსულტანტები უცხოეთიდან და აქ ატარებენ ჩვენი კლიენტებისთვის, ჩვენი მომხმარებლებისთვის, მუდმივი მომხმარებლებისთვის, ამ პროცედურებს იქნება ეს ვიზაჟის სესია თუ ეს იქნება სახის მოვლის პროცედურები თუ ეს იქნება სხვადასხვა და მე ხდება რაღაცა დიდი ესეთის გალასაღამოების მოწყობა თვითონ ვულევუს ქსელში, სხვადასხვა მაღაზიებში და ეს არის რაღაცა საოცარი სურპრიზების და ფეერვერკების საღამო. და ამ ყველაფრის ფონზე ერთი რამე მინდა რომ თქვა გულის ტკივილით რა თქმა უნდა. მაინც მოიძებნებიან ადამიანები, რომლებიც მე ჩვენ ხა დიდათ ეს სტრატეგია არა გვაქვს რომ ყველას გუპასუხოთ და გამოვეხმაუროთ, მაგრამ სოციალურ ქსელში ხანდახან არის ხოლმე რაღაცა ჯგუფები შექმნილი, არ ვიცი რას ემსახურება მართლა არ ვიცი ოღონდ და ხანდახან აი ისე საფუძვლოდ გვდებენ ისეთ ჩირკს გწებენ და ისეთ რაღაცებს გვაბრალებენ, რაც აბსოლუტურად სიმართლესთან ახლოსაც არ არის და მე მინდა რომ ყველას უთხრა რომ დღეს ის 3 დღეა, როცა თქვენ შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ, გალამაზდეთ, მაქსიმალური ბედნიერება მიანჭოთ თქვენ თავს, ქალებმაც და კაცებმაც, იმიტომ რომ ვერ გეტყვით რომ ვულევუს მომხმარებელი რაღაცა განსაკუთრებული პროცენტულობით ან ქალია, ან კაცი. ეს არის აბსოლუტურად თანაბრად და ბავშვები, არ დაგავიწყეთ რომ ბავშვებისთვისაც არის გაუცილებლად ისეთი სასურველი პროდუქტები, რომელიც ჩემი მთელი ცხოვრება ვფიქრობდი რომ მე რო ეხა ბავშვი ვიყო, ალბათ აი ამ გენდერულ ნაწილზე უნიკარდისგან მაინტერესებს უფრო მეტად ინფორმაცია. თქვენ ფაქტობრივად სინქრონში მუშაობთ, არა მხოლოდ აქციების ნაწილში, ჩვეულებრივ დღეებში, როდესაც არ არის ასეთი მასშტაბური აქციები, მაგრამ სულ აქვს კომპანია შეთავაზება მომხმარებლისათვის, ვინ უფრო აქტიურია მაინც დაახლოებითი ან ზუსტი მონაცემები თუ შეგეძლია გითხრა ქალები თუ კაცები? იცით როგორ არის ახლა ზუზუ მახსენა რომ თანაბარია ჩვენ შემთხვევაში ჩვენ და ვულევუს პარტნიორებასთან
მიმართებაში 75% ქალია. კი, ანუ ესე იგი რაღაცა ჩვენ მხარეს უფრო მამაკაცები უნდა გამოვაცოცხლოთ ასე ვთქვათ. თუმცა ზოგადი სურათი უნიკარდის, ანუ ჩვენ ზოგად პარტნიორებში ჩვენთანაც ესე თანაბარი არის, ანუ ყველა სექტორი არის წარმოდგენილი უნიკარდში, რა თქმა უნდა და იქ სტატისტიკა ხო და რაღაცა უცნაური, მაგრამ ანუ იმის თქმაც მინდა რომ ამ 10 წლის განმავლობაში სადღაც 40,000-ზე მეტმა მომხმარებელმა გაატარა ვულევუს ქსელში უნიკარდის ბარათი. და გარდა მაგისა კიდე უთხრათ მომხმარებელს რომ უნიკარდის კატალოგში დევს ვულევუს სასაჩუქრე ვაუჩერი. აი ამ ვაუჩერს რო ყიდულობენ შეიძლება კაცებისთვის მიაგთ ქალებს. მართალი. შესაძლებელია ქალები ბევრად უფრო ყურადღებიან. 40 წლის უნიკალური მომხმარებელია. დიახ, უნიკალური მომხმარებელი. იმ ფონზე რომ მომხმარებლის სურვილების გათვალისწინება მით უმეტეს კონკურენტული ბაზარი ვახსენეთ წეღარ მით უმეტეს იმ ახალი გეგმების სტრატეგიის შემუშავებისას ნებისმიერ კომპანიისთვის არის მნიშვნელოვანი მით უმეტეს რომ მომხმარებელზე არის კომპანია ორიენტირებული აი თქვენ შემთხვევაშიც და ისევე როგორც ულევუს შემთხვევაში თუ გამოხმაურებას არ მიყვა კომპანია ფეხდაფეხ რეალურად არც ეს შედეგი იქნება ანუ 40,000 მომხმარებელი არ იქნება და არც ამ პარტნიორობას ექნება ის ეფექტი რაც ორივე კომპანიის თქვათ სურვილს წარმოადგენს რა იქნება 2020 წლისათვის თქვენთვის ამ მომხმარებლის საპასუხო აქცენტი, რომელიც უნიკარდის ერთგული მომხმარებელი არის. რას ითხოვს მომხმარებელი და რაზე გინდათ რომ პასუხი მიიღოს თქვენმა ერთგულმა მომხმარებელმა? იცით რა არის, ანუ ჩვენ ამ ხნის განმავლობაში თქვათ რაც გამოცდილება მივიღეთ 2020 წელს უკვე ასე ვთქვათ ეს პლატფორმა მაშენდა, რომელიც უკვე ვთავაზობთ მცირე საშუალო და მსხვილი ბიზნესებმა გამოიყენონ, ასე ვთქვათ, ქვია ამას smart CRM პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ლოიალობის და CRM-ის ერთიანი, ასე ვთქვათ, პროგრამა არის, რომელიც საშუალებას მისცემს ბიზნესს, აწარმოოს თავიანთი მომხმარებელთა ბაზა, შექმნან, ანუ დაგეგმონ მარკეტინგული აქტივობები, გაზომონ, ანუ მომხმარებლის ცევა გაანალიზონ და ანუ ეს რატომ მივედი აქამდე, რომ შეძლებს, ანუ ძალიან, ასე ვთქვათ, შეისწავლოს მომხმარებლის სურვილები და ამაზე მორგებული, ასე ვთქვათ, სამომავლო განვითარების გეგმები და აქტივობები განახორციელოს. რაც პირდაპირ პროპორციული არის გაყიდვების გაზრდასთან. მოიცემებით რამდენი პარტნიორი ყავთ ჯამში? 300-მდე აქტიური, ასე ვთქვათ, 300-მდე პარტნიორი არის სხვადასხვა სექტორიდან ჩართული უნიკარდის. დაყოფილი გაქვთ თუ არა როგორც მცირე და ცოტა შედარებით როგორია მათ თანაფარდობა, მცირე საშუალო ბიზნესი და მსხვილი ბიზნესი როგორ არის აი ამ სამასთან? ხო, ну, რა თქმა უნდა, თქვათ, სტრატეგიული პარტნიორები, სადღაც საათი სტრატეგიული პარტნიორი გვყავს, მსხვილი და დანარჩენი, ну, სხვადასხვა და ну, ყოველდღიური და არაყყოველდღიური სექტორებად არის გაყოფილი ეს. ფაქტობრივად მომხმარებელი ნებისმიერ მიმართულებით ახერხებს რომ დააგროვოს და მათ შორის გამოიყენოს ვულევუს სასაჩუქრე. ქულებით უკვე დაგროვებული ქულებით შეიძინოს ვულევუსში საჩუქრები საახალწლოდ. ესეც არის ქულები ჯერ დაზოგეთ ეს სამი დღე სხვა მოხალისებებია და ჯერ ეს გამოიყენეთ. და რაც ყველაზე მთავარია, რაც ყველაზე ძალიან მომწონს მე როგორც უნიკარდის ამჯერად მომხმარებელს. რაღაცა წლის განმავლობაში ხო არის რაღაცა სხვადასხვა ფულები, რომელიც თუ არ გამოიყენე, გადაი რაღაცა აკა ეს არ გემუქრებათ და ძალიან მოსახერხებელია. ჯერ უნდა შეინახოთ და ჯერ აქცია. რომ მე რაც შეიძლება კარგი საჩუქრები. აქ ჯერ აქციის თითქმის 60%-იანი ფასდაკლებით რიგ შემთხვევებში და რიგ პროდუქტებზე გამოიყენ, თუ არა და 20-დან 50%-მდე ფასდაკლება გეოლდებათ 3 დღის განმავლობაში დღეს ხვალდაზე ვულევუში 20-დან 50. 20-დან 50-მდე. და კიდე არა, კიდე ზემოდან 5-დან 10%, ანუ უკვე 25-დან ქსელის ყველა რა კაი ორი ახალი წელი. სუდა წინ და წინ მივდივარ. ხო, მაგრამ ვულევუს ბევრი ახალი წელი აქვს, ხოლმე მაგრამ ხო, არ კი არის დარჩენილი ეს გამარჯვება. ესე მიყოლები. ბევრი სიურპრიზი გველდება დარწმუნებული 2020-ის განმავლობაში. მე წარმატებულ თანამშრომლობას და პარტნიორობას გისურვებთ, იმიტომ რომ მომხმარებელი მეტი სარგებლოს იღებს აქედან. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ინეს ულაბერიძე, უნიკარდის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორს და ნინო ნოდიას ვულევუს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. რამდენიმე წუთში კი საქმიანი დილის ეთერში უკვე ბექაბა
კაცი და მარიამ ადამი ახალი წლის განწყობით და დროში მოგზაურობის სურვილით სათამაშოებზე საუბრით გააგრძელებენ. ეთერს ოღონდ ცხადია საქმიანად უსაფრთხო სათამაშოების გარანტია და რეგულაციები, რომელთა ამოქმედებაც მცირედით გადაიდო. რამდენიმე წუთში რადიო ბოლოძე სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსი შემოგვიერთდება სტუდიაში და ვისაუბრებთ ამ თემაზე, როდის ამოქმედება რეგულაცია, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით არის გათვალისწინებული, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. $645,083 ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებს ვადა გაუვიდა აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ვადა გასულ მედიკამენტებს შორისაა 1222 ცალი ინტერფერონი 5557 რიბავირინი 2263 ზეპატიერი და 16824 სოვალდი და ასევე 205003 ჰარვონი 2013-2015 წლებში ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტები გაცილებით ძვირი ღირდა, ასე გამოეხმაურა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორი ამირან გამყრელიძე აუდიტის დასკვნას. გამყრელიძე განმარტავს, რომ 560 მილიონი ლარი სახელმწიფო ბიუჯეტის თანხა არ ყოფილა, ასევე ეს არ არის 9 მილიარდი ლარის ღირებულების მედიკამენტები, არამედ 2000 კოლოფსია საუბარი. საპენსიო სააგენტომ დაგროვებით საპენსიო სქემის სპეციალიზირებული დეპოზიტარის შესარჩევად ტენდერი გამოაცხადა, რომელიც ხელმისაწვდომია როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო დაინტერესებული ორგანიზაციებისთვის სპეციალიზირებული დეპოზიტარის შერჩევა წარმოადგენს კანონმდებლობით განსაზღვრულ ფასიან ქაღალდებში ინვესტირების აუცილებელ წინაპირობას. საპენსიო სააგენტო ასევე ახალ დირექტორს ეძებს, რისთვისაც უწყებამ შესაბამის პლატფორმაზე განაცხადი უკვე განათავსა. სააგენტოს დირექტორის მოვალეობებში შედის საპენსიო სააგენტოს მართვა დაგროვებითი პენსიის შესახებ საქართველოს კანონით განსაზღვრული მიზნების მიღწევის უზრუნველყოფის მიზნით. დირექტორი საპენსიო აქტივების საინვესტიციო საქმიანობის განხორციელების პროცესში არ მონაწილეობს და ანგარიშვალდებულია საპენსიო სააგენტოს სამეთოყრაო საბჭოს წინაშე. საპენსიო სააგენტოს დირექტორის ხელფასი 10-დან 15,000 ლარამდეა. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი ბორჯომი ჰესის რეაბილიტაციისთვის ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე ტენდერს მიმდინარე თვის ბოლოს გამოაცხადებს. გიორგი ჭირკოვანის ინფორმაციით ობიექტის საომავლო სავარაუდო დადგმული სიმძლავრე 11 მეგავატი იქნება, თუმცა ამ და სხვა ყველა პარამეტრს კვლევა დააზუსტებს. საქართველოს თავდაცვის ძალებს 12 ახალი სატრანსპორტო საშუალება შეემატა, რომელიც ქართული მხარისთვის გერმანიის ფედერაციულმა რესპუბლიკამ შეიძინა. ახალი ავტომობილის შეძენის მსურველებს VTB ბანკსა და Mercedes-Benz-ის ერთობლივი შეთავაზება აქვთ. ერთობლივი აქციის ფარგლებში V-კლასის შეძენა 171,450 ლარად არის შესაძლებელი და სასაჩუქრე პაკეტთან ერთად აქციის პირობების თანახმად ავტომობილის შესაძენა თანამონაწილეობა შეადგენს 30%, ხოლო სესხის მაქსიმალური ვადა 72 თვეა. საკონსულტაციო კომპანია Resonance Consultants-მა იმ ყოველწლიური რეიტინგი გამოქვეყნა, რომელმაც მსოფლიოს საუკეთესო ქალაქები გააერთიანა. რეიტინგში ის ქალაქები მოხვდა, რომელთა მოსახლეობა 1 მილიონ ადამიანს აჭარბებს. საუკეთესოების შერჩევა კი ისეთი კრიტერიუმების მიხედვით მოხდა, როგორებიცაა კლიმატი, უსაფრთხოების ტონი, ინფრასტრუქტურა დასვენებისთვის, ღირსშესანიშნაობები, აეროპორტები, რესტორნები, მაღაზიები, ქალაქის პოპულარობა და სხვა. ასევე გაანალიზებულია მიმოხილვების სტატისტიკა, რომელსაც მომხმარებელი ტოვებს სოციალურ პლატფორმაზე, როგორც არის Google, Facebook, Instagram. მოკლედ, რომელმა ქალაქებმა მოახერხეს წელს ამ მაჩვენებლების მიხედვით საუკეთესოთა რიგებში ჩაწერა, ამას უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. 2000 წლის წინ რომაელების მიერ დაარსებული ქალაქი, რომელიც დღეს დიდი ბრიტანეთის დედაქალაქია, უკვე 10 წლეულებია მოწინავე პოზიციას ფინანსებით, ჯანდაცვის მოქნილი სისტემითა და ტურიზმით იკავებს. Resonance Consultants-ის წლევანდელი რეიტინგის ლიდერობაც სწორედ ლონდონს ერგო. თუმცა არც ის უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს ქალაქი უკვე ბოლო 3 წელია ამ პოზიციას არც არავის უთმობს. და მაინც რატომ ლონდონი? საუკეთესო ქულები ქალაქმა ორ ძირითად მახასიათებელში მიიღო. როგორც აღმოჩნდა სხვადასხვა ღონისძიებებით, რომელმაც მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო, ასევე ღამის ცხოვრებით, შოპინგითა და კვების ობიექტებით, ბრიტანეთის დედაქალაქი მსოფლიოში უპირობო ლიდერია. საუკეთესო ქალაქების რეიტინგში შემდეგია მსოფლიო დედაქალაქად წოდებული ნიუ-იორკი. გასულ წელს თუ ქალაქი ამ რეიტინგში მესამე პოზიციაზე იყო, წელს ნიუ-იორკმა ერთი პოზიციით წინ გადაინაცვლა. ყველაზე მაღალი ქულები ქალაქს გასაკვირი არც არის, რომ რეკლამის ნაწილში აქვს, რომლის დიდ ნაწილსაც თავად მოგზაურები თავის თავზე იღებენ.
სამეულ საფრანგეთის დედაქალაქი პარიზი ასრულებს. ქალაქს საუკეთესო კულების სავაჭრო ცენტრებისა და ტურისტული ატრაქციების ნაწილში ერგო. 2020 წელს საფრანგეთის დედაქალაქში 100 მილიონ უცხოელ ტურისტს ელოდებიან. ასევე როგორც აღმოჩნდა, პარიზი მოწინავე პოზიციას იკავებს აეროპორტის მობილურობის ნაწილში. შოპინგის კატეგორიაში კი პირველად პარიზმა შეძლო გადაესწრო რეიტინგის ლიდერებისთვის, ლონდონისა და ნიუ-იორკისთვისაც კი. 20 მილიონ ტურისტს ელოდებიან ტოკიოში, რომელიც საუკეთესო ქალაქების რეიტინგში მეოთხე ადგილზეა. სხვა ლიდერი ქალაქებისგან განსხვავებით, ტოკიოს ყველაზე მაღალი ქულები კვების ობიექტების კუთხით აქვს. ასევე ეს ქალაქი გამოირჩევა მსხვილი კომპანიების ოფისების დიდი რაოდენობითაც. მეხუთე ადგილი მოსკოვმა დაიკავა, როგორც აღმოჩნდა მოსკოვის სოციალურ ქსელ ინსტაგრამში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ქალაქი იყო 2019 წელს. თუმცა რეიტინგის ავტორებმა რუსეთის დედაქალაქს მაღალი ქულები მუზეუმების რაოდენობის გამოც დაუწერეს, რომელიც ტურისტებს იზიდავს და ასევე იქ არსებული აეროპორტის მოქნილობის ნაწილშიც. ხუთეულში კი ბოლო ადგილს დუბაი იკავებს, სადაც როგორც ექსპერტები ამბობენ, ტურისტებისთვის ერთ-ერთი უსაფრთხო გარემოა. მეშვიდე ადგილს დასჯერდა სინგაპური. თუმცა საუკეთესო ქალაქების ათეულს არც ბარსელონას, ლოს-ანჯელესისა და რომის გარეშე ჩაუვლია. სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი 2019 წლის ბოლოდან ან 2020 წლის დასაწყისიდან უნდა ამოქმედებულიყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჯანმრთელობისთვის საშიში ქიმიკატებით დამუშავებული სათამაშოების ბაზარზე მოხვედრა მკაცრად გაკონტროლდება. შესაბამისი რეგლამენტი მომზადებულია ნავსწირების შეთანხმებით გათვალისწინებული შესაბამისი ევროდირექტივის მიხედვით ევროკავშირის საუკეთესო პრაქტიკას ითვალისწინებს. ამოქმედდა თუ არა რეგლამენტი დათქმული ვადების მიხედვით და რა ეტაპზეა დღესდღეობით ამას მარიამ ადამია სტომართან ერთად განიხილავს. დილომშვიდობის ბექალბეთ დამეთანხმები, რომ დიდი ხანია, რაც საქართველოს ბაზარზე შემოდის სათამაშოები, რომლებიც შეიძლება შეიცავდეს პოტენციურ საფრთხეს მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით ყველაზე მოწყვლადი ჯგუფისთვის, ბავშვებისთვის. შესაბამისად, რეგულაცია უზრუნველყოფს, რომ ადგილობრივ ბაზარზე წარმოდგენილი იყოს მხოლოდ უსაფრთხო პროდუქტი და პატარებს შეეძლოთ ითამაშონ მხოლოდ მაღალი სტანდარტის და უსაფრთხო სათამაშოებით. ამიტომაც აუცილებელია სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის მიღება, რაც შეიძლება მალე ამოქმედდა თუ არა უკვე რეგულაცია და რა ვადებზე არის საუბარი. სწორედ ამ საკითხებს გავარკვევთ სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსის მოადგილესგან რატიო ბლოდისგან, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დილომშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. ბატონ რატი, პირველ რიგში რამდენად ამოქმედდა იმ დათქმულ ვადებში, რომელიც იყო ნათქვამი, ანუ გულისხმობ, რომ რეგულაცია უნდა ამოქმედებულიყო ან 2019 წლის ბოლოს, ან 2020-ის დასაწყისში. ჩაჯექით თუ არა ვადებში და რატომ გადავადდა? მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. არ ჩამორჩებით დროში, იმიტომ რომ 2020 წლის დასაწყისში წელს ამოქმედება ეს რეგულაცია მთავრობის დადგენილებით უახლოეს მთავრობის სხდომას დამტკიცდება, ანუ უკვე გატანილია. უпроსტად წარედგინება უახლოეს მთავრობის სხდომას. თვითონ რეგულაცია ამოქმედდება რეკომენდატორული ხასიათით, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ სანქციონირების ნაწილი იქნა გადაწეული, ანუ საშეღავათო პერიოდი განისაზღვრა ეკონომიკური ოპერატორებისთვის, რათა მათ თავიანთი ბიზნესების ადაპტირება შეძლონ ახალ მოთხოვნებთან. ანუ ეს არის გარდამავალი პერიოდი. 2021 წლის დასაწყისიდან ამოქმედება სანქციების ნაწილი, ხოლო თვითონ რეგულაცია, მისი მოთხოვნები ძალაში შევა და გაიცემა რეკომენდაციები უკვე ახლად შექმნილი ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტოს მიერ. რამდენად არის კერძო სექტორი მზად იმისათვის, რომ მაგალითად ეს გარდამავალი პერიოდი მიიღონ და ანუ მიუხედავად იმისა, რომ სანქციები არ ამოქმედება, მაინც ანუ აწარმოონ და შემოიტანონ ქართულ ბაზარზე მაღალი სტანდარტის სათამაშოები. ნაწილობრივ ბაზარი მზად არის, ანუ ეკონომიკური ოპერატორები ბუნებრივია არის სხვადასხვანაირი, არიან ის ნაწილი, რომლებიც მზად არიან ახალი რეგულაციებისთვის. საქართველოს ბაზარი გაჯერებულია როგორც იმპორტით, ასევე გვაქვს შიდა წარმოებაც. იმპორტის საკმაოდ მსხვილი ნაწილი მზად არის, მაგრამ რა თქმა უნდა არის სეგმენტი ბიზნესის, რომელთა წარმომადგენლებიც არ არიან ევროპულ მოთხოვნებზე გადასვლისთვის ერთბაშად მზად, როგორც ეს გამოირკვა მრავალმხრივი, მრავალჯერადი შეხვედრების დროს, რომელიც წარიმართა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში, ასევე საქართველოს თითქმის ყველა დიდ ქალაქში, სადაც ჩვენ გავაცანით, რამოდენიმე თვე ვაცნობდით ეკონომიკურ ოპერატორებს და პოტენციურ მომხმარებლებს ახალ მოთხოვნებს. მათი მოთხოვნა იყო, თხოვნა იყო, რომ აუცილებელი იყო გარდამავალი პერიოდი და
გარდამავალი პერიოდი განისაზღვრა, როგორც გითხარით, მხოლოდ სანქციების ნაწილში. მოთხოვნები დარჩა. მოთხოვნებს ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტო შეამოწევს როგორც ბაზარზე, ასევე იმპორტისას და გასცემს რეკომენდაციებს და მათ ექნებათ საშუალება, რომ მოემზადნონ და გაითვალისწინონ ეს რეკომენდაციები. თუმცა ძალაში შესვლის შემდეგ მე მაინტერესებს, ვინ შეამოწმებს, ანუ გასაგებია, რომ არ გვაქვს ლაბორატორიები, თუმცა ვინ აგებს პასუხისგებლობას იმაზე, ეს სათამაშო არის უსაფრთხო თუ შეიცავს გარკვეულ საფრთხეებს. ყავს თუ არა ბაზარზე, ანუ კვალიფიციური კადრები ამას გულისხმობდი. ბაზარზე ზედამხედველობა განხორციელდება ახლად შექმნილი ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტოს მიერ, რომელიც არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სისტემაში შემავალი. რაც შეეხება ლაბორატორიებს, სააგენტოს აქვს საბიუჯეტო სახსრები იმისთვის, რომ გააგზავნოს ნიმუშები, როგორც სხვა პროდუქტების სახეობებისთვის ხორციელდებოდა წინა წლის განმავლობაში სხვა ქვეყნების ლაბორატორიებში, შევისყიდოთ სხვა ქვეყნების ლაბორატორიული მომსახურება, სანამ საქართველოს შესაბამისი რესურსით დაიფარება ლაბორატორიული მომსახურება. როგორც რა თანხა გამოყოფილი ამის რომ კონკრეტულად სათამაშოები დაემატოს იმ სხვა თქო პროდუქტებს, რომელსაც აგზავნიდით აქ. კონკრეტულად სათამაშოებისთვის ცალკე თანხა არ არის, ხო? არ არის, მაგრამ ლაბორატორიული მომსახურებისთვის სააგენტოს გააჩნია თანხა. რა თანხაა ბიუჯეტით გამოყოფილი? ესე კონკრეტულად ზუსტი ლაბორატორიებისთვის ციფრი არ არსებობს, არსებობს არასაფინანსო ნაწილისთვის. არაფინანსური აქტივების ნაწილი, რომელიც სადღაც 200,000-მდე არის ლარებში. ნიმუშები გაიგზავნება სხვა ქვეყნებში, გამოიცდება, მაგრამ აღსანიშნავია, რომ სათამაშოების შემოწმებისას დიდი ნაწილი უჭირავს ფიზიკურ შემოწმებას, ეგრეთ წოდებული ორგანოლეპტური აღქმის გზით. რაც მარტივად რო ვთქვათ, არის ვიზუალური დაკვირვებით შემოწმება, ვინაიდან სათამაშოებისგან მომდინარე საფრთხის დიდი ნაწილი უკავშირდება პატარა ნაწილებს, რომლებიც შეიძლება იყოს დახრჩობის დეტალებს. ხო. წვეტიან წამახვილებულ ნაწილებს, რომლებიც შეიძლება საზიანო აღმოჩნდეს ან თვალში მოხვედრისას, ან ზედაპირული დაზიანებისთვის. გარდა ამისა, შემადგენლობაც არის ხოლმე ხშირად ისეთი, რომ ბავშვებისთვის დამაზიანებელია, მაგალითად, რომელსაც ლაბორატორია დაჭირდება. აი, ქიმიურ ნაწილში ჭირდება ძირითადად ლაბორატორიული შემოწმება და ვთქვათ, ალის გავრცელების სისწრაფის ნაწილში დანარჩენი ეს არის მექანიკური თვისებები, რომლებიც ექვემდებარება ზედაპირულ შემოწმებას. ზედაპირული არ ნიშნავს ესე იგი არაპროფესიონალურს, ეს ნიშნავს ვიზუალურ დაკვირვებას. რამდენად დაარეგულირებს, როგორ ფიქრობ და როგორია თქვენი მოლოდინები ახალი რეგულაცია ბაზარზე სათამაშოებს და განაპირობებს თუ არა, რომ მთლიანად ანუ მაღალი სტანდარტების სათამაშოებით იყოს მოცული? ეს დამოკიდებული არის ერთის მხრივ ეკონომიკური ოპერატორების მომზადებაზე ბუნებრივია და მეორეს მხრივ აღსრულება როგორ მოხდება, რამდენად დეტალური, თავდადებული აღსრულება მოხდება სახელმწიფოს მხრიდან, შემოწმება მოხდება. ანუ ევროპის ქვეყნებისთვის სათამაშოებმა და ასევე სხვა სფეროებმა გარკვეული წლები მოიცვა იმისთვის, რომ ბაზარი საერთო ჯამში მზად ყოფილიყო, რომ მხოლოდ უსაფრთხო სათამაშო ყოფილიყო შესაბამის ქვეყნებში. ანუ ევროკავშირში დაახლოებით 2 წელი დასჭირდა ამ რეგულაციის მიღებას. 2-3 წელი სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით არა მარტო თქვათ ხარისხის დონის უზრუნველყოფას, არამედ სახელმწიფო ინსტიტუციების მომზადებას, ბაზრის შემზადებას თვითონ ალბათ ბუნებრივია, ცხადია, რომ თვითონ სახელმწიფო ინსტიტუტებს განსაკუთრებით საქართველოს სადაც ამის გამოცდილება არ ქონდა, არასდროს არ მომხდარა ზედამხედველობა, დაჭირდება ინსტიტუციური ზრდა, ანუ კადრების მომზადება, შემზადება მათ პროფესიონალად ჩამოსაყალიბებლად. თუმცა ამისთვის უკვე 2 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ამისთვის, მაგრამ სხვა სფეროებისთვისაც, რომელიც უნდა დაიფაროს 2022 წლამდე სახელმწიფო ზედამხედველობის მიერ, განხორციელდა ძალიან ბევრი ტრენინგი, რომელიც განხორციელდა ევროკავშირის დაფინანსების ქვეშ, ეგრეთ წოდებული ტვინინგის პროექტის ფარგლებში, რომელიც საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიანი 1.5 მილიონ ევროს ღირებულების პროექტი იყო, დაფინანსდა ევროკავშირის მიერ და მოემსახურა ამ წინა 2 წლის განმავლობაში, 18 და 19 წლებში
სააგენტოს დასაქმებულთა პროფესიონალური ზრდას მრავალმხრივი ტრენინგებით. ბატონო, აი ამ გარდამავალ პერიოდში რომელიც ერთი წელი გაგრძელდება მინიმუმ, ჯერ მიზეზი ასე ვთქვათ, არგუმენტი რა იყო სექტორისა, რომ გარდამავალ პერიოდში სანქციების ნაწილი მოგეხსნათ და მეორე შეგვიძლია თქვათ თუ არა, რომ აი ეს გარდამავალ პერიოდშიც ეკონომიკური სუბიექტები მოახერხებენ იმას, რომ თანხმედრაში მოიყვანონ არსებულ რეგულაციებთან საკუთარი პროდუქცია, ანუ რა დაავალდებულებს მათ, რომ გარდა სანქციებისა, რომ თანხმედრაში მოიყვანონ. რა იყო არგუმენტი მათი, რომ სანქციების ნაწილი მოგეხსნათ? პირველი ნაწილის პასუხი, ანუ რა იყო არგუმენტი, იყო ის, რომ ისინი არასდროს არ ყოფილან მზად ეს არ იყო ახალია და რაღაცა მოემზადებით. ანუ ამას სხვა შინაარსობრივი დატვირთვა არ ქონია, გარდა იმისა, რომ ისინი უბრალოდ მზად არ ყოფილან და არ ოპერირება არ განუხორციელებიათ იმ სივრცეში, სადაც ევროპული მოთხოვნები. ხოლო მეორე ნაწილი რამდენად არის მოლოდინი, რომ სწრაფად ერთი წლის განმავლობაში მოხდება ყველა ეკონომიკური მზაობის შესაბამის დონეზე ამაღლება. ყველა უმრავლესობის მაინც. ხო, ანუ დიდი ნაწილის. როგორც ვიცით, ანუ მთავრობის ბაზარზე ინტერვენცია შემოიფარგლება მხოლოდ ზედამხედველობით და სანქციებით და სხვანაირად ძალდატანება ვერ მოხერხდება. ჩვენ შეგვიძლია მოვუწოდოთ, რომ შეამზადონ თავიანთი ბიზნესები, დასაქმებულები, შეამზადონ ის წყაროები, საიდანაც ყიდულობდნენ, ან შეცვალონ ის წყაროები, საიდანაც ყიდულობდნენ და შემოხდათ საქართველოში სათამაშოები. ადგილობრივი წარმოების შემთხვევაში დანერგონ ხარისხის ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს ხარისხის სათამაშოების, ვინაიდან საბოლოო ჯამში ბუნებრივია ეს ყველა მოდის ვიხდი, ანუ ყველა ჩვენთაგანის ბავშვების, ოჯახის წევრების უსაფრთხოებას ეხება. შეგვიძლია უბრალოდ მოუწოდოთ, ხოლო იძულების მექანიზმი ეს არის სანქციები, რომლებიც სანქციები რამდენად დიდია, შეგვახსენოთ რა სანქციებია? სანქციები ბაზარზე ნახულობის სფეროში არის შემზღუდველი ღონისძიებები. შემზღუდველი ღონისძიებები ეს არის რეალიზაციის შეჩერება, ეს არის ბაზრიდან ამოღება, ეგრეთ წოდებული პროდუქტის გამოთხოვა ბაზრიდან და განადგურება. ეს არის 4 ძირითადი შემზღუდველი ღონისძიება, რომელიც იმის მიხედვით დაწეს და განისაზღვრება სახელმწიფოს მიერ თუ რა საფრთხეს მოიცავს პროდუქტი. რამხელა შეუსაბამობა რეგულაციას. და ერთსაც გკითხავთ, თქვენ უშუალოდ შეეხება გაქვთ ალბათ კერძო სექტორთან და შეხვედრები გაქვთ და მაინტერესებს მათ რამდენად მოსწონთ ახალი რეგულაცია და როგორ უყურებენ მას, მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია, რომ მზად არ იყვნენ და მოგთხოვეს გარდამავალი პერიოდი 1 წლიანი. ზოგადად, რა თქმა უნდა, მათი დეკლარირებული პოზიცია არის, რომ პოზიტიურია, ვინაიდან ეს უსაფრთხოებას არ ეხება მხოლოდ. ეს რეგულაციები, რეგულირება ამ სფეროსი საბოლოო ჯამში დააწესებს ახალ თანასწორ თამაშის წესებს ყველა ბიზნესისთვის. მათ ვისაც შემოქონდათ პროდუქცია, რომელსაც არანაირი ხარისხის მენეჯმენტი არ ქონდა დანერგილი, თქვათ, იქ სადაც იწარმოებოდა და მათ ვისაც შემოქონდათ პროდუქცია, რომლის წარმოებისთვისაც სრული ხარისხის ინფრასტრუქტურა, უზრუნველყოფის ინფრასტრუქტურა გამოიყენებოდა, არათანაბარ პირობებში იყვნენ, იმიტომ რომ ერთი პროდუქტის ფასში შესული იყო უსაფრთხოებისთვის დახარჯული ენერგია და ფინანსები, მეორისთვის უსაფრთხოების კუთხით არც ენერგია, არც დრო და არც ფინანსური ხარჯი არ იქნა გაწეული. ვინაიდან სათამაშოები მიჩნეულია ევროკავშირის ქვეყნებში როგორც პოტენციური საფრთხის მატარებელი პროდუქტი და ყველა ევროპის ქვეყანაში რეგულირდება, სწორედ ამიტომაც აიღო საქართველოს მთავრობამ ამის დაახლოების ვალდებულება თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებით. ისინი, ანუ ეს სფერო საბოლოო ჯამში არის აუცილებელი და მოემსახურება ორ მიზანს. სამართლიანობასაც, ანუ ისინი თანახმა არიან ეკონომიკური ოპერატორების გულისხმობთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში კეთილსინდისიერი ეკონომიკური ოპერატორი მოიპოვებს საბაზრო გამარჯვებას. თამაშ წესები დადგინდება, სანამ კითხოს შეგიძლია ბატონო, ერთად ბოლო კითხვა მაინც დიდი მადლობა.
ადგილობრივ წარმოებლებს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ერთია რომ თქვათ მათ მოუწევთ დამატებითი სახსრების გაღება ალბათ იმისთვის რომ თავად შეამოწმოთ საკუთარი ნაწარმოები პროდუქტი ევროპის ლაბორატორიებში, ანუ ამიტომ ლაბორატორიის მნიშვნელობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი თქვენთვისაც, მათ შორის რომ რაღაც გარკვეული თანხები დაიზოგოს და არ გაიგზავნოს ევროპაში და ბიზნესისთვისაც, მათ შორის იმპორტიორებისთვის არა მარტო ადგილობრივი წარმოებისთვის, როდის გვექნება ლაბორატორია, არის თუ არა სტრატეგიულად ეს მნიშვნელოვანი და გაქვთ თუ არა გეგმებში ამ ლაბორატორიის განვითარება, რომ რაღაცა არ მივიღოთ რაღაცა დიდი დანახარჯები ბიზნეს მხრიდანაც, რაც აისახება შემდეგ უკვე ფასში პროდუქციის. საქმე იმაშია, რომ სახელმწიფო ლაბორატორიის შექმნა არ არის დაგეგმილი და არც არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს მიერ დელეგირებული არის კერძო სექტორზე ყველა ევროპის ქვეყანაში. ერთის მხრივ ეს წარმოშობს ბიზნეს იმპულს, რომ შეიქმნას ახალი ბიზნესი, რასაც ქართული ლაბორატორია დაერქმევა. ცხადია ეს დაკავშირებული ახალ სამუშაო ადგილების შექმნასთან. ეს არის ერთ-ერთი პოზიტიური კომპონენტი ამ რეფორმის. მეორეს მხრივ პროგნოზირება შეიძლება რომ აუცილებლად შეიქმნება ლაბორატორიები საქართველოში. კონსულტაციები უკვე დაწყებული არის გარკვეულ ბიზნეს ჯგუფებთან, რომელთაც სხვა სფეროებში აქვთ აკრედიტებული ლაბორატორიები. კონსულტაციების შინაარსი არის, რომ მათ ეცნობათ აკრედიტაციის ეროვნული ორგანოს აქამდე მოთხოვნა არ იყო და არ იყო ლაბორატორია ასე მიერ ეცნობა მათ, რომ ჩდება ახალი რეგულირებული სფერო, რომელსაც დაჭირდება ლაბორატორიული შემოწმება, ლაბორატორიის შექმნა. წინა სფეროებში ჩვენ დავაკვირდით, რომ საკმაოდ სწრაფად შეიქმნა მათ შორის პერიოდული ინსპექტირების ორგანოები, როდესაც საბაგირო გზების, ლიფტების, ატრაქციონების და სხვა მომეტებული საფრთხის შემცველი ობიექტების პერიოდული ზედამხედველობა გახდა სავალდებულო. ძალიან სწრაფად შეიქმნა რამოდენიმე თვეში 5 თვე, 6 თვე დაჭირდა დაახლოებით კერძო ინსპექტირების ორგანოების შექმნას, რომელიც დღეს არის 3 წელი უკვე საქართველოში. თქვენ დასაწყისში ახსენეთ, რომ კვალიფიციური კადრების ნაკლებობა მიმართულებით გადამზადების რაიმე კურსებს თუ აპირებთ, ანუ თუ ამბობთ, რომ დასაქმდებიან ადამიანები, მაშინ თუ კი კვალიფიციური კადრების ნაკლებობა გვაქვს, მაშინ როგორ მოხდება დასაქმებულების დასაქმება? ჩვენ სააგენტოში ჩვენ თვითონ ჩვენს თანამშრომლებს ვამზადებთ, გადამზადება ხდება ჩვენი სააგენტოს რესურსით. ჩვენმა სააგენტომ, როგორც გითხარით, 2 წლის განმავლობაში გაიარა მრავალი ტრენინგი, მათ შორის ტრენერთა ტრენინგები, რაც ნიშნავს იმას, რომ მოხდა შემზადება გარკვეული ნაწილის, როგორც ტრენერებად, რომლებსაც შეუძლიათ უკვე რომ გადაამზადონ სხვა, ანუ ახალი თანამშრომლები. სააგენტო ახლად შექმნილია, უნდა მოხდეს ახალი კადრების აყვანა უახლოეს მომავალში, თუმცა გარკვეული ნაწილი კადრებისა უკვე გაგვაჩნია. ეს კადრები არის გადამზადებული და ეს თაობა კადრებისა ემსახურება მომავალ თაობას მომზადებაში, რაც პრინციპში ლოგიკურია და ალბათ ესეც უნდა იყოს. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. რადიო ბოლოზე სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსის მოადგილეებს მასპინძლობდით და ვსაუბრობდით თემაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის ამოქმედება, რომელიც დათქმულ ვადებში უნდა ამოქმედებულიყო, ანუ საუბარი 2019 წლის ბოლოს და 2020 წლის დასაწყისში და როგორც ჩანს, უახლოეს მომავალში ამოქმედება ქვეყანაში. ამოქმედება სანქციების ნაწილი იქნება 1 წელი, ასე ვთქვათ, შეჩერებული. ცხადია, ჩვენ მოვიკითხავთ რეკომენდაციების გაცემის, ასე ვთქვათ, რაოდენობას პრაქტიკასაც და რა ნაწილში იქნება ეს რეკომენდაციები გაცემული ზედამხედველის მიერ. ვემშვიდობებით რადიო ბოლოდეს და განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ უკვე ეთერს თემაზე საუბრით საავტორო უფლებების მდგომარეობა საქართველოში, როგორ იყო 2019 წელი, რა თანხა გამოიმუშავეს ავტორებმა და გვაქვს თუ არა პროგრესი ევროპულ სტანდარტებთან დაახლოების პროცესში. საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელი გიგა კობოლაძე წარმოადგენს 2019 წლის ანგარიშს და მის შედეგებს რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში.
ბოლო წლებში საქართველოს საავტორო უფლებების დაცვის კუთხით მნიშვნელოვანი პროგრესი მიაღწია. გაზრდილია როგორც ავტორებისთვის გადახდილი ჰონორარების მოცულობა, ასევე ამაღლებულია ცნობიერების დონე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია თუ უმნიშვნელოვანესი არა. რა შედეგები გვაქვს 2019 წელს და რა გამოწვევები და გეგმები აქვს ავტორო უფლებების დაცვის ასოციაციას? გიგა კობალაძე, ასოციაციის ხელმძღვანელი, უპასუხებს საქმიანი დილის შეკითხვებს. დილომშვიდობის გიგა, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. პირველ რიგში 2019 წლის შედეგები რომ თქვა ზოგადად როგორი იყო 2019 წლის ავტორო უფლებების დაცვის კუთხით? იყო თუ არა პროგრესი, რამდენიმე პროგრესი იყო, საბედნიეროდ, მიუხედავად რთული წლის არსებობის, ეს წელი განსაკუთრებით რთული იყო, მოგეხსენებათ. თქვენ ეთერშიც არაერთხელ გავიდა ამის შესახებ ინფორმაცია, რომ რუსული მხარის მიერ უხეში ჩარევა ხდებოდა და ხდება დღემდე სამწუხაროდ, მაგრამ მიუხედავად ამისა, საკმაოდ შედეგიანი წელი იყო. დაახლოებით 10%-ით გაიზარდა შეგროვებული და განაწილებული ჰონორარის ოდენობა, ამას თუ ციფრებში გამოვსახავთ, ეს არის 5,5 მილიონზე ოდნავ მეტი ლარი, რაც შეგროვდა, წინა წელთან შედარებით 500,000 ლარით მეტი და ეს ბუნებრივია, რომ იმ პირობებში ჩვენ გვიწევდა საქმიანობა, არის საკმაოდ კარგი შედეგი. 2018 წელი იყო, ანუ ყოველ წელი რეკორდული იყო. კი, ყოველი წელი, არც ერთი წელი არ ყოფილა ისეთი ბოლო 8 წლის განმავლობაში, რომელიც არ იყო წინა წელს გასულ წელზე უკეთესი და დაახლოებით 25-ჯერ არის 8 წლის განმავლობაში გაზრდილი ჰონორარის ოდენობა. 25-ჯერ. ქართველი და თქვენ ყოფთ ხოლმე ქართველი ავტორებისთვის, უცხოელი ავტორებისთვის, როგორ იყო თანაფარდობა? თანაფარდობა დაახლოებით ერთი და იგივეა ყოველწლიურად 30-35%-ის ფარგლებში მერყეობს ქართველი საქართველოს მოქალაქე ავტორების კუთვნილი ჰონორარი, რომელიც რჩება საქართველოში და მათთან მიდის, ხოლო დანარჩენი ირიცხება დაახლოებით 25-დან 30 ქვეყნამდე გამოყენების მიხედვით წლის განმავლობაში. ჩვენ ვართ საერთაშორისო ასოციაციის წევრიც და ორგანიზაციის წევრიც, სანამ მოვიკითხავ ამ ამბებს და თქვათ იმ საფრთხეებს, რომელიც მომდინარეობდა 2019 და დღეს რა მდგომარეობა, მე ვახსენე, რომ ცნობიერების დონე შედარებით ამაღლებულია და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში, ხო? 2019 წელს მაყოფილი ხარ თუ არა აი ამ ცნობიერების დონით? თავად მყიდველებისგან, ავტორებისგან, აი როგორია ეს დამოკიდებულებები, შეიცვალა თუ არა გარკვეული? გეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ვიტყოდი, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ცნობიერებას საავტორო უფლებების კუთხით, განსაკუთრებით ჩვენ საქმიანობაში, როდესაც საქმე ეხება ლიცენზირებას, როდესაც გამომყენებელი მუსიკის ამ შემთხვევაში, ლიტერატურის თუ ფოტოგრაფიის გამომყენებელი ფულს იხდის ამაში და მან უნდა იცოდეს, რომ იღებს ღირებულებას, იხდის ღირებულებაში ფულს და ეს არ არის მისთვის მხოლოდ რაღაცა ვალდებულება, რომელიც უნდა შეასრულოს. ცნობიერების კუთხითაც საკმაოდ პოზიტიური ძვრებია, მარტივად რომ ავხსნათ, ყველაზე უფრო კარგი ინდიკატორი არის ის, რომ გასულ წლებში თუ გვჭირდებოდა ახსნა, თუ რატომ უნდა გადაეხადათ ფული და ეს მათთვის არ იყო ცნობილი, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ასეთი კითხვა აღარ ისმის და ბუნებრივია, რომ ყველამ იცის გარკვეულად რატომ იხდის ის ფულს, რომ მუსიკა, ლიტერატურა, ფოტოგრაფია თუ ნებისმიერი საავტორო უფლებით დაცული პროდუქტი შეადგენს მათი საქმიანობის მნიშვნელოვან ნაწილს და ამ გამოყენების გარეშე მათი საქმიანობა არ იქნება ისე წარმატებული, როგორიც არის. და ისეც არ შეიძლება გამოყენება, რომ რა თქმა უნდა შეიძლება, იმიტომ რომ ეს ხვის კერძო საკუთრებაა და ბუნებრივია, რომ თუ იყენებს ხვის ქონებას, ხვის საკუთრებას, ამაში ბუნებრივია, რომ ხო, მე შენ შეგიძლია რაღაც შექმნა და რომ არ გადაგიხადონ ფული, ესეც მეორე მხარია. ეს ძალიან უჭირდათ გაეგოთ ადრე, იმიტომ რომ რატომღაც მიაჩნდათ, რადგან ეს არ არის ხელშესახები პროდუქტი, მიაჩნდათ, რომ ეს ყველასია და ყველას შეუძლია გამოიყენოს. ხო, ჩვეულის ამბავიც არის, ალბათ აქამდე არ იყო ესე აქტიურად საავტორო უფლების მიმართულებით ქვეყანაში მდგომარეობა და ცნობიერება და რაღაც გარკვეული სტანდარტები, ხო? საერთაშორისო ორგანიზაციის წევრობა რა მოგწო 2019? იცით, ეს ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია 2006 წლიდან არის საერთაშორისო ქოლგა ორგანიზაციის წევრი, არაერთი, 3-ვე მსოფლიოში არსებული ქოლგა ორგანიზაციის წევრი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს ორგანიზაცია გარდა იმისა, რომ დაუშვათ რეკომენდაციებს აძლევს მსოფლიოში არსებულ ყველა ჩვენი ტიპის ორგანიზაციას, ამას გარდა აფასებს მდგომარეობას სხვადასხვა ქვეყნებში და ადგენს ერთგვარ რეიტინგებს ყოველწლიურად.
და მინდა გითხრათ, რომ თუ ჩვენ 2018 წლის ბოლოს ვუსწრებდით მხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებულ ქვეყნებს, 2019 წელს უკვე გავასწარით ისეთ ქვეყნებსაც, როგორც არის ბულგარეთი და სლოვაკეთი. ამ ორ ევროპულ ქვეყანას გავასწარით და გავასწარით შეგროვების და განაწილების მაჩვენებლით, ეს არის ძირითადი ინდიკატორი, ძირითადი მაჩვენებელითაც ფასდება მდგომარეობა ამ თუ იმ ქვეყანაში და ჩვენს ქვეყანაში შეგროვდა ჩვენს მოსახლეობასთან მიმართებით ბუნებრივია, იმაზე უფრო მეტი ვიდრე შეგროვდა აი ამ დასახელებულ. ბატონო გიგა, შეგროვების და განაწილების მაჩვენებელი არის თუ არა ასე ვთქვათ ევროპული აი რა სტანდარტის არის ეს შეგროვების? ეს ყველა ქვეყანაში ერთ და იგივეა, ამას ასე ვთქვათ თვითნებურ სტანდარტს ვერც ერთი ქვეყანა ვერ შეიმუშავებს, იმიტომ რომ ყველა ამ სოფლიო ორგანიზაციის წევრი ვართ და ბუნებრივია ერთი სტანდარტით მოქმედებთ, იმიტომ რომ ერთმანეთის უფლებებს ვიცავთ და წარმოვადგენთ საკუთარ ქვეყნებში და აქედან გამომდინარე ამ სტანდარტი არის ის, რომელიც უნდა დაიცვას ყველა, მიმუშაოს ამ სტანდარტით და ეს სტანდარტი შემუშავებულია ძალიან ბევრი წლის უკან, ბუნებრივია ხდება გადახალისება, ხდება ახალი სტანდარტების დანერგვა და ეს ყოველწლიურად ცვლილებებს განიცდის, თუმცა ყველა მიუყვებით ამას და საქართველოს ამ ერთიანი ორგანიზმის წევრი. მათ შორის თქვენ იცავთ ავტორების, ქართველი ავტორების უფლებებს, თქო სხვა ქვეყნებში, როდესაც ხდება მათი ნაწარმოების და მათი შექმნილი პროდუქტის გამოყენება, ხო? მონაცემები ცალკე თუ არის რა შემოსავალი მიიღოს? ვიცავთ გამომდინარე იქიდან, რომ ყველა იმ ორგანიზაციასთან, ვინც არსებობს მსოფლიოში, ჩვენს გვაქვს სახელშეკრულებული ურთიერთობა და ისინი ვალდებულნი არიან. ინფორმაციის გაცვლა ხო? კი, ჩვენთან ჩვენი ასე ვთქვათ უფლების ფლობელების თუ ავტორების გამოყენების შემთხვევაში შეაგროვონ ჰონორარი და შემდგომში ეს ჰონორარი ჩვენთან გადმორიცხონ. ნუ აქ შეიძლება ითქვას, რომ მაინც პირველ ადგილზე არის რუსეთი მისი დიდიდან გამომდინარე, თუმცა მას მოყვებიან ისეთი ქვეყნები, როგორიც არის იაპონია, როგორიც არის საფრანგეთი, როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, საბერძნეთი. ანუ იყო გადმორიცხება. კი, რა თქმა უნდა, დაახლოებით 20-25 ქვეყანაა ყოველწლიურად, რომელიც ჩვენთან ჰონორარს რიცხავს და აგროვებს ჩვენი ქართველი ავტორების კუთვნილ ჰონორარს საკუთარ ქვეყნებში და საკუთარ ტერიტორიებში. კი ბატონო, რა შეეხება საფრთხეებს, რა დღეს რა მოცემულობა? საფრთხეს რაც შეეხება, დიდი მადლობა რომ მომეცით ამის შესაძლებლობა, მინდა გამოვიყენო ეს თქვენი ეთერი და მიუხედავად იმისა, რომ 2019 წელი იყო ძალიან რთული ამ კუთხით და ჩვენ პრინციპში კრიზისის ვითარებაში მოგვიწია ოპერირებამ, მოხდა ისე, რომ მაინც მოხდა ზრდა, თუმცა დღესდღეობითაც არის შემთხვევები, როდესაც ეს რუსული ორგანიზაცია უკავშირდება მოსარგებლეებს და თხოვს მათ ჰონორარის გადახდას. მე მინდა თქვენი ეთერით ვთხოვო ყველა მოსარგებლეს, რომ არ შევიდნენ ისინი შეცდომაში, უთხრა მათ, რომ ეს ორგანიზაცია არ არის უფლებამოსილი მოითხოვოს მათგან ჰონორარი, ეს დადასტურებული არა მარტო ჩვენს მიერ, არამედ საკპატენტის მიერ, რომელიც სახელმწიფო ორგანიზაცია, ასევე საერთაშორისო აი ამ ნახსენები საერთაშორისო ქოლგა ორგანიზაციების მიერ და გარდა ამისა მათ აქვთ ჩვენი ლიცენზია, ამ ლიცენზიით ისინი კანონის სრული დაცვით ახორციელებენ ოპერირებას, იყენებენ მუსიკას ამ შემთხვევაში და ნებისმიერი მესამე პირის მხრიდან წარდგენილი პრეტენზია მათ მიმართ გარანტირებულია ამ ლიცენზიით, არა მარტო გარანტირებული, არამედ პასუხისმგებლობას ჩვენ ვიღებთ მთლიანად ამ ლიცენზიის ფარგლებში, რომ ვერც ერთი მესამე პირი გარდა ჩვენი ორგანიზაციისა ვერ მოსთხოვს მათ ჰონორარის გადახდას. ეს არ შეიცავს თუ უფლება აქვს შოუს ნიშნებსაც მათ შორის? იცით, ეს სამართალდამცავი ორგანოების ალბათ მოკვლევის საგანი უნდა გახდეს. ეს ორგანიზაცია სთხოვს ჰონორარის გადახდას, არაფერზე დაფუძნებით. იცით, როგორ არის ყველა ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში, ეს არ არის ქართული სტანდარტი, ესეც საერთაშორისო სტანდარტი, ყველა ქვეყანაში ჩვენ ტიპის ორგანიზაცია, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს წინაშე პასუხს აგებს საგადასახადო კუთხით, აქვს ასე ვთქვათ ორმაგი ქვემდებარეობა სახელმწიფოს წინაშე, ზოგ ქვეყანაში ეს ექვემდებარება კულტურის სამინისტროს, ზოგან იუსტიციის სამინისტროს, ზოგან ეკონომიკის სამინისტროს, ჩვენ ვექვემდებარებით საკპატენტს, ანუ ანგარიშვალდებული ვართ საკპატენტის წინაშე. შესაბამისად, სახელმწიფო გარკვეულწილად აკონტროლებს ამ საქმიანობას და ეს საქმიანობა არ შეიძლება იყოს მიშვებული ნებაზე, იმიტომ რომ არ დაირღვეს ავტორის უფლებები. აქედან გამომდინარე, გარკვეული კრიტერიუმებია დადგენილი, რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს ორგანიზაცია, რომ შეეძლოს ჰონორარის გადახდა მოსთხოვოს ამა თუ იმ ბიზნესს, ხო? და ასეთი კრიტერიუმებს ეს რუსული ორგანიზაცია ვერ აკმაყოფილებს ბუნებრივია და აქედან გამომდინარე მათ არ აქვთ უფლება, რომ მივიდნენ და ვინმეს ჰონორარის გადახდა მოთხოვოს. კი ბატონო, ნახოთ როგორ იქნება 2020 წელი, ჩვენ ცხადია რომ ეს აქტიურად ვიკითხავთ ხოლმე ამ მომენტს და მნიშვნელოვანია რომ
მართლაც ეს ცნობიერების ნაწილი არის ერთ-ერთი გადამწყვეტი ალბათ ამ პროცესში, თუნდაც ჰონორარების შეგროვების, განაწილების და ასე ვთქვათ, მეტი შემოსავლის მიღების კუთხით ავტორების მხრიდან და მეტი სარგებლის უკვე მომხმარებლების მხრიდან. მადლობა გიგა კობალაძეს, ავტორ უფლებათა დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელს, რომელიც დილიდან იყო ჩვენს ეთერში და გადაცემის ბოლოს მას შემდეგ რაც დიდი ბრიტანეთის პრინცმა ჰარიმ და მისმა მსახიობმა მეუღლემ მეგან მარკლიმ განაცხადეს, რომ ისინი სამეფო ოჯახის ცხოვრებას ნაწილობრივ ჩამოშორდებოდნენ და ფინანსური დამოუკიდებლობის მიზნით იმუშავებდნენ. გაჩნდა კითხვები, თუ რამდენ შეადგენს სამეფო წყვილის ამჟამინდელი ქონება და საიდან აქვთ შემოსავალი, როგორ განვითარდება მოვლენები და რამდენად მისცემენ წყვილს ოჯახისგან გამოყოფის უფლებას, ამაზე სწორედ დღეს იმსჯელებენ დედოფალთან ერთად, თუმცა მანამდე მარიამ ადამია გვიყვება სამეფო წყვილის ხარჯებზე. მეგან მარკლისა და პრინც ჰარის ერთობლივი ქონება ამჯერად დაახლოებით 33 მილიონ ფუნტ სტერლინგს შეადგენს. აღსანიშნავია, რომ როგორც ბრიტანეთის სამეფო ოჯახის სხვა წევრები, მეგანი და ჰარიც შემოსავლის 5%-ს იღებენ ეგრეთ წოდებული სუვერენული გრანტის სახით, რომელიც ქვეყნის ბიუჯეტიდან სახელმწიფო ოჯახს ყოველწლიურად გადაეცემა. დანარჩენ 95%-ს კი ისინი იღებენ კორნუულის საგრაფოსგან, რომელიც ჰარის მამის, პრინც ჩარლზის კერძო მამულებს წარმოადგენს. როგორც ბრიტანული მედია წერს, სამეფო ოჯახის სრულფასოვანი ცხოვრებისგან დისტანცირების შემდეგ ჰარი და მეგანი ეგრეთ წოდებულ სუვერენულ გრანტს უკვე აღარ მიიღებენ. ისიც უნდა ითქვას, რომ ვიდრე მეგანი პრინცს გაჰყვებოდა ცოლად, საკმაოდ წარმატებული მსახიობი იყო. ხელფასი კი 6-ნიშნიანი ჰქონდა, მაგალითად, სერიალ სუიტში მონაწილეობისთვის. ის 100-ზე მეტ ეპიზოდში მონაწილეობს, თითოში კი 37,000 ფუნტი სტერლინგი აქვს გამომუშავებული, ხოლო მისი წლიური ანაზღაურება 333,000 ფუნტ სტერლინგს უტოლდება. გარდა ამისა, მეგან მარკლი რამდენიმე სხვა ფილმშიც მონაწილეობს, მათ შორისაა 2010 წლის ფილმი Remember Me, სადაც ანაზღაურების სახით 140,000 ფუნტი გამოიმუშავა. სამსახიობო კარიერის მიღმა კი მეგანს შემოსავალი ჰქონდა ასევე კანადური ტანსაცმლის ბრენდის რეითმასისგან. ამასთან მარკლი 2014-დან 2017 წლამდე აწარმოებდა ბლოგს, საიდანაც ის წლის განმავლობაში 61,000 ფუნტ სტერლინგზე მეც გამოიმუშავებდა. ახლა რაც შეეხება უკვე პრინც ჰარის ქონებას. ის დაახლოებით 30 მილიონ ფუნტ სტერლინგს შეადგენს, ისევე როგორც თავისი ძმის პრინც უილიამის ქონება. ჰარიმ ქონების უმეტესი ნაწილი დედისგან, პრინცესა დაიანასგან და ბებიის დედისგან, ელიზაბეთ ბოუზ ლაიონისგან მიიღო. როგორც ცნობილია, დედოფალ ელიზაბეთის დედას 70 მილიონი ფუნტი სტერლინგი ჰქონდა ფონდში განთავსებული თავისი შულთაშულებისთვის. სწორედ მისგან პრინცმა ჰარიმ, ისევე როგორც უილიამმა 14 მილიონი ფუნტი სტერლინგის ოდენობის თანხა მიიღეს. როგორც CNN წერს, მეგანისა და ჰარის კერძო არაოფიციალური მოგზაურობების ხარჯებს ამ დრომდეც და მომავალშიც თავად წყვილი დაფარავს. მათი ოფიციალური ვიზიტები მომავალში კვლავ ეგრეთ წოდებული სუვერენული გრანტიდან დაფინანსდება. ასევე მათ უსაფრთხოებაზე კვლავ ბრიტანეთის მთავრობა იზრუნებს. ვინაიდან წყვილი საერთაშორისო დონეზე დაცვის საჭიროების მქონედ მიიჩნევა, თუმცა როგორც და სად გააგრძელებენ ცხოვრებას ან მუშაობას წყვილი ჯერჯერობით უცნობია. სავარაუდოდ კი ამ დეტალებს დღეს გავარკვევთ. პრინც ჰარის და მის მეუღლეს შემოსავლების კუთხით როგორც ჩანს ძალიან დიდი პრობლემებიც არ აქვთ. საქმიანი დილას ამ ინფორმაციით ვასრულებ. საქმის კურს ეთერებში ვხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.